მადლობისამ 25 მაისის საქმიან დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი მეორე კვარტალში ეკონომიკის 10.7%-იან შემცირებას ელის. ეს ეკონომიკური ზრდის კვარტალური ზრდის პროგნოზია ჩანაწერი, რომელიც მეორე კვარტალის პროგნოზებს ასახავს. დოკუმენტის მიხედვით ფრიანი შიდა პროდუქტის მოსალოდნელ ზრდას განსაზღვრავს წმინდა ექსპორტის და მოხმარების და ინვესტიციების ჯამის კომპონენტები. საბიუჯეტო ოფისი იქვე განმარტავს, რომ ფრიანი შიდა პროდუქტის მოსალოდნელი კლება განპირობებულია COVID-19 პანდემიით გამოწვეული როგორც მოთხოვნის, ისე მიწოდების შოკისაგან. მეორე კვარტალში ტურიზმის მოცულობა თითქმის განულდება, მკვეთრად შემცირდება კერძო ინვესტიციები. ესეც საბიუჯეტო ოფისის პროგნოზია 2020 წლის მეორე კვარტალისთვის. ოფისი ამ პერიოდისათვის ეკონომიკური ზრდის შემცირებას 10.7%-იან ნიშნულზე ელის. საბიუჯეტო ოფისი განმარტავს, რომ თრიანი შიდა პროდუქტის მოსალოდნელი კლება განპირობებულია COVID-19 პანდემიით გამოწვეული როგორც მოთხოვნის, ისე მიწოდების შოკისგან. სავაჭრო მოლები და ბაზრობები არიან მომხმარებლების მობილობის ყველაზე დიდი გენერატორები. შესაბამისად რისკები მაღალია და მათი ამუშავება ეკონომიკის გახსნის ამ ეტაპზე ვერ ხერხდება. ეს ბიზნეს ომბუდსმენმა მიხეილ დაუშულა მოლების და ბაზრობების წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსთან ერთად გამართულ შეხვედრაზე პრესამსახურის ინფორმაციით შეთანხმება შედგა, რომ შრომის ინსპექტორთა ჯგუფი თითოეულ ობიექტს გახსნამდე პრევენციულად შეამოწმებს და საჭიროების შემთხვევაში დამატებით რეკომენდაციებს გასცემს. როდის აღდგება საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება, როგორ განმარტავს მთავრობა დადგენილებაში მითითებულ 15 ივლისამდე შეზღუდვას და როგორ შეიძლება მაღალი რისკის შემცველი სატრანსპორტო გადაადგილება ისე იყოს მართული, რომ პროცესმა არც ახალი აფეთქების კერა შექმნეს და ამავე დროს ადამიანებს მინიმალური შემოსავლის მიღებისათვის კილომეტრობით გზა ფეხით გასავლელი არ ჰქონდეთ. ეკელ ალიაშვილთან, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის ხელმძღვანელთან და გელა კვაშილოვასთან ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოების დამფუძნებელთან გაეროს ექსპერტთან ვისაუბრებთ საქმიანი დილას ეთერში. მთავრობა კორონავირუსის პანდემიის ქვეყნის შიგნით 700 მილიონიან ან ჯამში მილიარდ ლარამდე ხარჯების დაზოგვას გეგმავს. ფინანსთა მინისტრმა ფორბს კვირაში სტუმრობისას რამდენიმე კვირის წინ ისაუბრა ამასთან დაკავშირებით და ისიც თქვა, რომ უკვე გაცხადებულია, რომ ხელისუფლება 300 მილიონ ლარს დაზოგავს. ეს იქნება მხოლოდ მიმდინარე ხარჯებიდან, მეორე ნაწილი კი კაპიტალურ ხარჯებს შეეხება. სად რამდენს მოიკლებს მთავრობა, როგორ გადაანაწილებს 2020 წლის განახლებულ ბიუჯეტს და როგორ შეიძლება, რომ პანდემიას შექმნილ კრიზისში ქვეყანამ მის ხელთ არსებული რესურსი ეფექტურად განკარგოს. ალექსანდრე რაქვიაშვილთან, საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორთან ერთად ვიწყებთ ამ თემაზე საუბარს. რეგიონის მასშტაბით უნიკალური შესაძლებლობა და სიახლეები Power Change-ისგან კომპანიამ საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს და მსოფლიო ბანკთან თანამშრომლობით ლაბორატორია გადაიარაღა, რაც ძალიან მაღალი დონის კვლევების ჩატარების და ინოვაციური ბიოტექნოლოგიური პროდუქტების შექმნის შესაძლებლობას მისცემს. სიახლეები და შესაძლებლობები იქნება რატი ღოლიჯაშვილთან, ბიოქიმ ფარმის გენერალურ მენეჯერთან საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა. საქმიანი დილას ეთერში 10 საათიდან ბექაბაციკაძე და მისი სტუმრები შემოგვიერთდებიან. გიორგი მოლოდნეშვილის რუბრიკას აუცილებლად უნდა დაელოდოთ. საავიაციო საკონსტიტუციო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი დღეს იაკო ხომერიks, APG-ის საქართველოს დამფუძნებელს და ევროპის ბორდის წევრს უმასპინძლებს. გადაცემის ბოლო ბლოკში კი დავით კლდიაშვილი გიორგი სვანაძეს მასპინძლობს, EY-ის იურიდიული პრაქტიკის ხელმძღვანელს, ასოცირებული პარტნიორი გახლავთ და ვისაუბრებთ საიჯარო ურთიერთობებზე პანდემიის და პოსტპანდემიის პერიოდში. მშვიდობისა, საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. 25 მაისია, ამით ცოტა არაადეკვატური. დედას გარეთ 25 მაისია. მაგრამ როგორც ამბობენ, ეს იქნება ბოლო გაბრძოლებაა 2020 წლის გაზაფხულზე ასეთი ამიტების და მე თანდათან დათბება. ნახოთ როგორ გამოჩნდება ეს. გააგრძელოს ასე ბრძოლა, პრობლემა არ არის, მე პირადად ქარზე მაქვს საკმაოდ სერიოზული პრობლემები, ამიტომ ტემპერატურულ მაჩვენებლებიც მიჩვევენ, რომ არაადეკვატში ვარ, შეიძლება 25 მაისიდან გამომდინარე, მაგრამ როგორც არის. ყველას ბარაქიან, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ვიწყებთ 25 მაისის საქმიან დილას, ვიწყებთ ტრადიციული კვირის ბოლომდელი მიმოხილვით, რასაც თავი მოუყარეთ.
სხვა შორის 2020 წლის პირველ კვარტალში აი ეს მილიარდერებმა, როგორც ჯორჯ სოროსი, უორენ ბაფეტი და სხვები არიან, მნიშვნელოვანი ცვლილებები განახორციელეს თავის პორტფოლიოში. ბოლო პერიოდში მათ ფინანსურ დოკუმენტებში ისეთი მაღალი რანგის ინვესტორები გამოჩნდნენ, როგორიც არიან მაგალითად დეივიდ აინჰორნი, ის Greenlight Capital წარმოადგენს, დენ ლობი, Third Point და ბილ ეკმანი. Pershing Square. პირველი კვარტლის ყველაზე მსხვილი გარიგებები მინდა შემოგთავაზოთ, ეს შემდეგია. Warren Buffett-ის Berkshire Hathaway Goldman-ში აქციების 84% გაყიდა და აღნიშნულ კომპანიაში Buffett-მა 2008 წელს ფინანსური კრიზისის დროს 5 მილიარდი ჩაასხა. ინვესტიციის სახით ახლა კი მან გაყიდვა გადაწყვიტა და ამით 3 მილიარდი ამოიღო. სოროსის ფონდმა დისნეიში და დისნეის და პელოტონის აქციებს შეელია. სოროსმა დისნეიში 5 მილიონი ღირებულების აქციები გაყიდა, მარტის ბოლოს პელოტონში კი თითქმის 10-ჯერ გაზარდა შესყიდული აქციების რაოდენობა დაახლოებით 3 მილიონამდე. ეს 79 მილიონის ინვესტიციას ნიშნავს დისნეის შენაძენთან ერთად. დევიდ აინჰორნის Greenlight Capital-მა დისნეის, ტესლას და Berkshire-ს Warren Buffett-ის აქციები შეიძინა, როგორც ცნობილია, მარტის ბოლოსთვის Greenlight Capital-ის 11 მილიონი ღირებულების აქციები ჰქონდა დისნეიში და Berkshire-ში, ხოლო ტესლაში 6 მილიონი ღირებულებისა. სეთ კლარმანის ბაუპოსტ გრუპმა Google-სა და Facebook-ში აქციები შეიძინა. აქ კლერმანზე არის საუბარი, რომელიც Alphabet-ში 350 მილიონის, ხოლო Facebook-ში 330 მილიონის ღირებულების აქციები იყიდა. ძალიან მნიშვნელოვანია სტენლი დრაკენმილერის ფონდის შენაძენები ასევე დისნეიში. ბოლო კვარტალში დრაკენმილერის ფონდმა 3 მილიონის აქციები შეიძინა დისნეიში, ასევე ფონდმა დათმო Uber-ში დავისი აქციები, აბსოლუტური უმრავლესობა 2.600.000-ზე საუბარი და დაიტოვა მხოლოდ 400. Third Point-ი დენ ლობისი Amazon-სა და Disney-ში ყიდის აქციებს შეგაყიდა ბატონო. ბონდმა Amazon-ში თითქმის გაასამაგა აქციების რაოდენობა 215.000-მდე, ეს 419 მილიონი დოლარის ღირებულება იყო. ჯამში მარტის ბოლოს და ფონდმა ასევე შეიძინა 138 მილიონი დოლარის ღირებულების აქციები Disney-ში. მეგონი ბავშვებისთვის ყიდულობენ თან ყველაფერს რა. ბილ ეკმანის Pershing Square-მა Berkshire Hathaway-ში და Starbucks-ში აქციები შეიძინა. აგერ ეკმანის ფონდმა 2 მილიარდ 600 მილიონი გამოიყენა რამდენიმე ჰოლდინგში ერთობლივად, ერთდროულად აქციების შესაძენად. Buffett-ის Berkshire-ში მან გაასამაგა აქციები და 5.5 მილიონ აქციაზე ავიდა, Starbucks-ში 80%-ით გაიმჯობესა პირობები 10 მილიონ აქციამდე. კიდევ ერთმა ამერიკელმა ბიზნესმენმა, საკმაოდ ცნობილმა და სახელოვანმა კარლ აიკანზეა საუბარი. Occidental Petroleum-ში გააოთხმაგა თავისი რაოდენობა, ბიზნესმენმა 23 მილიონიდან 99 მილიონამდე გაზარდა. აქციების რაოდენობა პირველ კვარტალში, ვალებში ჩაფლულ Occidental Petroleum-ში, სწორედ ამის შემდეგ დაიწყო ნავთობის კრიზისიც. Howard Marks-ის Oaktree Capital-მა Alibaba-ში გააქტიურა საკუთარი პოზიციები, 140%-ით გაიზარდა აქციების რაოდენობა და 31 მარტის მდგომარეობით მისი აქციების ღირებულება 76 მილიონი დოლარი იყო, ჩემო ბატონო. დევიდ ტეპერის ფონდმა კი Netflix-ში, Tesla-ში და Twitter-ში შეიძინა აქციები. ტეპერის კომპანიამ ტექნოლოგიურ კომპანიებში ინვესტიციები გაზარდა, Twitter-ში მას 136 მილიონი ღირებულების აქციები აქვს, Netflix-ში 96 მილიონის, Microsoft-ში და Tesla-ში 25 მილიონამდე ფლობს და ბოლოს ჯონ პოლსონი. მან აუთხმაგებს თავისი აქციების რაოდენობა სტიფანიში და მისი აქციების რაოდენობა ახლა 600.000-ია და მარტის ბოლოს საერთო ღირებულება 78 მილიონი დოლარი იყო. ამერიკელი მილიარდერები პანდემიის პერიოდში მარტის შუა რიცხვებიდან მაისის შუა რიცხვებამდე მაინც 434 მილიარდით გამდიდრდნენ. ეს CNBC-ის ახალ ანგარიშზე დაღმობით ქვეყნდება, რომელსაც Forbes-იც თავის მხრივ აქვეყნებს. ამერიკელ მილიარდერებს შორის ყველაზე მეტი მოგება კვლავ ჯეფ ბეზოსს, Amazon-ის დამფუძნებელს აქვს და Facebook-ის შექმნილს მარკ ცაკერბერგს. ბეზოსი 34 მილიარდ 600 მილიონი, ცუკერბერგი კი 25 მილიარდით არის გამდიდრებული, ყველაზე მეტად გამდიდრებული ამერიკელი მილიარდერების ხუთეულში არიან ბაფეტი, ლარი ელისონი და ბილ გეიტსიც და ამ ციფრებით ნათლად ჩანს თუ რა რაოდენობის მოგება მოუტანა ტექნოლოგიურ კომპანიებს კორონავირუსის პანდემიამ, რომ მან ქვეყანაში ეკონომიკური კრიზისი და უმუშევრობის მაღალი დონე გამოიწვია. ამავე ანგარიშის მიხედვით ამერიკელი მილიარდერების ქონება 15%-იან დასაჩვენებს 2 თვის განმავლობაში, რაც ტრილიონიდან 2 ტრილიონ 958 მილიარდიდან 3 ტრილიონს აჭარბებს უკვე 382 მილიარდით. ესეთ ზრდაზეა, ჩემო ბატონო, საუბარი ამ პერიოდში. ელონ მასკის ქონება
ამერიკელ მილიარდერებს შორის ყველაზე მეტი მაჩვენებლით გაიზარდა მაინც 48%, თუმცა თანხობრივად არა, ცუკერბერგის 46-ით, ბეზოსი 31-ით, აი მაკინზი ბეზოსი, ანუ ჯეფ ბეზოსის ყოფილი მეუღლე მესამედით, 48 მილიარდი გახდა. პანდემიის 2 თვის განმავლობაში მოგებულების გარდა იყვნენ ასევე წაგებული ბიზნესებიც, იგი ძირითადად მოგზაურობის, სტუმართმასმისლობის და რიტეილის სექტორში. ვინ მოგიყვანოთ მაგალითად რალფ ლორენის ქონება 100 მილიონით არის შემცირებული, 5 მილიარდი 6 მილიარდი დოლარი შეადგინა, ჰოტელიერი ჯონ პრიცკერის ქონება 34 მილიონით შემცირდა და მოკლედ წაგებულებიც არსებობენ, ყველაფერს დეტალურად უკვე დანარჩენს Forbes-ზე ნახავთ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიმართ უკმაყოფილება იზრდება და ორგანიზაციის კორონავირუსთან არაეფექტურ ბრძოლაში დებენ ჯამში ბრალს, ჯანმო ძირეულ ცვლილებებს საჭიროებს. ესე პირდაპირ ამჭოლად წერს The Wall Street Journal-ი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიმართ უკმაყოფილებას იცით რომ დონალდ ტრამპიც გამოთქვამთ, ტრამპმა 18 მაისს ჯანმოს ხელმძღვანელს ტედროს ადანომ გებრეიევსს წერილს გაუგზავნა სიხარულის გარეშე, რომელთაც ორგანიზაციის სისტემური ცვლილებებისკენ მოუწოდებს. ტრამპის განცხადებით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის დაფინანსებას ასევე სამუდამოდ შეწყვეტასაც განიხილავს, თუ კი ორგანიზაცია მომდენო 1 თვის განმავლობაში 30 დღის განმავლობაში ძირეულ ცვლილებებს არ განახორციელებს და ამის გეგმას არ წარადგენს. ესე ჯანმომ დაივიწყაო თავისი ძირეული მისია და ახლა ის განვითარების არასწორ გზაზე დგას. ეს თამის კითხულობთ Wall Street Journal-ის სტატიაში და ყურადღება ასევე მახვილდება იმ წარმატებებზეც და ჩავარდნებზეც, რომელიც ამ ორგანიზაციის 72 წლიან არსებობას დაჰყვება თან. იმედია გუშინ Forbes-ის კვირის ანალიტიკურ გადაცემას უყურეთ, იმასაც მიაქცევდით ყურადღებას, რომ თემურ ჭყონიას საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ იყო, რომლის მხოლოდ ნაწილი შემოგთავაზეთ. ინტერვიუში ცოტა გაგვექცა საუბარი იმ დროს, როცა დავიწყეთ ფიქრი როგორი ქვეყანა იქნებოდა საქართველო, აქ რომ ჯეფ ბეზოსი, ცუკერბერგი, სტივ ჯობსი, სხვაები, ვინც შეცვალეს მსოფლიო დაბადებულიყვნენ, თუმცა მინიშნება, რაც ქართული კოკა-კოლას პრეზიდენტმა გააკეთა მიდის მთავარ წიაღისეულზე და ეს აქაური ადამიანური რესურსია და მოსწრებულად მოყავს შორის ნონა გაფრინდაშვილის მაგალითი, რომელიც არც ელ-ქუვეითში და არც აბუ-დაბიში დაბადებულაო. არამედ საქართველოში ზუგდიდში დაიბადა მსოფლიოს 5 გზის ჩემპიონი, 11 გუნდური და 9 პირადი ოლიმპიური ოქროს მფლობელი. ადამიანები ყოველთვის იყვნენ და დარჩებიან ნებისმიერი ერის მთავარ აქტივად, როგორც ეს დიდებულ ჩერჩილს აქვს ნათქვამი. თემურ ჭყონიას ინტერვიუს მხოლოდ ნახევარის გაშვება მოახერხეთ Forbes-ის კვირაში და Forbes-ის ოფისში მოსული ქართველი ბიზნესმენი ბევრ თემაზე საუბრობს, რასაც ამუშავებენ BMG-ის რეპორტიორები და ამ კვირაში შემოგთავაზებთ მასთან შემდგარ ინტერვიუს სხვა თემებზეც, ისევე როგორც სხვა მეწარმეებთანაც გეგმავთ ანალოგიურ ფორმატში საუბარს. მანამდე კი კიდევ ერთი ისტორია, ისევ ჯეფ ბეზოს და მის Amazon-ზე, რომელიც გემახსოვრებათ დიდი პრობლემები და პროტესტიც კი მოხდა მათ შესვლას ინდოეთის ბაზარზე, Amazon-ს გულისხმობ. ადგილობრივი მცირე და საშუალო ბიზნესები აპროტესტებდნენ მილიარდერის კომპანიის ინდოეთის ბაზარზე შესვლას და ამითაც ხსნიდნენ, რომ ეს ფაქტიურად მათ ბიზნესების დახურვას გამოიწვევდა. დღეს კი სრულად თამამად უკვე მსოფლიოში ცნობილი ონლაინ რიტეილერი კომპანია Amazon.com-ზეა საუბარი, აცხადებს, რომ კომპანიის ინდოეთის ფილიალში დამატებით თანამშრომლები სჭირდებათ. Და რაზეა საუბარი? Amazon-ი 50,000-მდე დროებით თანამშრომელს აიყვანს სამსახურში და ამის შესახებ Reuters-ი ავრცელებს ინფორმაციას და გამოცემის მიხედვით კომპანიას დამატებით მუშახელი სწორედ ონლაინ გაყიდვებზე წარმოუდგენელი ზრდის გამო სჭირდებათ, რაც კორონავირუსის პანდემიის გამო გამოწვეული ლოკდაუნის ბრალიან, ვინაიდან ხალხი 2 თვეზე მეტია სახლიდან თავისუფლად გასვლას ვერც ახერხებს და Amazon-ის განცხადებით დამატებითი მუშახელი ძირითადად სადისტრიბუციო ქსელში დასაქმდება, ცხადია უსაფრთხოების ყველანაირი ნორმის დაცვით და ამ გადაწყვეტილებით კომპანიამ ისევ საკუთარ მომხმარებელს საშუალებას დაიცვან სოციალური დისტანცირების ნორმებით დარჩენის სახლში და იმავე დროს შეუფერხებლად მიიღონ ყველა პროდუქტი, რაც მას სჭირდება. ესეთ პრეს რელიზს გვიუცელებს Amazon. მოკლედ ისეთი ამბავია ჩემო ბატონო, მოკლედ და გრძელი გზაც პროტესტიდან ვიდრე ახალ 50,000 სამუშაო ადგილამდე შექმნაზე, ესე გაიარა დაახლოებით 7-8 თვეში ჩვენ თვალწინ პანდემიის გადამყიდე. პანდემიის დაფიქსირებიდან ვიდრე დღემდე საქმიანი დილა ალბათ იყო გამონაკლისი, რომელმაც სრულად დეტალებში და ფაქტიურად ონლაინ გთავაზობდით, ისევე როგორც ალბათ სხვა მედია საშუალებებით დაზუსტებით ვერ გეტყვით, ჩვენ BMG-ზე და Forbes-ზე ვაგებთ პასუხს, ჩვენ სამეზობლოში, ასევე
ძირითად სავაჭრო პარტნიორებთან არსებულ ეპიდემიურ ვითარებაზე. Თამდევი ეკონომიკური პარამეტრებით, რადგან ეს ორთავე მეტწილად არის განსაზღვრელი ჩვენი ეკონომიკური კეთილდღეობის და წონასწორობის შესანარჩუნებლად, რომელიც აგრეგატულად გვჭირდება ჩვენ და ქართულ ლარს, მთლიანად ჩვენს ეკონომიკას. მახსოვს 2 თვის წინ შემოგთავაზეთ სომხეთის ჯანდაცვის მინისტრის ტოროსიანის პრესკონფერენციის ნაწილიც, სადაც ის საუბრობდა საკმაოდ გულწრფელად თუ რატომ ჰქონდა საქართველოს უკეთესი მაჩვენებლები პანდემიასთან ბრძოლაში. მან შეაქო ქართველი კოლეგების პროფესიონალიზმი. 2 თვის წინ და დაზინა, რომ სომხეთისგან განსხვავებით საქართველოში არ დაფიქსირებულა მასიური ეპიდემიკერები, არც საწარმოებში და არც სუფრებზე, ასე აღნიშნა და როგორც ეს მოხდა სამწუხაროდ ჩვენ სამშობლოში სომხეთში. 2 თვის თავზე არ ვიცი იგივე გულწრფელობით თუ ტრადიციულად თაობებიდან მოყოლებული შეჯიბრების გაგრძელება იყო მისი შეცვლილი რიტორიკა და კითხვები საქართველოს ჯანდაცვის სტატისტიკის გამართულობაზე, რომელიც მდგომარეობდა ჩაშლილად, რომ საუბარია სომხეთში მხოლოდ PCR ტესტების ჩატარებაზე, რადგან ჩვენთან სწრაფ ტესტებზე საერთოდ არ ვიყენებთო და არც ვენდობითო და არ ვიცი საქართველოში ტესტირების შედეგები რა კვლევებზეა დაფუძნებულიო. სტატისტიკურად აღრიცხულია თუ არა ადამიანები, რომლის ამ პერიოდში დაიღუპნენ პნევმონიით, ვიდრე მათ დაუფიქსირდებოდათ COVID-19 და ასევე მიანიშნებს ტესტირების მასიურ ჩატარებაზე, მათ შორის მსუბუქი სიმპტომების მქონე პაციენტებისთვის. ეთყობა არ იცის არსენ არარატოვიჩმა, ახალგაზრდაა და იმიტომ რომ მსუბუქის და მძიმეს გარჩევა განსაკუთრებით სიმპტომების დროს ქართველებმა ნაკლებად ვიცით. მცირედ დაცემინებაზეც კი ან კუდუსუნის წამოტკივილებაზეც იმ პერიოდში ყველაფერს COVID-ს უკავშირებდით. ასე რომ ისიც ფაქტია, რომ იქნებოდა ეს რელიგიური დღესასწაულები, ხინის და ჭირის აღნიშვნები, ქართველები საწარმოებში თუ სახლის პირობებში გაცილებით ორგანიზებულები აღმოჩნდნენ და ამ ნაწილში საქართველოს მთავრობის მხრიდან გატარებულმა ღონისძიებებმა, ეპიდემიოლოგების, ექიმების, NCDC-ის რეკომენდაციების გათვალისწინებით შედარებით უკეთესი შედეგი იცდადო რეგიონში. რაც ნამდვილად არ გვიხარია, არის უარესი სტატისტიკა და მძიმე ვითარება სამეზობლოში. მათ შორის სომხეთში, რომელთაც განსხვავებით შეჯიბრისა მე გულწრფელად მსურს ჯანმრთელობა უსურვო, ჩემ თავს კი შეგნება, ჩვენ თავს უბრალოდ, რომ მოხსნილი შეზღუდვები თბილისში ქუჩებს დღისით არ გადააქცევს მსოფლიო ჩემპიონატ საცობებში და ღამით არ გვექნება განცდა, რომ ფორმულა 3-ის საზაფხულო ტური ვაკის საბურთალოს თუ თბილისის სხვა უბნებშია გადმოტანილი. ისე არსენ არარატოვის ტოროსიანის გამოსვლამ საქართველოზე ერთი ამბავი მაპოვნინა და ვატყობ ჩვენი თამადობის ჯობს ყველამ თავის თავს მიხედოს და პირიქით თუ რამ შეგვიძლია წავეხმაროთ ერთმანეთს რჩევით საქმით და სიტყვითაც ორივეს დიდი ფასი ექნებოდა, მაგრამ მანამდე ერთი ამბავიც მნიშვნელოვანი, რომ მთავრობაც იყოს სამაგალითო თავისი საზოგადოებისთვის, რაც მთლად კარგად ეთყობა ვერ გამოდის, რადგან 22 მაისისთვის გრძელდება სომხეთის მთავრობაზეა საუბარი, სომხურ სოცქსელში აქტიური და ემოციური განხილვები აი ამ ფოტოსი, სადაც ჩანს, რომ თიან ყარაბაღში სტუმრად მყოფი სომხეთის მთავრობის ხელმძღვანელი პაშინიანი კოლეგებთან ერთად მთავრობის წევრებთან ერთად ბანკეტში მიიღეს მონაწილეობა, სხვა შორის ყოველგვარი პირბადეების და სოციალური დისტანციის გარეშე. და ატყდა ეხა ერთი ამბავი ხაიტარაკუნემ რესპუბლიკა სომხურ მედიაში, რომ არ ხართ თქვენ არაფრის ღირსებიო. მოკლედ რა ეს ვითარებაა ეხლა მიმდინარე სომხეთში, რაც არის ჯანმრთელობა ჩვენს მეზობლებს, სომხები იქნებიან თურქები, რუსები, აზერბაიჯანელები და სხვები. ეს ჩვენთვის ბევრი მიმართულებით არის მნიშვნელოვანი, ამ დეტალებზე ბევრი ვისაუბრე და ყურადღების გამახვილებას აღარ გეგმავ. თავარი რაც მეც და BMG-ის გუნდის წევრებმაც ამ პერიოდში მოახერხეთ, გახლავთ ის, რომ მიუხედავად დიდი ცვლილებისა, არც ერთი მუშკეტერებიდან თუ ქალბატონებიდან, ვინც ჩართულნი არიან წინა ფრონტზე, COVID-ის წინააღმდეგ ბრძოლაში, არ შეგვიწუხებია ამ პერიოდში და როგორმე ვიარეთ ისე, რომ მათ მიმართ პატივისცემაა შესრულებული მათი სავალდებულო სამუშაოს მიმართ აი ესე დისტანციაზე დაგვეფასებინა. მე მგონი თუ ვინმე დაიცვა, რასაც ქვია, ხო, სოციალური დისტანცია ქართველ ეპიდემიოლოგებთან, ინფექციური საავადმყოფოს მესვეურებთან და სხვებთან ჩვენ ვიყავით და მინდა საზოგადოებასთან ერთად მათ უსურვო, რომ ეს ომი სამთვიანი, რომელიც გრძელდება და ის მალე არ დასრულდება. იმ ქცევითი ნორმებით და წესებით და ინსტრუქციებით გაამყარონ, რომელიც საშუალებას მისცემს კიდევ ერთ მთავარ პაციენტს იმოქმედოს და ამუშავდეს და იცოცხლოს.
და ეს მთავარი პაციენტი საქართველოს ეკონომიკაა, რომელსაც ნამდვილად სჭირდება შველა, რადგან განსხვავებით უმთავრესი ადამიანის სიცოცხლისა და მისთვის ჯანმრთელობისთვის ბრძოლისა, ეკონომიკა ვერ დაარდაექვემდებარება 14 ერთვიან, ან გნებავთ 2 თვიან რეაბილიტაციას და მკურნალობას. ეს პროცესი იქნება გაცილებით ხანგრძლივი და ის იქნება საკმაოდ მტკივნეულიც. საკმაოდ ბევრი პროგნოზი ეკონომიკასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ მქონდა, სამწუხარო პროგნოზებია, უკვე ახდა. მომავალში და შემდგომ თვეებშიც იქნება უფრო მძიმე ტალღები, რომელსაც ეკონომიკის ცალკეული ინდუსტრიები, კომპანიები, მათ შორის ბიზნეს პიროვნებები ვერ გადაიტანენ ამ კრიზისს. და აგერ არის მაგალითად შაბათის ამბავი, რაც მომყავს თქვენთვის მაგალითად, უმეტესობა მიცით კომპანია ჰერცი, მსოფლიოში ნომერ პირველი მანქანების გაქირავების, რომელიც აბრევიატურა და ბრენდი, მე მგონი ყველა ქუჩაზე და სასტუმროსთან შეხვედრიათ. დიდი ალბათობით ალბათ აღარ დაგხვდებათ, რადგან ამ კომპანიამ გაკოტრებაზე შეიტანა განაცხადი, ჩემო ბატონო, და შესაბამისი პროცედურების დაწყებაც განაცხადა. ეს ცებდიანი ამბები არის თამდევი და სამწუხაროდ ბევრჯერ მომიწევს კიდევ, ან ვეცდები ნაკლები იყოს, თუმცა ეხლა თავსაც ვატყუებ და თქვენ კი არ გაკადრებთ, რომ რეალური პრობლემები ეკონომიკაში, მსოფლიოშიც და საქართველოშიც არის მხოლოდ წინ და ამისთვის უნდა ვიყოთ მზად და ცხადია, არ უნდა ვიყოთ მხოლოდ მზად ჯანმრთელობის ხარჯზე. შანსი, რომელიც გაგვიჩნდა საზოგადოების შეგნების შედარებით საღი შეგნების ხარჯზე, უნდა გამოვიყენოთ ეკონომიკის სწრაფი ამოქმედებისთვის და მინიმალური დანაკარგებით კრიზისის დროს, თუმცა ეს არ ნიშნავს აშვებას, ეს არ ნიშნავს ინსტრუქციების დარღვევას მედიკოსებისგან და ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი დასრულდა. პირიქით, ყველაფერი ახლა იწყება. ისევე როგორც მთელი შემდეგი 3 საათის განმავლობაში თქვენს წინაშე ვიქნებით მე და ანა ლაპიაშვილი, BMG-ის არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად, რომელიც უჩინარი გუნდი საეთეროშია, პერიოდულად ხილული ჩვენი რეპორტიორები ეკრანზე შემორბიან ხოლმე და ახლა ისინი ერთ-ერთი ნაწილი მათი მოემართებიან ახლა ჩვენსკენ TV პირველი სტუდიაში სხვადასხვა თემების წარსადგენად, თუმცა მანამდე გასული კვირის ტოპ თემები და ერთგვარი შეჯამება. მე მგონი დღესაც მესაჭე ლევან თაღიაშვილია, რომელსაც მივესალმები. ლევან, დილა მშვიდობისა და გისმენთ ყურადღებით. გიორგი, ანა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოკლედ ვაგზელებთ მნიშვნელოვანი ეკონომიკური სიახლეების მიმოხილვას, რომელიც გასულ კვირას მოხდა საქართველოში. როგორც იქნა, მოკლედ ვეღირსეთ, რომ აღარ არის არც საგანგებო მდგომარეობა, არც კომენდანტის საათი და 9 საათის შემდეგ ჩვენს მოქალაქეებს შეუძლიათ ნებისმიერი მიმართულებით გადაადგილდნენ. ასევე მნიშვნელოვანია, რომ მოიხსნა ავტომობილზე 3 ადამიანზე მეტის ჩაჯდომის შეზღუდვა და ახლა უკვე შეგვიძლია, რომ თავისუფლად გავაგზავნოთ ძველებურად ჩვენი მანქანის რუბრიკა. ახლა თათია ჩაბიჩაძე უნდა შემომიერთდეს იმისათვის, რომ ერთად მიმოვიხილოთ მნიშვნელოვანი ეკონომიკური სიახლე. მან არ მითხრა, რომ სანამ მე ვისვენებდი თავრობა მანქანების სუბსიდირებას გადაწყდა. არა, ჯერჯერობით ასეთი ამბავი არ მოხდა, მოკლედ მაყურებელსაც რომ აუხსნათ, ახლა ვიმყოფებით Porsche Cayenne კუპეში 2019 წლის ძალიან ლამაზ მოდელში. თაკეთა მოტორსმა გადაწყვიტა, რომ ჟურნალისტებისთვის ერთგვარი შესაძლებლობა მიეცა და 2-3 დღით მოკლედ ჰქონდა ტესტ-დრაივის შესაძლებლობა და ძალიან ვისიამოვნეთ თეთრია რომ არ მოგატყო. ძალიან კარგი მანქანა. კი და ყოველ ორშაბათობით სიამოვნებით წამოვიდოდი სამსახურში ამ მანქანით, მაგრამ ნუ იმედია თავრობა ხა მართლა არ გაითვალისწინებთ თქონსა მანქანების სუბსიდირებასაც არ დაიწყათ, ვიხურეთ, მაგრამ თემა წამოვიდა იქიდან, რომ გასული კვირის ბოლოს გავრცელდა ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ მანქანების კი არა და ბინების სუბსიდირებას პროცენტის სუბსიდირებას გეგმავს ახალ შეძენილ ბინებს. გაიგეს ეთყობა რომ ბინის ყიდვას შეიძლება მოვიფიქროთ. ნახე ვინც ვიყიდეთ უკვე და ვიხდით პროცენტს პატიოს და მე კი ალბათ ძალიან გაიყოფა აქ მიმართებით. ძალიან არასამართლიანი იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა გამართული იყოს შეხვედრა დეველოპერულ სექტორთან, მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცი, თან ოფიციალურად არაფერი არ გამოცხადებულა, უბრალოდ ვიცით რომ განიხილება. სამშენებლო სექტორს როგორ დაეხმარება და ძალიან მნიშვნელოვანია მათი დახმარება ცალსახად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დიდი თანხა შეაქვს საქართველოს ეკონომიკაში და აქედან გამომდინარე ეს საკითხი მნიშვნელოვანია, მაგრამ ნახოთ რა იქნება. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე ხუდონ ჰესის ამბავი. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ვიცით რომ უკვე დაიქირავა იურიდიული კომპანია ხელშეკრულების გაწყვეტისთვის და გადავიხდით დაახლოებით 118,000 ევროს იმისათვის რომ ასე ვთქვათ გაწყდეს ეს ხელშეკრულება. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის საქართველოსთვის და 1 მილიარდი დოლარის ასე ვთქვათ ღირებულების და მნიშვნელოვანი პროექტია და სამწუხაროა რომ აქამდე მივიდა საქმე. მოგეხსენებათ ტრანსელექტრიკას ქონდა ჩაბარებული ასე
ვთქვათ, ეს პროექტი და მასთან გაწყვეტს ხელშეკრულება სახელმწიფო თანხებზე გამახსენდა, რომ გასული კვირის ბოლოს საქართველოს კიდევ ახალი თანხა მიიღო დაფინანსების აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკისგან, ჯამურად საუბარია 91 მილიონი ევროს მოცულობაზე, რომელიც მოხმარდება ჯანდაცვის სექტორს და ჯანდაცვის ცენტრების გაძლიერებას იმისთვის, რომ მაქსიმალურად კარგად ვაბრძოლოთ. თათია, როგორც იცის, ზოგადი თანხა ვიცით, რასაც მიიღებთ საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, უბრალოდ ტრანშები მტკიცდება და ამას განვიხილავთ, ხო? კი. ესეც ერთ-ერთი ნაწილია. სების ინტერვენცია იყო ასევე მნიშვნელოვანი, მოკლედ განცხადებაში ეწერა, რომ წელს ძალიან აქტიური იქნება ეროვნული ბანკი ამ კუთხით და 40 მილიონი ამერიკული დოლარი გაიყიდა კვლავ რეზერვებიდან და მეხუთე იყო და 160 მილიონი, რომელსაც შედეგი აქვს ის, რომ პრინციპში მაშინ როცა ძალიან გაუფასრობის მაღალი ნახტომისებური ტალღა ქონდა 3 და 50 რომ მივიდა, ფაქტობრივად 70 თეთრი გაუფასრობდა და ინტერვენციების შედეგად 30 შეწონილი კურსი. ხო, რაღაცა ესე დარჩა თითქოს და ნახოთ როგორ იქნება რეალურად. ნუ წელს იაქტიურებს ეროვნული ბანკი ფაქტია. ხო. ერთ-ერთი ნეგატიური და ცუდი პროგნოზი გამოქვეყნდა კიდევ ახალი სამწუხაროდ სულ ამ თემების გაშუქება გვიწევს პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის ინფორმაციით მეორე კვარტალში ვარდნა იქნება თითქმის 11%-მდე 10.7% და ნახოთ იმედია ეს ყველაფერი მაქსიმალურად მოკლე დროში დაარტყავს როგორც საქართველოს ისევე სხვა ქვეყნების ეკონომიკას და მალე შევძლებ. კი, აქვე ცოტა პოზიტივიც უნდა შევიტანოთ ამ ამბავში. ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია თუ ხელისუფლება ამბობს, რომ 2021 წელს აღარ გვექნება ეს მინუს რიცხვები და უკვე საქართველოს ყოველ შემთხვევაში 4%-იანი იქნება. მაინც არ ვიცით რა როგორ დავჩებით. შეიძლება მეორე ტალღა იყოს, აქედან გამომდინარე ცოტა არ ვიცით როგორ იქნება, მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ ზაფხულიდან მოყოლებული ეს თემა დაგვავიწყდება და მხოლოდ კი და იმედია რომ მართლა პოზიტივში წავა ეკონომიკა, რის იმედიც ყველას გვაქვს. ანონსები იქნება საინტერესო. ტრანსპორტი როდის გაბრუნდება ხომ არ იცი, ლევან მართალი შენ არ გაწუხებს ამ შემთხვევაში. კი, მე მშვენიერ მანქანაში ვარ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ჯერჯერობით ზუსტი თარიღი არ ვიცი, ძალიან რისკებს უკავშირდება ეს ამბავი და გასული კვირის ბოლო დღეებში აქტუალური იყო, მთავრობის დადგენილებაში ეწერა ეს რიცხვი, თუმცა მოგვიანებით განმარტეს, რომ ეს არის მაქსიმალური ვადა და რეალურად შეიძლება მანამდეც აღდგეს და იმედს ვიქონიებთ, იმიტომ რომ შესაძაც სამუშაო ადგილები იხსნება, ეკონომიკა იწყებს აქტიურობას, ისევ აუცილებელი ხდება საზოგადოებრივი ტრანსპორტიც იყოს. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ამბავია მიმდინარე კვირას დაგეგმილი. კი, პრემიერ-მინისტრი მიდის პარლამენტში, ახალი პარამეტრებით მოუწევს ასევე პარლამენტს ბიუჯეტის განხილვა და მოკლედ აუცილებლად უნდა ადევნოთ თვალი BMG-ის პროექტის გაიხსნება მოლებიც და ეს თემაც რა ტრანსფერმელი ვიყიდეთ, ხო? დროებით შევხვდებით ძალიან ბევრი თემით. ჯაჭვოთზე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო 25 მაისიდან 15 ივნისამდე მოძრაობა შეიზღუდება. თბილისის მერიის ინფორმაციით, ჯაჭვოთის გამზირი ატენის ქუჩიდან წერეთლის ქუჩის გასასვლელამდე სრულად იქნება ჩაკეტილი. კახაკალაძე ამბობს, რომ ცენტრალურ გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულება 15 ივნისისათვის მოხდება. საქართველოსა და საფრანგეთის განვითარების სააგენტოს შორის 190 მილიონი ევროს ფინანსური მხარდაჭერის გამოყოფის შესახებ ორი ხელშეკრულება გაფორმდა.
ჰქონდა. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, შეთანხმებებით 70 მილიონი ევრო გათვალისწინებულია სოციალური კეთილდღეობის პროგრამის დასაფინანსებლად, მათ შორის COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით. 120 მილიონი ევრო კი მიმართება ენერგეტიკის სექტორის რეფორმის პროგრამის მხარდაჭერისკენ. გასული კვირის მიწურულს აზიის განვითარების ბანკის მმართველთა საბჭომ ახალი კორონავირუსის პანდემიით გამოწვეულ პირველ ვირტუალურად ჩატარებულ წლიურ შეხვედრაზე ADB-ის ფინანსური ანგარიში და 2019 წლის სუფთა მოგების განთავსება დაამტკიცა. ADB-ის პრეს-რელიზში ნათქვამია, რომ დამტკიცება მმართველთა საბჭოს 53 წლიური შეხვედრის პირველ ეტაპზე მოხდა ბიზნეს სესიაზე, რომელსაც ADB-ის 68 წევრიდან მმართველი ან სპეციალური წარმომადგენელი ესწრებოდა. ჩინეთი მიმდინარე წელს თავდაცვის ბიუჯეტს 6.6%-ით ტრილიონ 270 მილიარდ იუანამდე გაზრდის, რაც 178 მილიარდ 900 მილიონი დოლარის ექვივალენტია. ეს თავად ჩინეთის სახალხო დეპუტატების მესამე სესიის მიერ მიღებულ დადგენილებაშია ნათქვამი. არგენტინამ ფინანსური დეფოლტი გამოაცხადა. ეს ამ ქვეყნის ისტორიაში მეცხრე დეფოლტის ფაქტი არის. მას შემდეგ გადავიდა ქვეყანა ამ რეჟიმში, რაც საგარეო ვალის საპროცენტო განაკვეთი არ გადაიხადა. 500 მილიონი დოლარის გადახდის ვადა კი სწორედ 23 მაისს ამოიწურა. ავტომობილების გაქირავების უმსხვილესმა კომპანიამ ჰერცმა თავი გაკონტროლებლად გამოაცხადა. ეს ინფორმაცია CNN-მა გაავრცელა. კომპანია კორონავირუსული პანდემიის შედეგად გამოწვეული ეკონომიკური ვარდნის კიდევ ერთი მსხვერპლია. ესპანეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ქვეყანა უცხოელი ტურისტებისათვის საზღვრებს ივლისიდან გახსნის. მისივე თქმით, გარანტირებული იქნება, რომ ტურისტებმა არ ჩამოიტანონ და არც ესპანეთში გადააწყდნენ რისკებს. გარდა ამისმა, სანჩესმა ესპანელებს მოუწოდა, რომ ადგილობრივი შვებულებები დაგეგმონ. დანიაში მუზეუმები, გალერეები, ზოოპარკები, კინოთეატრები და თეატრები იხსნება. ჯანდაცვის სამინისტრო ამბობს, რომ ვირუსის გადაცემის მაჩვენებელი 0.6%-მდე დაეცა, რაც იმას ნიშნავს, რომ დაინფიცირებული ადამიანი ერთზე ნაკლებ პირს აავადებს. საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილების გახსნასთან ერთად დანიის მთავრობამ შესაბამისი მითითებებიც გამოსცა. საგანგებო მდგომარეობის გაუქმების შემდეგ ფოიერვერკებით აღსანიშნავი ამბები დადგა საზოგადოების ნაწილის რეალობაში, ანუ შეზღუდვების ნაწილი მოიხსნა და ზეიმიც გასული დღეების, უпростоრად საღამოებისას სწორედ მიზეზი ეს იყო. მოიხსნა ავტომობილით 3-ზე მეტი ადამიანის გადაადგილების შეზღუდვა გარდა ტაქსით გადაადგილებისა. ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათიც გაუქმებულია. დაშვებული გახდა ყველა ეკონომიკური საქმიანობა გარდა სარესტორნე, ბარის მუშაობისა, კაფესა და ნებისმიერი სახის სასადილოში მომხმარებლის ადგილზე კვების მომსახურებისა. ტანსაცმლით და ფეხსაცმლის ვაჭრობა ამ დრომდე აკრძალულია, სავაჭრო ცენტრები დახურულია, ეგრეთ წოდებულ მოლებზეა საუბარი და ბაზრობების ფუნქციონირებაც გარდა ღია ტიპის აგრარული ბაზრობებისა ასევე შეზღუდულია. შეზღუდულია სპორტული, კულტურული და გასართობი ღონისძიებების ორგანიზება ჩატარება, სპორტულ გამაჯანსაღებელი პროცედურა, აქტივობები, ვალუტის გადამცვლელი პუნქტების საქმიანობა, დასაშვები კი გახდა შეკრებების და მანიფესტაციების შესახებ კანონით გათვალისწინებული შეკრება და მანიფესტაცია. ასევე დასაშვებია უნივერსიტეტში პრაქტიკული ლაბორატორიული სამუშაოების და გამოცდების ჩატარება არადისტანციურად, ფიზიკურად, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების შესაბამისად. გადაადგილების ასაკობრივ შეზღუდვაზე ცვლილებებია, მაგალითად 70 წლის და მეტი ასაკის ადამიანებისათვის ეს შეზღუდვა, რომელიც არსებობდა დღეს უკვე სარეკომენდაციო ხასიათის გახდა. მოიხსნა სასაფლაოების ტერიტორიაზე შესვლის აკრძალვაც და სხვა ბევრ სიახლეებსაც ეტაპობრივად გაგაცნობთოდ აკვირდნენ მთავრობის წევრები. დარჩენილი შეზღუდვებზეც ცოტა მეტი. შეზღუდული რჩება საერთაშორისო სამგზავრო, საჰაერო, სახმელეთო და საზღვაო მიმოსვლა. ჩარტერული რეისები ინიშნება მხოლოდ საქართველოს მოქალაქეთა დაბრუნების მიზნით. შეზღუდული რჩება საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მათ შორის მეტროპოლიტენით და საბაგიროთიც გადაადგილება, ასევე სარკინიგზო ტრანსპორტით, გზავრთა გადაყვანა. ესეც შეზღუდული რჩება, ისევე როგორც საქალაქთა შორისო მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე გზავრთა გადაყვანა სამარშრუტო ტაქსებით და ავტობუსებით. ტაქსის გადაადგილებისას მძღოლი აღჭურვილი უნდა იყოს პირბადით და დასაშვებია მხოლოდ 2 მგზავრის გადაყვანა, რომლებიც აუცილებლად უნდა განთავსდნენ მძღოლის უკან. ძალაში რჩება სახმელეთო გზით საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვების განმახორციელებელი საქართველოს მოქალაქეობის მქონე მძღოლების თვითიზოლაციის მიზნით მოწყობილ სივრცეში და საკარანტინე სივრცეში მოთავსების ვალდებულება. სკოლებმა და უნივერსიტეტებმა სასწავლო პროცესი უნდა განაგრძონ
დისტანციური სწავლების, კომუნიკაციის სხვადასხვა ფორმის გამოყენებით. ყველა სახის ტრეინინგი, კონფერენცია და სემინარი უნდა ჩატარდეს დისტანციური ფორმით, კულტურული ღონისძიებების ჩატარება კი ასევე დაშვებულია მხოლოდ დისტანციური ფორმით. შეზღუდული რჩება ყველა ტიპის მასობრივი სპორტული ღონისძიება, მათ შორის შეჯიბრის სასწავლო-საწვრთნელო პროცესის შეკრება, როგორც დახურულ, ასევე ღია სივრცეში, სპორტის თემასთან დაკავშირებული ყველა ტიპის ტრეინინგი, სემინარი ან კონფერენცია, გარდა დისტანციური ფორმით ამგვარის გამართვისა. იზღუდება 10-ზე მეტი ადამიანის თავშეყრა, რომელიც დაკავშირებულია სოციალურ ღონისძიებებთან, მაგალითად ქორწილი, ნებისმიერი იუბილე, ქელეხი, სხვა ამ ტიპის ხინის თუ ჭირის შეკრებები. დახურულია საჯარო სივრცეში, დახურულ სივრცეში, ხო, ყველა პირი ვალდებულია ატაროს პირბადე, შეზღუდული დარჩა შემდეგი ეკონომიკური საქმიანობები, რაც ბიზნესისთვის მნიშვნელოვანი ამბავია გეტყვით. რესტორანში, ბარში, კაფესა და ნებისმიერ სახის სასადილოში მოხმარებლის ადგილზე კვების მომსახურება, ტანსაცვლით და ფეხსაცვლით ვაჭრობა, აქ დასაშვებია მხოლოდ ონლაინ და საუბარია სავაჭრო ცენტრებზე, ბაზრობებზე, რომელზეც უკვე ანამ გითხრათ და სპორტულ, კულტურულ და გასართობ ღონისძიებებზე, ორგანიზებებზე და სპორტულ გამაჯანსაღებელ პროცედურებზე, ვალუტის გადამცვლელი პუნქტებიც ასევე არ საქმიანობს ამ პერიოდში და ეკონომიკური საქმიანობა შესაბამისად გარდა გამონაკლისებისა უნდა განხორციელდეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ დისტანციურად, რაც გულისხმობს სახლიდან მუშაობას, ხოლო კრიტიკულად აუცილებელ შემთხვევაში ასევე სამუშაო ადგილიდან. თუმცა ოფისში არაუმეტეს 10 პირის დაშვებით სასტუმროების და განთავსების საშუალებების საქმიანობა დასაშვებია მხოლოდ სასტუმროებისთვის საკარანტინო სივრცეების მოსაწყობად. ყველა ეკონომიკური საქმიანობა უნდა განხორციელდეს ობიექტის სპეციფიკის გათვალისწინებით და არანაკლებ 2 მეტრის სოციალური დისტანციის დაცვით და პირბადით. ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების გათვალისწინებით საკარანტინო ზონებად კვლავ რჩება ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელი მუშევანი და გეტა, ასევე თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტი. რა რჩება კიდევ ამაზე უკვე საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ. მე შემიძლია ახლა ნელ-ნელა უკვე გადავიდე ალბათ ავიაინდუსტრიაზეც, რომელსაც ანა წარმოგიდგენთ. ეს ჩვენი შემდეგი ბლოკის თემა არის. სოციალურ ავიაინდუსტრია არის ის მიმართულება, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მეტად ასე ვთქვათ დაზარალდა და ამაზე შესაბამისი ინსტრუქციების გამოქვეყნდა, რომელსაც ახლა ანა გეტყვით. ისიაში გავაგრძელებთ გიორგი მოლოდნეშვილის რუბრიკაში ამ თემას საუბარს, მაგრამ მოდი იქამდე პატარა შესავალი გავაკეთოთ. მილიარდობით ზარალი მიიღო სწორედ ავიაინდუსტრიამ და ფაქტია იწყება ამ ინდუსტრიის თანდათან გამოცოცხლებას და საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის ავიარეისების უსაფრთხო აღდგენის პროტოკოლის გამოქვეყნება შეგვიძლია ერთ-ერთ წინაპირობად ჩავთვალოთ. იატეს გაიდლაინები, რომელიც კორონავირუსის გავრცელების პრევენციას ემსახურება, გათვალისწინებული უნდა იყოს როგორც ავიაკომპანიების მხრიდან, ასევე აეროპორტების მხრიდანაც. მათ მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტის თანახმად ავიაცია არ უნდა გახდეს დაავადებების, მათ შორის COVID-19-ის გავრცელების წყარო. იატა აღნიშნავს, რომ მათი გაიდლაინები მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება წარმატებული, თუ ევროპის ყველა ქვეყანა ერთნაირად ზედმიწევნით დაიცავს მათ. რეკომენდაციების შეუსრულებლობა გამოიწვევს თავის მხრივ ავიასექტორის დაზარალებას, რასაც ნეგატიური გავლენა ექნება ეკონომიკაზე. აი, რას ამბობს აიატა და რა არის ამ ზოგად გაიდლაინებში, რომელიც მათი მხრიდან არის საზოგადოებისთვის და თავისთავად კომპანიებისთვის შეთავაზებული. დაცული უნდა იყოს სოციალური დისტანცირების ნორმები აეროპორტში, როგორც ბარგის ჩაბარებისას, ისე მისი აღებისას, თავიდან უნდა იყოს არიდებული გრძელი რიგები, ასევე რეკომენდებულია ნიღბებისა და ხელთათმანების ტარება, როგორც აეროპორტში, ასევე თვითმფრინავის ბორტზე. ავიაკომპანიებმა უნდა უზრუნველყონ თანამშრომელთა მომარაგება პერსონალური დამცავის საშუალებებით, უნდა ჩატარდეს აეროპორტების და თვითმფრინავების ხშირი გაწმენდითი სამუშაოები. განსაკუთრებით ისეთი ადგილები, სადაც ხელი ხშირად ხვდება. ავიაკომპანიებმა უნდა უზრუნველყონ სოციალური დისტანცირების ნორმების დაცვა. მგზავრებს შორის მხოლოდ ერთი ოჯახის წევრებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ერთმანეთის გვერდით დასხდნენ და როგორც იატას რეგიონული ვიცე-პრეზიდენტი ევროპაში აცხადებს, ამ რეგულაციების შესრულება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ეგრეთ წოდებული საკარანტინო პერიოდის გავლა, რომელიც ხოთაშორის ძალიან ბევრი ქვეყნისგან, როგორც პრაქტიკა, მომდევნო თვეების განმავლობაში ისეა შეთავაზებული. იმედია, ფრენები მალე აღდგება და ტურისტებიც აქტიურ რეჟიმში შემოგვიერთდებიან. ყოველ შემთხვევაში, ამ განწყობას დარწმუნებულია, რომ ყველა უერთდება, მათ შორის საქართველოში მოქმედი 2 საერთაშორისო აეროპორტის მმართველი კომპანია ტავჯორჯია, რომელიც გენერალური მენეჯერის მოადგილეც ქალების ნარატივში სტუმრობისას ამბობს, რომ როგორც კი საერთაშორისო ფრენები აღდგება, ბათუმის აეროპორტის გაფართოებისათვის სამშენებლო სამუშაოებიც დაიწყება.
მოდინი არ გვაქვს რომ 2020 წელს 100%-ით 80-თან თუნდაც 50 წლის ბოლომდე ჩვენ რაღაცნაირად ამოვქაჩავთ ესე ვთქვათ ამ თემას, იმიტომ რომ მოლოდინი ჩემი არის 20-30% და ეს იქნება ძალიან კარგი. ამიტომ ყველა იმ აეროპორტს, ყველა იმ კავშირს, რაც ჩვენ გვაქვს ამ ჰოლდინგური ამ კომპანიიდან გამომდინარე, ვიყენებთ იმისთვის და ვიყენებ მე პირადად იმისთვის ამ ჩემს კავშირებს, რომ რაღაც ახალი ჩვენს აეროპორტს, ჩვენს ქვეყანას შევძინოთ, რომ უფრო უკეთესად ავამუშაოთ, უფრო მეტ ადამიანს გქონდეს სამსახური და უფრო მეტ ადამიანს მოუნდეს მოგზაურობა თუნდაც იმ რისკების მიუხედავად რაც დღეს მსოფლიოში არის. ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ ამას და ივლისიდან ყველას, ვისაც არ ეშინია, შეუძლია უკვე იმოგზაუროს 1 ივლისიდან თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებიდან. ცოტა ის გამომივიდა ქუთაისიდანაც შეუძლიათ რომ იმოგზაურონ. თავარია რომ გაიხსნას საჰაერო მიმოსვლა. გეგმა და პირველი და ნომერ პირველი პრიორიტეტი ამ წუთას კომპანიის არის, რომ რაც შეიძლება მალე ბათუმში დავიწყოთ აეროპორტის მშენებლობა. მაინც როგორც კი გაიხსნება 1 ივლისიდან ესე ვთქვათ საზღვრები, ჩვენ ვიწყებთ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობას და აი თქვენი გადაცემის საშუალებით უკვე დავაანონსე ფაქტიურად, იმიტომ რომ ჩვენ რამოდენიმე თარღი გქონდა იქ სექტემბერში უნდა დაგვეწყო, ოქტომბერში იქ რაღაც პროცედურების გამო ვერ დავიწყეთ, ეხლა უნდა დაგვეწყო მარტში და სამწუხაროდ პანდემიის გამო და კოვიდის გამო გადაიდო, მაგრამ იმედია რომ ხელს არაფერი აღარ შეგვიშლის და შევძლებთ ჩვენ განვახორციელოთ ის ინვესტიცია, რაც ჩვენ გქონდა ბათუმისთვის, ესე ვთქვათ, განსაზღვრული და ვიწყებთ ამ მშენებლობას. ეს არის ნომერ პირველი პროექტი. ძალიან საინტერესო თემები, მრავალფეროვანი თემები, სტუმრები მოგიბზადეთ ამ სამუშაო კლუბსაც ქალების ნარატივის მაყურებლებს. კვანცელაღიძე და მის რესპონდენტები მთელი კვირა ზუსტად 11 საათსა და 30 წუთზე დილით და საღამოს განსხვავებულ თემებს და მიმოხილვებს შემოგთავაზებენ და მოდით წინასწარ გადავხედოთ, ვინ იქნებიან ამ კვირის სტუმრები. გამოცდილება, კომუნიკაცია და პროფესიონალიზმი, ხელოვნება და ბიზნესი, ინოვაციური პროექტები, სირთულეების გამკლავება სამაგალითოდ, მამოტივირებელი რჩევები, ბევრი სფეროს გაერთიანება ნარატივით კვირის განმავლობაში. ფინტექ პროდუქტების განვითარება მარკეტინგისა და ბიზნესის განვითარების ფონზე აღმოსავლეთ და ცენტრალური აზიის ქვეყნებში. მე ვარ პასუხისმგებელი აზიის რეგიონში ფინტექ პროდუქტების განვითარებაზე. მომავალს როგორ ხედავთ ფინტექის მომავალი საქართველოში? ჩემი თვალსაზრისით, რასაც ვუყურებ, რომ ქართული ბანკები ნეობანკისკენ გადაინაცვლებენ. სადაზღვეო სექტორის გამოწვევები. კოვიდმა შეცვალა ყველაფერი და მათ შორის შეცვალა დაზღვევა და ზოგადად ბიზნესის ყველა სფეროზე იქონია ვიტყოდი ძალიან ცუდი გავლენა. მოდით ასე ვთქვათ, ცხოვრება გაჩერდა, დაბაუზდა, ბიზნესის განვითარების ტემპს კარგავს. რა გავლენა მოახდინა ახალმა ვირუსმა აეროპორტებზე, გუნდური პრინციპით მისაბაძი მუშაობის პროცესი და ახალი ინვესტიციები. ყაზახეთის უმსხვილესი აეროპორტის სალმათის საერთაშორისო აეროპორტის ყიდვა სურს კომპანიას. ყაზახეთის აეროპორტის ყიდვა სურს არა ვიყიდეთ უკვე, ანუ ერთი კვირის წინ ხელი მოეწერა უკვე ხელშეკრულებას. ეს არის ძალიან საინტერესო შემთხვევა, ესე ვთქვათ, ჩვენი კომპანიისთვის, იმიტომ რომ ჩვენ როგორც წესი სხვადასხვა ქვეყნებში ვართ ბიოტი ხელშეკრულებებით, ამ შემთხვევაში ჩვენ ეს აეროპორტი ვიყიდეთ. ეს არის ჩვენი ქონება. ბრენდინგი და მარკეტინგი კრეატივთან სინთეზში. ამ გამოწვევამდე რომელშიც დღესდღეობანი აღმოჩნდით, მიგვაჩნია, რომ გაციფრულება ერთ-ერთი გზა არის იმისთვის, რომ როგორც ხარჯის და ეფექტურობის კუთხით ბიზნესები განვითარდნენ, ისე მეტი საშუალება ქონდეთ, რომ ბევრ სხვადასხვა ტიპის სეგმენტს მოემსახურონ. აგროტურიზმი, საერთაშორისო ვიზიტორების მოზიდვაზე ორიენტირებული პროექტებით. რაც შეეხება ტურიზმს, სამწუხაროდ მთლად ესეთი ოპტიმისტური ვერ ვარ ამ მიმართულებით და მგონია, რომ იმ ნიშნულსო დაუბრუნდეთ, რა ნიშნულზეც ვიყავით, სანამ კოვიდი დაიწყებოდა, დაგჭირდება მინიმუმ 2 წელი, ალბათ წელიწადნახევარი და ცოტა მეტი და 2-3 ალბათ. ქეთევან მეფარიშვილი, სოფია ლებანიძე, ქეთევან ჭუმბურიძე, თეა ზაქარაძე და ნინო ეგაძე ქალების ნარატივის სტუმრები არიან. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. წარმატებები ქალების ნარატივს, მის გმირებს, მის წამყვანს, BMG-ს თელგუნდს ერთი ამბავით, ანა, ვიდრე მიმდინარე რეჟიმზე და ჩვეული გეგმით გადავალთ საქმიან დილაში ტრადიციული რუბრიკები და ჩართვებით. სხვა შორის ეს ყველაფერი მოდის ჯერ კიდევ იმ პერიოდიდან მოყოლებული, როცა საქართველოს მთავრობამ რამდენიმე მოქმედ პოლიტიკოსთან ერთად, რომელიც ხელისუფლების მართვის სათავეებთან, სადავეებთან იდეაში უფრო სათავეებთან სხვანი არიან. რჩებიან თავის დროზე სრულად ამოქოქეს, სხვა შორის ფინანსურად შედარებით გაუნათლებელი ამომრჩევლებისთვის ანტისაბანკო რიტორიკა, რითაც თავის მოლაპარაკეთავებთან ერთად, რომელთა ნაწილი მათ საამაყო საარჩევნო სიაში აღმოჩნდებიან მალე,
ცხადიაზიანი მიაყენეს მთელ ფინანსურ სექტორს, ბანკებსაც, მათ რეპუტაციასაც, თუმცა ეს ყველაფერი ცხადია ხდებოდა იმ ფონზე, რომ ამ რიტორიკას არაფრით განსაკუთრებულს არ უპირისპირებდა მათ შორის საქართველოს ეროვნული ბანკი. მანდატი არ იყო ეთყობა მათი ეს. მე ვიტყვი ჩემ მანძაძეც და მათზეც, რაზეც მუდმივად ვისაუბრებ. და ძალიან ბევრი პერსონაჟე, მათ შორის პოლიტიკურზე, რომლებიც საკუთარი ვიწრო პოლიტიკური დღესასრიგის გამო და უფრო ვიწრო განათლების და შეხედულებების გამო ეკონომიკის განვითარებაზე ალბათ სიხარულით სასეწევიან შემდეგი ამბის მოსმენისას, რომელზეც ინფორმაციას თავად საქართველოს ეროვნული ბანკი ავრცელებს. საქართველოში მოქმედმა 15-მა კომერციულმა ბანკმა 2020 წლის პირველ 4 თვეში ჯამურად 667 მილიონი ლარის ზარალი მიიღეს. ეს ეროვნული ბანკის გამოქვეყნებულ ფინანსურ მაჩვენებლების სტატისტიკიდან ხდება ცნობილი და ფინანსური მაჩვენებლებიდან ირკვევა, რომ ზარალის მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი ბანკების მიერ 1.2 მილიონი ლარის შესაძლო დანაკარგების დარეზერვება გახდა. ჯამურად ქართულმა კომერციულმა ბანკებმა აქტივების შესაძლო დანაკარგების ბუფერში 1.220 მილიონი ლარი დაარეზერვეს, რაც მოსალოდნელი კრიზისიდან გამომდინარე სესხებზე შესაძლო დანაკარგების თანხას ასახავს. ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების ზარალის სტრუქტურასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ მარტის ფინანსური მაჩვენებლების გამოქვეყნების შემდეგ პირდაპირ გააკეთა განმარტება და სებმა თქვა, რომ წინა წლებში სფერო საკმაოდ მაღალი მომგებიანობით გამოირჩეოდაო, რამაც ბანკებს საშუალება მისცა შექმნილიყო ბუფერების ადეკვატური მოცულობა, რომლითაც სწორედ გამოყენებამ სწორედ ამგვარ კრიზისულ ვითარებებშია მნიშვნელოვანი. რაც შეეხება საოპერაციო საქმიანობას, 2020 წლის აპრილში 15 ბანკის შემოსავალი იყო 352 მილიონი ლარი, რაც წლიურ წილში 1.5%-ით არის შემცირებული. აქედან საპროცენტო შემოსავლებმა 304 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 7%-ით მეტია. ზრდის განმაპირობებელი ფაქტორი ბიზნეს სესხების მიმართულებით შემოსავლების 24%-ი აზრდას უკავშირდება. ფიზიკური პირების სასესხო შემოსავალი 5%-ით არის შემცირებული, რაც ბანკების მიერ მოქალაქეთათვის სესხების გადავადების პროგრამის შეთავაზებას უკავშირდება. გერგისების ანგარიშიდან კიდევ ვიცი რა იყო ძალიან საინტერესო. ასეთი ცვლილებები და დაკვირვებები გონია ხომ თან ასეთ პერიოდებში განსაკუთრებით საყურადღებოა და ეროვნულმა ბანკმა გამოაქვეყნა გასული თვის განმავლობაში საბანკო ბარათებით განხორციელებული ოპერაციების მოცულობის შესახებ სტატისტიკა. და ამ ანგარიშს თუ ჩავხედავთ, პოსტერმინალების მეშვეობით სავაჭრო და მომსახურების ობიექტებში განხორციელებული გადახდების მოცულობა პიკურ მაჩვენებელს 2019 წლის დეკემბერში აღწევს და ის 930 მილიონი ლარია. თებერვალში კი 791 მილიონი ლარი იყო, მარტში 818 მილიონი ლარამდე გაიზარდა, მაგრამ უკვე აპრილში მისი მოცულობა 138 მილიონი ლარით არის შემცირებული და 675 მილიონი ლარი შეადგინა. ნუ შეიძლება ისიც იყოს ერთ-ერთი მიზეზი, რომ ფაქტობრივად დახურული არის უმეტესობა ეკონომიკურად აქტიური ობიექტებისა. წლიურ წილში კი მაჩვენებელი 10%-იან ზრდას აჩვენებს, თუმცა სხვა თვეების განმავლობაში ზრდის ტემპი ცხადია ბევრად მაღალი იყო, მაგალითად მარტში იყო ზრდის ტემპი 57%-იანი, ინტერნეტით განხორციელებული გადახდების მოცულობა კი წლიურ წილშიც არის შემცირებული. 2020 წლის აპრილში ინტერნეტის მეშვეობით ბანკები სულ რაღაც 251 მილიონი ლარის საგადასახადო ოპერაციებს მოემსახურნენ, რაც 2019 წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ 18%-ით ნაკლებია. მოკლედ ალბათ საინტერესო იქნება ამ მხრივ ჩაშლა შემდეგ მონაცემებისა, რა განაპირობებდა ამ ცვლილებას, იყო თუ არა ეს თქვათ შემოსავლების კლებით განპირობებული თუ იმ შეზღუდვებით, რომელიც პანდემიურ რეალობაში სხვადასხვა ბიზნეს სუბიექტებს დაუწესდა და თავისთავად მომხმარებელსაც. ამაზე აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა საუბრის და განხილვის, თუმცა იქამდე მოდი ბიზნეს ამბებს გადავხედოთ და თან ძალიან საინტერესო კოლეჯი გვაქვს მომზადებული BMG-ს გუნდის წევრებზე დაყრდნობით. 23 მაისიდან ავტომობილების ტექინსპექტირება ისევ სავალდებულოა. მათთვის ვისი ავტომობილის ტექინსპექტირებაც საგანგებო მდგომარეობის დროს გადავადებული იყო, შესაბამისი საბუთისათვის ახლა 60 დღიანი ვადა აქვს და სწორედ ამ დროში უნდა გაატარონ საკუთარი ავტომობილი შემოწმებაზე. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით აგროდაზღვევის პროგრამით მოსარგებლე ფერმერთა რაოდენობა 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 40%-ით არის გაზარდილი. თბილისის მერიის ინფორმაციით ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის ბოლო ეტაპი დაიწყო, რომლის ფარგლებშიც ვარაზის ხევიდან ატენის ქუჩამდე მონაკოჩი ასფალტის საფარის ზედაფენა იგება. დედაქალაქის მერია ამბობს, რომ ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია 15 ივნისს დასრულდება.
რა ბედიელის მოცვის ფერმერების მფლობელებს მათ გამოსავალს და მათ მოსავალს წელს ჯერ ეს გაურკვეველია. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ნარაზენში ინდ მეწარმე აბასალომ გამარმელია 2018 წლიდან მოცვის პლანტაციების განაშენიანებით არის დაკავებული და ის ამბობს BMG-სთან, რომ წელს მეურნეობა 7 ტონამდე მოცვ საექსპორტოდ ამზადებდა, თუმცა შექმნილი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე ექსპორტის განხორციელება სავარაუდოდ ვერ მოხერხდება. მისივე თქმით, დასრულებული ჰქონდა რუსეთში პარტნიორებთან მოლაპარაკებები, თუმცა ახლა მოცვის ექსპორტი შეუძლებელია. როგორც მოცვის პლანტაციების მფლობელი ამბობს, მსგავსი პრობლემები სხვა მოცვის ბაღების მფლობელებსაც აქვთ. მისივე აზრით, მოცვის რეალიზებაში მთავრობა და ადგილობრივი ჰიპერმარკეტები თუ დაეხმარებიან, მათი პრობლემა ნაწილობრივ მაინც მოგვარდება. რუსთავის ფოლადის საგანგებო ვითარების პირობებში სრული დატვირთვით მუშაობდა, ამბობენ კომპანიის წარმომადგენლები. ქარხანაში არც დასაქმებულების რიცხვი შეცვლილა, თუმცა როგორც ქარხნის გენერალური დირექტორის მოადგილე ამბობს, გაყიდვები განახევრებულია. არჩილ მელიქიძის განცხადებით, კომპანიას თანამშრომლების ტრანსპორტირებაში მერია დაეხმარა. ყველაზე დიდი პრობლემა საწარმოსათვის პანდემიის გამო ქვეყანაში და საზღვარგარეთ მშენებლობების შეჩერება გახდა. მელიქიძის თქმით, საწარმოს გაყიდვები თითქმის განახევრებულია, რადგან ფოლადის ძირითადი მომხმარებელი სწორედ სამშენებლო სექტორია და მშენებლობის პროცესის გაჩერება დიდი დარტყმა იყო. პანდემიის გაჩენისთანავე ჩვენს პროდუქციაზე მოთხოვნა გაიზარდა, როგორც ჩანს, ხალხი პანიკურად იყო განწყობილი. ეს უკვე BMG-სთან ხორცპროდუქტების წარმოებელმა კომპანიამ ბლაუნშტაინის საქართველოს მენეჯერმა თათი არაბიძემ თქვა. კომპანიის მენეჯერი ყვება, რომ ბლაუნშტაინის საქართველოს კრიზისი დიდად არ შეხებია. ნორმებს ისედაც ვიცავდით, სულ რაღაც 9 საათი დაგჭირდა გადაწყობისათვის, ამიტომ ხარჯები არ გაგუზრდია. თანამშრომლების ტრანსპორტირება, რა თქმა უნდა, დამატებითი ხარჯი იყო, თუმცა ამას გაზრდილი მოთხოვნის საშუალებით გავუმკლავდით, განმარტავს კომპანიის მენეჯერი. თათი არაბიძის თქმით, კომპანიას დასაქმებულების რაოდენობა ცხადი არ შეუმცირებია და იქვე აღნიშნავს, რომ არც ნედლეული შეძენასთან დაკავშირებით ყოფილა რაიმე შეფერხება. რამდენიმე სტაბილურ მომწოდებელთან თანამშრომლობთ, რათა მსგავსი პრობლემა არ შეგვექმნას. ახლა არც ქონია გადაწყობის საჭიროება მოწოდებაში, განმარტავს არაბიძე. თვენახევარში ქართულ ბაზარზე ახალი სავაჭრო მაღაზიათა ქსელი ყავის წისქვილი გამოჩნდება. BMG-სთან კომპანიას ისაური გრაინდერსის დამფუძნებელი ამბობს, რომ ქსელში საბოლოოდ 6 მაღაზია გაერთიანდება, რომელთაგანაც თითოეული 7 ადამიანის დასაქმება შეძლებს. თავიდანვე 6-ის გახსნას ვერ მოვახერხებთ, დავიწყებთ 2 მაღაზიით და ნელ-ნელა შევასრულებთ ჩვენს დასახულ გეგმას, ამბობს კომპანიის დამფუძნებელი. ყავის იმპორტს კოლუმბიიდან ახორციელებენ და ბრაზილიიდან. თემურ სისაური განმარტავს, რომ ამ მიზნით მოლაპარაკებები დაწყებული აქვს და მზად არის, რომ ყავის წისქვილისათვის საჭირო დანადგარები და ახალი ქსელისათვის შესაბამისი ფართი სიჯარით აღება და მათი მოწესრიგება უკვე ბოლო ეტაპზე გავიდეს. პანდემიამ ნუგბარის ექსპორტით შეაფერხა. მათიცო გორდეზიანი განმარტავს, რომ ამ პერიოდში კომპანიას წარმოების შემცირება მოუწია. საგრძნობლად შემცირდა ბრუნვა, ასევე დროებით დაიხურა მოლებში განთავსებული სავაჭრო კუნძულები. თუმცა აღსანიშნავია, რომ ნუგბარის პროდუქცია გუდვილსა და უნივერსამში სწორედ ამ პერიოდიდან გამოჩნდა. კომპანიის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი ამბობს, რომ პოსტსაბჭოთა სივრცის მიღმა ქართული ტკბილეული დაბალი ცნობადობით არის, რაც თავის მხრივ კონკრეტული კომპანიებისათვის გამოწვევას წარმოადგენს. კომპანია ნუგბარი ამ ეტაპზე 35 დასახელების ტკბილეულ საწარმოებს და ექსპორტზე 12 ქვეყანაში სტაბილურად არის წარმოდგენილი. მათაცო გორდეზიანის ინფორმაციით, გარდა ადგილობრივი ბაზრისა, ნუგბარის პროდუქცია შტატებში, რუსეთში, ჩეხეთში, ლიეტუვაში, გერმანიაში, ბელარუსში, ჩინეთში, კორეაში, პოლონეთსა და შოტლანდიაში იყიდება. რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარს, ნუგბარი ეგრეთ წოდებული კუნძულების საშუალებით არის სავაჭრო მოლებში წარმოდგენილი 8 ლოკაციაზე, ასევე საცალო მარკეტებსა და საცალო ქსელებში. პანდემიის პირობებში ქართული ჩირის საწარმოს ჩიკორს წარმოების პროცესის გადაწყობა არ დასჭიროებია. ესეც BMG-სთან თქვა კომპანიის მარკეტინგის მენეჯერმა სანდრო მათიაშვილმა. ის აღნიშნავს, რომ ერთადერთი რის სიცრულებაც გახდა საჭირო ეს თერმოსკრინინგის დამატება. ჩიკორმა პროდუქციის მიტანის სერვისი პანდემიამდე რამდენიმე თვით ადრე დაამატა. მოთხოვნა საგრძნობლად გაზრდილია. ის ადამიანები, რომლებმაც შოკის დროს პირველ კვირაში შეიძინეს პროდუქცია, როგორც ჩანს, მომხმარებლებად დარჩნენ, ამბობს მათიაშვილი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით კომპანიამ ყველა თანამშრომლის შენარჩუნება მოახერხა. ყველაზე დიდი გამოწვევა კი ჩიკორისათვის ექსპორტი აღმოჩნდა. საომავლო გეგმებიდან ახალი კომპანიის წამოწყება არის, რომელიც გლეხებისგან სხვადასხვა პროდუქციის შესყიდვას გულისხმობს.
Online მოგზაურობის სააგენტო ექსპედია აცხადებს, რომ მაისში ჯავშნების უმეტესობა აღარ უქმდება. კომპანია აღნიშნავს, რომ რიგ მიმართულებებზე ჯავშნების რაოდენობა გაზრდილია, რაც გამოწვეულია ქვეყნებში საგანგებო მდგომარეობის გაუქმებით. ექსპედია აცხადებს, რომ სახლში გატარებული პერიოდის შემდეგ ხალხმა აქტიურად დაიწყო საზაფხულო შეუღლებების დაგეგმვა. Online მოგზაურობის სააგენტოს მიხედვით, პირველ კვარტალის შემდეგ ჯავშნების რაოდენობა დაახლოებით 60%-ით არის შემცირებული, ნაცვლად გასული კვარტლის 80%-ისა. აღსანიშნავია, რომ კომპანიის შემოსავლები 15.3%-დან 2 მილიარდ 210 მილიონ დოლარამდეა შემცირებული და გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სწორედ ასეთი სხვაობა ფიქსირდება. ამერიკის შეერთებულ შტატებში გასულ კვირას უმუშევრობის შემწეობის მისაღებად განაცხადი 2.400.000 ადამიანმა შეავსო. BBC-ს განახლებული მონაცემებით მარტის შუარიცხვებიდან დღემდე შტატებში უმუშევრობის შემწეობის მისაღებად განაცხადი სულ 38.600.000 ადამიანს აქვს შეტანილი, რაც სამუშაო ძალის თითქმის მეოთხედია. კვირას სახაზინო მდივანმა სტივენ მუჩინმა თქვა, რომ შტატებში აღმოუფხრული ზარალის საფრთხის წინაშე შეიძლება დადგნენ, თუ შეზღუდვები მომავალში გაგრძელდება. BBC აღნიშნავს, რომ თებერვალში შტატებში უმუშევრობის დონე 50 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალნიშნულზე იყო და ის 3.5% შეადგენდა. გასულ თვეში კი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 20 მილიონზე მეტი სამუშაო ადგილი დაკარგა, რის შედეგადაც უმუშევრობის დონე 14.7%-მდე გაიზარდა. Facebook-ი უერთდება ინიციატივას მუდმივად სახლიდან მუშაობის ტრენდთან დაკავშირებით. კომპანიის დამფუძნებელმა თქვა, რომ ის თავის თანამშრომლებს მისცემს უფლებას სახლიდან დისტანციურად იმუშაონ. ცოტა ხნის წინ Facebook-ზე ვიდეო ჩართვისას ცუკერბერგმა აღნიშნა, რომ მომდევნო 10 წელიწადში მისი თანამშრომლების 50% დისტანციურად მომუშავა იქნება. მსგავსი განცხადება გასულ კვირას Twitter-მაც გააკეთა. კომპანიამ აღნიშნა, რომ ის მისცემს თანამშრომლებას შესაძლებლობას აირჩიონ სახლიდან იმუშაონ თუ ოფისიდან პანდემიის დასრულების შემდეგ, თუმცა Facebook-ს უფრო მეტი გეგმა აქვს. ცუკერბერგი ამბობს, რომ ის დისტანციურად სამუშაოდ ახალი თანამშრომლების აყვანასაც აპირებს. განცხადების გაგზავნა კი არსებულ თანამშრომლებსაც შეეძლებათ. თავის მხრივ Amazon-ი, რომელიც მსოფლიოში ცნობილი ონლაინ რიტეილერი კომპანია, აცხადებს, რომ კომპანიის ინდოეთის ფილიალში დამატებითი თანამშრომლები სჭირდება. შესაბამისად, Amazon-ი 50,000-მდე დროებით თანამშრომელს აიყვანს სამსახურში და ეს ინფორმაცია Reuters-მა გაავრცელა. გამოცემის მიხედვით, კომპანიას დამატებითი მუშახელი ონლაინ გაყიდვებზე წარმოდგენილი ზრდის გამო სჭირდება. რაც კორონავირუსის პანდემიის გამო გამოწვეულ ლოკდაუნს უკავშირდება, ვინაიდან ხალხი 2 თვეზე მეტია სახლიდან თავისუფლად გასვლას ვერ ახერხებს. Amazon-ი აცხადებს, რომ დამატებითი მუშახელი ძირითადად სადისტრიბუციო ქსელში დასაქმდება უსაფრთხოების ყველანაირი ნორმის დაცვით. Amazon-ის ეფექტი, რომელიმე ქართულმა კომპანიამ ნახა თუ არა, არ ვიცი, ალბათ არა, მარტივი საანონსი ეს ამბავი, მაგრამ სხვა დანარჩენზე ლევან თაღიაშვილი უფრო მეც მოგვიყვება. საქართველოს საფონდო ბირჟა გასულ კვირას მცირედით გამოცოცხლდა და მრავალფეროვნებაც გარიგებებში გამოჩნდაო, ასეთი იყო მისი პროგნოზი დღევანდელ წარდგენასთან დაკავშირებით. სწორედ ლევანი გვერდება ახლა საქმიანი დილას ეთერში და გვეტყვის იმ რამდენიმე კომპანიაზე სიახლეებს, რომელთა ფასიან ქაღალდებზეც აქტივობა გასულ კვირას შეენიშნებოდა, თუმცა არ დაგვაუწყდება არც ლონდონი. ლევან დილა მშვიდობის და გისმენთ. დილა მშვიდობის სანამ მოვესალმოთ ჩვენს მაყურებელს. კარგია რომ ცოტა მრავალფეროვნება ნამდვილად შემოიტანა მიმოხილვაში Liberty Bank-მა, რომელიც 45,000 ერთეული აქცია გასხვის და საოჭრო სესიების დროს თითოეული მათგანის ღირებულება 2 თეთრამდე იყო, ამიტომ ჯამბრად მხოლოდ 810 ლარის ტრანზაქცია განხორციელდა. მრავალფეროვნება არც ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს გვაკლდა, რაც ძალიან კარგი და სასიხარულო ფაქტია. ლარში სააქციო საზოგადოება საქართველოს ბანკის ფასიან ქაღალდებზე დაიდო დაახლოებით 10,000 ლარის გარიგება და 183 ერთეული აქცია გაიყიდა. უცხოურ ვალუტაში დადებულ გარიგებებს, რაც შეეხება სააქციო საზოგადოება Lisilek Development-ის 6 ობლიგაცია გაიყიდა $60,000-ად, რაც დღევანდელი კურსით 193,000 ლარს უტოლდება. სააქციო საზოგადოება საქართველოს უძრავ ქონებას, რაც შეეხება მისი 25 ობლიგაცია გაიყიდა $25,000-ად. ბუნებრივია მკვადრატი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კომპანია საქართველოს საფონდო ბირჟაზე, რაზეც მის ფასიან ქაღალდებზე დადებული გარიგებებიც მეტყველებს ხოლმე როგორც სიხშირე, ისე მასშტაბები. უნდა გადავიდეთ
ლონდონში და ვნახოთ სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციების მდგომარეობაც. კარგია რომ ორივე პლუსში წავიდა გასული 1 კვირის განმავლობაში და 1 და 2%-იანი ზრდა ჰქონდა საქართველოს რკინიგზის და ნავთობისა და გაზის კორპორაციის ობლიგაციებს. 1 წლის ჭრილში მაინც დიდი მინუსი გვაქვს და იმედია ბირჟების მდგომარეობა გამოსწორდება, რადგან 8 და 5%-იანი კლება ფიქსირდება ხანგრძლივ პერიოდში, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანია არის დალისტული. აქ საქართველოს ბანკის გარდა ყველა მათგანის აქციების ღირებულება გაუფასურდა, BGOS კი 5.22%-ით გაიზარდა. საქართველოს ბანკის ფასიან ქაღალდებზე ყველაზე მეტი 5.19 მილიონი ფუნტ სტერლინგის გარიგებები დაიდო. TBC ბანკის აქციებზე 1.700.000 ფუნტზე მეტი ტრანზაქციები განხორციელდა. ჯორჯია კაპიტალის 651.000, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის კი 124.000 ფუნტ სტერლინგის ტრანზაქციები განხორციელდა. 1 წლის ჭრილში კლება კვლავ 50-დან 65%-მდე მერყეობს, რაც ნიშნავს, რომ კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაცია ფაქტობრივად განახევრებულია და უფრო მეტადაც არის გაუფასურებული. ყველაზე ძვირადღირებული ქართული კომპანიის სტატუსი დაიბრუნა მოკლედ საქართველოს ბანკმა და ახლა 416 მილიონი ფუნტ სტერლინგადაა შეფასებული. TBC ბანკი 402 მილიონი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 166 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 109 მილიონია. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX-ი გაზრდილია მცირედით 82-ს ნაცვლად 87 ერთეულისგან შედგება მაჩვენებელი, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, კვლავ 30 აპრილის მონაცემებს უნდა დავაყრდნოთ, რომელიც 1.840 მილიონი ლარია და დაახლოებით 124 მილიონი ლარით მეტია წინათვის მაჩვენებელზე. ახალი მონაცემები კი უკვე მომდევნო მიმოხილვისას გვეცოდინება. მადლობა ლევონ საინტერესო მიმოხილვისათვის. ნახლა უკვე შემიძლია რომ პრინციპში ვუსურვო, რომ რომელიმე ამ კომპანიის გვერდით სულ მალე ვიხილოთ ჩვენი შემდეგი სტუმრის მიერ წარსადგენი კომპანია, თუმცა სტუმარი რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. რეგიონის მასშტაბით უნიკალური შესაძლებლობა და სიახლეები Power Change-ისგან კომპანიამ საქართველოს ინოვაციებზე ტექნოლოგიების სააგენტოს და მსოფლიო ბანკთან თანამშრომლობით ლაბორატორია გადააიარაღა, რაც ძალიან მაღალი დონის კვლევების ჩატარების და ინოვაციური ბიოტექნოლოგიური პროდუქტების შექმნის შესაძლებლობას მისცემს. სიახლეები და შესაძლებლობები რატი ღოლუჯაშვილი ბიოქიმ ფარმის გენერალური მენეჯერი შემოგვიერთდება სტუდიაში, რამდენიმე წუთში დაგველოდეთ. Power Change ერთ-ერთია, რომელმაც არც ერთი ხნის წინ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ გამოცხადებული 650.000 ლარიანი ინოვაციური საგრანტო კონკურსში გაიმარჯვა და მოიპოვა 1.300.000 ლარიანი პროექტის დასტარტვის დამატებითი თანხები. ამ თანხის ნახევარი სწორედ გრანტის დახმარებით არის მიღებული და მეორე ნახევარი კომპანიის შიდა ინვესტიცია გახლავთ. Power Change ინოვაციური ვეტერინარული პროდუქტია, რომელიც საკვები ხორცის წარმოების ინდუსტრიაში, მეფრინველობასა და მეცხოველობაში ანტიბიოტიკების ჩანაცვლების შესაძლებლობას იძლევა. ანტიბიოტიკების ჩანაცვლება სრულად უსაფრთხო და ბუნებრივი ალტერნატივით ფაგებით ხდება. ასე განმარტავს თავად კომპანია საკუთარ პროდუქტზე ინფორმაციას. უფრო მეტს ამ პროექტთან დაკავშირებით კი ჩვენი სტუმარი გვეთხოვეს რატი ღოლჯაშვილი ბიოქიმ ფარმის გენერალური მენეჯერი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმები და მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. აბა, power ფაგებზე რაც შეიძლება მეტი დილამშვიდობისა რა თქმა მიხარია რომ დაგვიბრუნდე. მეც მიხარია დაბრუნება ეს. რა სიახლეები გვაქვს? კარგი სიახლე შეიძლება
არ იყოს საუკეთესო დრო ამ სიტუაციაში შესაძლებლობებზე დაწვა, მაგრამ პირიქით შეიძლება კარგი დრო იყოს ამ ყველაფერზე სასაუბროთ, იმიტომ რომ უნდა დაუბრუნდეთ რეალურ ცხოვრებას და დაუბრუნდეთ პოსტპანდემიურ, ესე ვთქვათ, შევაბიჯოთ პოსტპანდემიურ სიტუაციაში. ჩვენი კარგი ინფორმაცია არის, რომ ამ პროექტის პარგლებში, რომელიც ჯიტას და სოფლიო ბანკის დახმარებით ხორციელდება, ჩვენ გადავაიარაღეთ მთლიანად ლაბორატორია, რაც გვაძლევს ძალიან დიდ შესაძლებლობებს, ესე ვთქვათ, გავაუმჯობესოთ ჩვენი არსებული პროდუქტები და შევქმნათ ახალი, შეიძლება ითქვას, რომ რევოლუციური პროდუქტები, მათ შორის ისეთი პროდუქტები, რომლებიც დაგვეხმარება მომავალი პანდემიების თავიდან აცილებისგან, ესე ვთქვათ, და არ მომერიდება და ვიტყვი, რომ საქართველოში გვაქვს ესეთი ტექნოლოგია, რომელსაც აქვს შესაძლებლობა, რომ აგვაციოს უდიდესი რისკები და საფრთხეები, რაც კაცობრიობას ემუქრება. ეს არის ბაქტერიოფაგი. ეხლა უფრო მეტი გითხარი, როგორ და ჯერ ამ პროექტთან დაკავშირებით რას გულისხმობს, რა დანამატებზე არის საუბარი, რა პროდუქტებზე არის საუბარი, ვისთვის არის და ასე შემდეგ. ეს მოგვიყვება და მე მეორე ნაწილი, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო ასევე. დიდი სიამოვნებით. ეს პროდუქტი კონკრეტულად PowerPag და ეს მიმართულება მეცხოველეობა არის ახალი მიმართულება ჩვენ კომპანიაში და შეიძლება ერთის მხრივ მაყურებელს მოიჩვენოს, რომ არ არის განსაკუთრებული, ესე ვთქვათ, თავისი შინაარსით, იმიტომ რომ გამოიყენება, ვთქვათ, ფერმებში და არ არის დიდი ზეგავლენის მომხდენი, ესე ვთქვათ, ჩანდაცვის სისტემაზე და მთელ მსოფლიოზე. თუმცა იქედან გამომდინარე, რომ ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტობა, რაც ნიშნავს, რომ ანტიბიოტიკები ვეღარ კურნავენ რიგ დაავადებებს, ერთ-ერთი ამის ძირითადი გამოწვევი არის ანტიბიოტიკების გამოყენება ფერმებში. მაგალითად, ქათმის ფერმებში, მაგალითად, მეღორეობაში, მეცხოველეობაში ზოგადად და ასე შემდეგ. ჩვენ მიზნად დავისახეთ და უკვე წარმატებით ვართმევთ ამას თავს, რომ ვანაცვლებთ ანტიბიოტიკებს ჯანსაღი ალტერნატივით, რაც არის ფაგებზე დაფუძნებული PowerPag-ი და გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ვამარცხებთ ინფექციებს ამ ფერმებში, ვზრდით წარმოების პროდუქტიულობას, რაც ნიშნავს, რომ იმავე რაოდენობა საკვებით ვიღებთ უფრო მეტ წონა საკვებ ხორცს, ესე ვთქვათ, და ეს ნიშნავს ორმხრივი მოგება არის, ესე ვთქვათ, წარმოებლისთვის. ერთი, რომ ინფექციებს ვამარცხებთ, მეორე, რომ ანუ არა ქიმიურ პრეპარატებს არ ვიყენებთ და ანტიბიოტიკებს და მავნე პრეპარატებს და მესამე, რომ იზრდება, ესე ვთქვათ, მოგება მწარმოებლისთვის. იმიტომ რომ 1 კილოგრამი საკვებით უფრო მეტ ხორცს ვიღებთ, ესე ვთქვათ, ვიდრე აქამდე. დღეს ეს უკვე შედეგობრივად ქართულ მწარმოებლებთან შედგა უკვე და რა ვიზე შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ მიდის PowerPag-ების, ვთქვათ, რომელ კონკრეტულ კომპანიებთან. მე მოვერიდები, ესე ვთქვათ, კონკრეტულ დასახელებას, მაგრამ სიხარულით ვიტყვი, რომ ძალიან კარგი შედეგები გვაქვს და იმედი მაქვს, მალე გავაცხადებთ, ესე ვთქვათ, ერთად. თავად მწარმოებლები იტყვიან ალბათ ამის შესახებ რის თავისუფლებას. იმიტომ რომ ჩვენ შეზღუდულები ვართ ახლა, ესე ვთქვათ, ამაზე საუბრისგან და თუმცა ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. შედეგები არის. ვახსენეთ ის, რომ ბიზნესისთვის მომგებიანი არის დანახარჯების და მოგების ნაწილში, მაგრამ რამდენად არის უფრო, ვთქვათ, ხელმისაწვდომი. ერთია, რომ ვთქვათ, ადგილ ხელმისაწვდომობა ამისი მნიშვნელოვნად შეამცირებს ხარჯებს, თქვათ, კომპანიისათვის, ვიდრე შემოტანილი, თქვათ, ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკები, მაგრამ ფასის თანაფარდობა როგორ არის და რამდენად კონკურენტუნარიანია? ჩვენ ვცდილობთ, ესე ვთქვათ, საფასო პოლიტიკაში შევადგინოთ და დადგენილი გვაქვს ისე, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ ბაზრის მოკლევა და შეათვისება, რაც ნიშნავს, რომ მეტი ღირებულება შევხნათ იმავე ფასად, ესე ვთქვათ. მეტი ღირებულება ანტიბიოტიკების ფასად. ანუ უსაფრთხოთ და ბევრად უფრო პროდუქტიულობის გაზრდით იგივე ფასად შევთავაზოთ. თუმცა ჯერჯერობით საქართველოში მხოლოდ აი სტრატეგიული პარტნიორობის ფაზაში ვართ და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ დიდი ხანი შევინარჩუნოთ ეს დახმარება. მაგრამ არის დამკვიდრება ექსპორტის მიმართულებითაც და აი აქაურ შედეგებზე მინდა გითხო, რატო ანუ ბიოქიმ ფარმზე გადავალ, ანუ ბაქტერიოფაგზე უკაცრავად ცალკე კიდე კითხვები მაქვს მაგ იმაზე. რა ხდება ექსპორტთან დაკავშირებით, რა არის ის, რაც უკვე როგორც მდგრადი აქტივი შეგიძლია ილაპარაკო კომპანიის სახელით. სხვა პროდუქტებთან მიმართებაში თუ ჩვენ საერთოდ მთლიანად ამ ყველაფრის გათვალისწინებით ახალ პროდუქტებს გულისხმობ.
მე მგონი ეს ჯერ ძირითადად საქართველოში. კი, ეს არის ესე ვთქვათ, აი ერთი ნაბიჯი დაგვრჩა, ანუ საქართველოს ფარგლებს გარეთ გატანის და დიდი იმედი გვაქვს, რომ უკვე 1 წლის განმავლობაში უკვე გატანილი გვექნება მინიმუმ რამდენიმე ბაზარზე. ის 1.300.000 რაც დაჭირდა მთლიანად ამ საწარმოს გადაწყობას, მოწყობას და შესაბამისად აწყობას ამ სისტემის, სრულად გაქვთ ათვისებული, შეიძლება ითქვას, რომ ეხა უკვე გამოცდის რეჟიმი არის და საწარმოო პროცესი არის სრულად იმისათვის მზად, რომ მოთხოვნის შესაბამისად რეგისტრირებულია საცდელ რეჟიმზე არის, მაგრამ როგორც კი იქნება, თქვათ, მუდმივი კლიენტი, რომელიც უკვე შეკვეთას მოგცემთ, ამისათვის მზადყოფნა არსებობს? კი, საადვართ სულ მცირე 5 მილიარდი ქათმის გასაზრდელად, ესე ვთქვათ, 1 წლის განმავლობაში გამოვიყენოთ. მთელ სოფლიოში 25 მილიარდი ქათა მისდება ყოველ. ხათი არ მაძლევს ახლა უბრალოდ და ბიოქიმიასაც არ გადავახტები ისე როგორც არ სხვა საწარმოებს, მაგრამ დაზუსტებით შემიძლია ვთქვა, რომ ფავარ-ფაგის ჩართულობით ქართული ნაწარმი უკვე ექსპორტზე გადის, გულისხმობ მათგან ნამკურნალები ფაგებით პროდუქცია ექსპორტზე. კი, შეიძლება ეგრეთვე შევხედოთ. ამას მეგეწყვით დადასტურებულად, დანარჩენი თვითონ წარმოებლებმა ისაუბრონ და ჩვენო პარტნიორებმა. მაგ პერსპექტივით კი შეგვიძლია თქვა. ამ მიმართულების გარდა, რომელიც შედარებით ახალია, თუმცა არც ისე ახალია, იმიტომ რომ პირველი კვლევები ჩვენმა კომპანიამ გააკეთა 2005 წელს, ესე ვთქვათ, ფაგების მიმართ საფრინველეებში გამოყენებისთვის, უბრალოდ იმდროინდელი ტექნოლოგია არ გვიწყობდა ხელს, ესე ვთქვათ და ხელახლა მოვაჩინეთ, გადმოვიღეთ კარადიდან ეს კვლევები. გვაქვს ფარმაცევტული მიმართულება, წამლის მიმართულება და უკვე 8 ქვეყანაში ვყიდით. ამასაც იხარ. ეს შემდგარი კონტრაქტებია, რატი და მიწოდება, ხო? კი, ეს წამლის ფორმით რეგისტრირებული დისტრიბუტორებთან თანამშრომლობით, მარკეტინგულ კომპანიებთან თანამშრომლობით იყიდება ჩვეულებრივად სააფთიაქო ქსელებში, არ ვიცი, ალბათ ჯამურად რა ქვეყნებია რატი დაახლოებით? ძირითადად რეგიონული და პოსტსაბჭოთა სივრცე. თუმცა მუშაობთ, რომ ამის იქეთაც გავიდეთ ეს. რაში შეგიშალათ ხელი პანდემიის გამო ჩაკეტილმა პროცესებმა და რაში გაჩნდა პირიქით შანსები თქვენი წარმოებისათვის? მაშინ, როდესაც სამედიცინო ვთქვათ პროდუქტებზე პირიქით კრიზისი იყო და ალტერნატივების ზებნა დაიწყო ბევრმა კომპანიამ, იყო თუ არა ამ ხრივ რაღაცა ახალი ფანჯარა თქვენს შემთხვევაში და იყვნენ თუ არა თქვენი დამკვეთები ამ დროის განმავლობაში აქტიურები? ვიტყვით, რომ ჩვენ ესე ვთქვათ, ერთადერთი ყველაზე მძიმედ როგორც შეგვეხო ეს სიტუაცია იყო, რომ რაღაც პერიოდი გაჩერებული იყო ექსპორტი, ესე ვთქვათ, წამლის, ну, რასაც აქვს თავისი მიზეზები, თუმცა ხას გაუსვამ, რომ ჩართულობით ეს საერთო შეზღუდვებიდან გამომდინარე, რომელიც თქვათ ყველა სამედიცინო პროდუქტის ქვეყნიდან გატანას სულდავდა, ეს გახდა მიზეზი თუ თქვათ თქვენი პარტნიორები იყვნენ უფრო მეტად თავში გაუგულებენ? არა, აი ეს სამედიცინო პროდუქციის, თუმცა ძალიან მალე მოკლევადებში ალბათ 1 და 2 კვირაში გაირკვა ეს სიტუაცია ბიზნეს ომბუდსმენის და სხვადასხვა უწყებების ჩართულობით და ეს პრობლემა აღმოიფხვრა. მეტნაკლებად მოთხოვნა შემცირებულია მცირედად, თუმცა წამალზე იმდენად არ არის, თუმცა ზოგადად ფონი რამდენადაც ვიცი, წამალზე შემცირებული, ჩვენ შემთხვევაში ეს ნაკლებად არის. შესაძლებლობებს რაც შეეხება, მგონია, რომ ალბათ ეხლა უფრო მეტი შესაძლებლობა გვექნება ვისაუბროთ იგივე იმ შესაძლებლობებზე ფაგებთან მიმართებაში, რაც საქართველოში გვაქვს და გულახდილად ვიტყვი და უფრო მეტი ადამიანი მოისმენს ამას, იმიტომ რომ რეალურად შევეხეთ მსგავს პრობლემას, რაც არც წარმოგვედგინა, რომ შეიძლება რეალობა ყოფილიყო ჩვენთვის და დიდი იმედი მაქვს, რომ ასე ვთქვათ, კერძო სტრუქტურების თუ აკადემიის თუ ყველას თანამშრომლობით ძალიან კარგი შედეგებს აკადემიური თუ სხვა ნებისმიერ ერთად ძალიან ახსენ შენ ბოდიშკი კიდევ აუცილებლად ის ნაწილი რომელიც არწმუნოა ჩვენს მოყოლსაც მოხდებოდა ყურში მსგავსი პრობლემის თქვა დასაპირისპირებლადაც და ამ გამოწვევის საპასუხოდაც ჩვენ გვაქვს რესურსები რომ გქონდეს რაღაცა მზაობა რას გულისხმობ ამაში ცოტა მეტი გითხარი რაღაც მაყურებლის შეშინება არ მინდა გამომივიდეს თუმცა აი პირობითად რომ თქვა ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტობა ყოველწლიურად უკვე მსხვერპლი არის 700,000 ადამიანი ყოველწლიურად. იმავე სტატისტიკის მიხედვით, თუ კი ეს ყველაფერი გაგრძელდა უცვლელად, 2050 წლისთვის ნავარაუდებია, რომ 10 მილიონი ადამიანი იქნება ყოველწლიური მსხვერპლი. და ეკონომიკური ზარალი ნავარაუდებია, რომ 100 ტრილიონი ამერიკული დოლარი იქნება. რადგან ერთხელ მითხრეს, რომ ან მთლიან GDP არ არის, მშპ არ არის მთელი მსოფლიოსი მაგდენი და არ ვიცი, თუმცა ამ კვლევაში ესე არის, რომ 100 ტრილიონი ამერიკული დოლარი იქნება ზარალი. შესაბამისად, ესე ვთქვათ, ბევრ სტატიაში იწერება, რომ ეს
საფრთხე იმალება კორონავირუსის უკან. იმიტომ რომ მათ შორის კორონავირუსით დაავადებულ პაციენტების 30% იღუპება სწორედ ბაქტერიული მეორეული ინფექციით, რომელიც ანტიბიოტიკების მიმართ არის რეზისტენტული. და ამის პოტენციური და ერთადერთი ხელმისაწვდომი წამალი გვაქვს საქართველოში და ეს არის ფაგები. ფაგები. ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა ვისაუბრო ერთ ალბათ გამორჩეულ აქტივზე, რომელიც ამ ქვეყანას აქვს წლების განმავლობაში და მხოლოდ პერიოდულად საუბრობთ მასზე. საუბარია საწარმოზე, რომელიც ალბათ გამორჩეულია არა მარტო რეგიონში, არამედ მსოფლიოში. რითია ის გამორჩეული და დღეს სად ვართ ამ საწარმოსთან დაკავშირებით? რატი საუბარია ბაქტერიოფაგზე, რა ვითარება ადგილზე, 2-20 სიტყვით ცხადია რის საშუალებაც არის რომ გითხრათ. აუცილებლად ჩვენ შემთხვევაზე ვისაუბრებ, ესე ვთქვათ, ჩვენი კომპანია არის დაფუძნებული ბაქტერიოფაგის საწარმო ბაზაზე, რომელიც აწარმოებდა, ესე ვთქვათ და დღეს ვართ რეგიონულად წარმოდგენილი, ვართ ჯერ კიდე საშუალო, პატარა და საშუალო SME-ს რასაც ვედახით ეგეთი კომპანია, დიდი ამბიციებით და იმისთვის რომ ესე ვთქვათ, აღარ ვიყოთ საშუალო ზომის კომპანია და გავხდეთ, რა ვიცი, მულტინაციონალური კომპანია, გვჭირდება სტანდარტების დაკმაყოფილება, ეს არის საერთაშორისო სტანდარტები სხვადასხვა მიმართულებით, საწარმო და ამ მიმართულებით მუშაობთ და ძალიან მალე ჩვენი სიახლეები გვექნება და დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენთანაც ესე ვთქვათ, გავაჟღერებთ ამ ინფორმაციას. ბაქტერიოფაგის უნიკალურობა რაში გამოიხატება? ცოტა კიდევ ერთხელ აი ბოლოსკენ რომ ავხსნათ, მთელი ქვეყნისთვის და ალბათ სოფლიოსთვის რა ტექნოლოგიურ და ინტელექტუალურ რესურსებს შეიცავს ბაქტერიოფაგი, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ამ სიტუაციაშიც. ბაქტერიოფაგი ზოგადად ეს არის ინსტიტუტი, რომელიც 1934 წელს დაფუძნდა და დღეს გარდა ინსტიტუტისა რამდენიმე კერძო ორგანიზაციაც ფუნქციონირებს იქ და უნიკალურობა არის, რომ პირველი არის მსოფლიოში, რომელიც მიეძღვნა მთლიანად ბაქტერიოფაგებს და ეს ბაქტერიოფაგები არიან ბაქტერიების ბუნებრივი მტრები, რომლებიც ესე ვთქვათ, ჭამენ ამ ბაქტერიებს და ეს ბაქტერიები ზოგიერთი მათგანი ცუდები იწვევენ ინფექციებს. და გამოდიან რომ ჩვენი მტრის მტრები არიან ბაქტერიოფაგები და ამ ბაქტერიოფაგებს ჩვენ ვარჩევთ და ვაქცევთ წამლად. ვიყენებთ კონკრეტული დაავადებების საწინააღმდეგოდ. და ეს არის უსაფრთხო და გაცილებით უფრო უსაფრთხო ვიდრე ანტიბიოტიკები ან სხვა საშუალებები. იმედია რატის დასხების საშუალებით მოგეცემა ასევე საშუალება რომ ახლოს მომავალში გარდა ბიოქიმ ფარმისა ბევრი ვისაუბროთ საწარმოზე, რომელიც მართლა წარმოადგენს ქართული ეკონომიკის აკადემიური, სამეცნიერო თუ ყველანაირი ბიზნეს წრეების მართლა სიამაყე, საუბარი არის ბაქტერიოფაგზე და კიდევ ერთხელ რატის მადლობა რომ გაგვახსენა ეს ყველაფერი და მადლობა მობრძანებისთვის რატი ღოლიჯაშვილი ბიოქიმ ფარმის გენერალური მენეჯერი, სულ რამდენიმე წუთში ნახავთ მასთან ინტერვიუს BMG-ზე და დათქვით. რუბრიკის წარმდგენია G4C. Euro 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. ნავთობის ფასების მიმოხილვ დღევანი უნდა შემოგვიერთდეს. საერთაშორისო ბირჟებზე ნავთობის ფასი კვლავ იმატებს. გასული კვირები დატვირთული და ნაყოფიერი აღმოჩნდა ფიუჩერსებისათვის, რადგან ოპიკის გადაწყვეტილებამ გამოიღო შედეგი და $30 ნიშნულს ორივე ბირჟაზე გადააჭარბა. ლევანი გვიბრუნდება საქმიანი დილის მაყურებლებისათვის მიმოხილვით. ლევანი გაგვეცნობს ცხადია განახლებულ მონაცემებს და რა თქმა უნდა საქართველოს ბაზარზე არსებულ მდგომარეობასაც ლევან გისმენთ. ანა, ნავთობის ბირჟები ამოიქოგა და თან როგორ ეკონომიკების გახსნა კვლავ სერიოზული ფაქტორია მოთხოვნა მიწოდების კუთხით, თან ეს ყველაფერი დღეში 10 მილიონი ბარელით ნაკლები ნავთობის ფონზე. $2 ამომატებული ნიუ-იორკში ფასი და ამჟამად $33 და 25 ცენტი ღირს ბარელი. ბრენტის ტიპის ნავთობი კი ლონდონში, სადაც უკეთეს ხარისხის რესურსია და ფასიც მეტი გვაქვს, $35 გადასცა. აქ მატება შედარებით მცირეა და მხოლოდ 50 ცენტამდე გაიზარდა მისი ღირებულება. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომელმაც ზრდას შეუწყო ხელი, ჩინეთის მხრიდან ნავთობის იმპორტის ზრდა იყო. მიუხედავად შემცირებული ეკონომიკური ზრდის პროგნოზისა, Oil Price.com-ის ანალიტიკოსები წერენ, რომ წელს 2%-ით გაიზრდება ნავთობის იმპორტი ჩინეთში და მოთხოვნა პრეპანდემიურ პერიოდამდე დაახლოებით 90%-ით აღდგება. ფიუჩერსების ზრდა მოგეხსენებათ პარასკევს შეჩერდა, როცა ჩინეთის მთავრობამ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა, ეგრეთ წოდებული გაურკვევლობის გამო, რომელიც ბუნებრივია მთელ მსოფლიოში არ აძლევს ქვეყნებს სწორი გათვლების საშუალებას. რაც შეეხება საქართველოს, პირველად მოხდა, რომ კომპანიების ნაწილმა გაიაფა საწვავი, ნაწილმა კი გააძვირა.
ვისოლში, ლუკოილსა და რომპეტროლში 5-10 თეთრით გაიაფთა საწვავი, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ, თუმცა მაინც 2 ლარით ზევით რჩება ფასები, გალფში კი 5 თეთრითაა გაძვრებული როგორც პრემიუმის, ისე რეგულარის ტიპის საწვავი. All-News-ის ბოლო მონაცემით ყველაზე ძვირად სოკარშია როგორც პრემიუმის, ისე რეგულარის ტიპის ბენზინი. აქ იმასაც შეგახსენებთ, რომ ლოიალური მომხმარებლის ბარათის გამოყენების შემთხვევაში 7-დან 20 თეთრამდე ფასდაკლებაც კი შეძლებთ მიიღოთ და საკმაოდ თანხები დააზოგოთ. ბოლოს იმასაც მოგახსენებთ, რომ არაბრენდირებულ სადგურებში კვლავ გაცლებით იაფი ბენზინი რჩება. რუბრიკის წარმდგენია G-Force. Euro 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. სად და რამდენს მოიკრებს მთავრობა ხარჯებს, როგორ გადაანაწილებს 2020 წლის განახლებულ ბიუჯეტს და როგორ შეიძლება რომ პანდემიისას შექმნილ კრიზისში ქვეყანა მის ხელთ არსებული რესურსი ეფექტურად განკარგოს. ალექსანდრე რაქვიაშვილთან საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორთან ერთად დავიწყებთ რამდენიმე წუთში ამ თემაზე საუბარს. დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ფიქრობენ, რომ კორონავირუსიდან გამომდინარე მომავალი რთველი ღვინის მწარმოებელი ქვეყნებისათვის ყველაზე დიდი და რთული გამოწვევა იქნება. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით და გასული კვირის ბოლოსთვის არსებული მონაცემებით ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში დაახლოებით 22,000-მდე დამსაქმებელს წარდგენილი აქვს 138,959 დაქირავებით დასაქმებულზე ინფორმაცია. სავაჭრო მოლები და ბაზრობები არიან მომხმარებლების მობილობის ყველაზე დიდი გენერატორები, შესაბამისად რისკები მაღალია და მათი ამუშავება ეკონომიკის გახსნის ამ ეტაპზე ვერ ხერხდება. ამის შესახებ ბიზნეს ომბუდსმენმა მიხეილ დაუშვილმა მოლების და ბაზრობების წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. სილქროვი ჯგუფი და მის დაქვემდებარებული კომპანია Silk Hospitality ივნისიდან 2 ეტაპად გახსნიან იმ რესტორნებს, კაფეებსა და სასტუმროებს, რომლებსაც მართავენ. პირველ ეტაპზე 8 ივნის ღია სივრცეები ივერია ტერასა, კაფე იფერია რესპუბლიკის მოედანზე და რესტორანი რესპუბლიკა ტერასა და რესპუბლიკა 24 გაიხსნება. წინადალში გაიხსნება ასევე მოგვიანებით მამულის ბაღი და რესტორანი თავადი ალექსანდრე, ბათუმში ცოტა მოგვიანებით ივერია ბიჩი. იკოთის საუღელტეხილო გზის მოდერნიზების პროექტის ფარგლებში ხევი უბისას მონაკვეთზე სოფელ ხევთან 180 მეტრიანი გვირაბია გაჭრილი და ამ პროექტის ფარგლებში იკოთის საუღელტეხილო გზის ხევი უბისას მონაკვეთზე სულ 12,2 კილომეტრიანი ცემენტ-ბეტონის 4-ზოლიანი გზა, 37 ხიდი და 20 გვირაბი უნდა აშენდეს. პროექტით 20 გვირაბიდან 16-ზე სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს, რაც გათვალისწინებული არის. აქტიურად კი პროექტით გათვალისწინებული 37 ხიდიდან ამ დროისათვის 18-ის მშენებლობაა. მიუხედავად გლობალური პანდემიისა, ამ პროექტზე მშენებლობა არ შეჩერებულა არც ერთი დღით. და ეს იყო ჩვენი აბსოლუტურად გააზრებული გადაწყვეტილება, რომ ქვეყანაში ყველაფრის მიუხედავად სისტემური პროექტები არ უნდა გაჩერდეს და მათი მშენებლობა უნდა გაგრძელდეს. ჩვენი რიკოთის მონაკვეთი არის ის მოგეხსენებათ ერთ-ერთი ყველაზე რთული მონაკვეთი, რომლის გავლაც საკმაოდ დიდი ხანი სჭირდება და აქედან გამომდინარე არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომ რიკოთის მაგისტრალი მოვაქციოთ იმ საერთაშორისო მაგისტრალისთვის საჭირო სტანდარტებში, რომელიც უზრუნველყოფს უსაფრთხო გადაადგილებას სხვა სიჩქარეებზე ბევრად უფრო მაღალი გამტარუნარიანობით.
საქართველოს საფრანგეთის განვითარების სააგენტოს შორის 190 მილიონი ევროს ფინანსური მხარდაჭერის გამოყოფის შესახებ ორი ხელშეკრულებაა გაფორმებული. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით შეთანხმებით 70 მილიონი ევრო გათვალისწინებულია სოციალური კეთილდღეობის პროგრამის დასაფინანსებლად, მათ შორის COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით, 120 მილიონი ევრო კი მიიმართება ენერგეტიკის სექტორის რეფორმის პროგრამის მხარდაჭერისკენ. პირველი 70 მილიონი ოდენობით წარმოადგენს სოციალური კეთილდღეობის პროგრამას, ხოლო მეორე ენერგეტიკის სექტორის რეფორმების ეს თქვა ფარგლებში მოეწერა 120 მილიონ ევროს ოდენობით სასახო შეთანხმებას. ეს განსაკუთრებით ამ პერიოდში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჯამში ეს ორი ხელშეკრულება შეადგენს 190 მილიონ ევროს. ეს წარმოადგენს ბიუჯეტის მხარდაჭერ თანხებს და ჩაირიცხება პირდაპირ საქართველოს ბიუჯეტში. პანდემიამ რომ სოფლის მასშტაბით ყველა სფეროში რაღაც სრულებები გამოიწვია, ამაზე ალბათ მდავა აღარ არის საჭირო და ცხადია ეს გამოწვევები განათლების სისტემასაც შეეხო. სოფლის წამყვანი საერთაშორისო უნივერსიტეტი დისტანციურ სწავლებაზე გადაერთვნენ, ამას გარდა ახალმა კორონავირუსმა სხვა სირთულეებიც გააჩინა. ნინო ლონგურაშვილმა სიუჟეტი მოგვიმზადა ამ თემაზე, რა შეცვალა პანდემიამ სოფლის განათლების სისტემაში და რატომ გახდა საქართველოში სწავლა შედარებით მიმზიდველი. სოფლიოს ისეთი მასშტაბური პანდემია არ ახსოვს, როგორიც ახალი კორონავირუსია. გავრცელების ასეთი არეალი კი ყველა ინდუსტრიის ფუნქციონირებაზე აისახა და მნიშვნელოვანი ცვლილებები გამოიწვია. რა თქმა უნდა, ამ გამოწვევებს გვერდი ვერც განათლების სისტემამ აუარა და ცვლილებები აქაც მოხდა. საგანმანათლებლო სექტორი ყველა ქვეყანაში განსხვავდება. მეტად ან ნაკლებად ბიუროკრატიული, ინოვაციებზე ორიენტირებული ან ნაკლებად მოქნილი სისტემები ხშირად გვხვდება. ახალ რეალობასთან ადაპტირება საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის გამოწვევა გახდა. ქართველი სკოლის მოსწავლე მიშა ამერიკის შეერთებულ შტატებში, არიზონას უნივერსიტეტში გეგმავდა გამოცდების ჩაბარებას და სწავლის გაგრძელებას, თუმცა საბოლოოდ მან ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი აირჩია. იქ უკვე გამოცდებიც კი მქონდა დაწერილი და საკმაოდ კარგი ქულები მქონდა მიღებული. უბრალოდ ესეთი სიტუაცია იყო, რომ ეს კორონავირუსი რაღაც რო დაიწყო, მე უკვე საქართველოს გადმოვერთე რა. მაინტერესებდა, ახლა შეიძლება და მენახა და დაახლოებით მაგ პერიოდში იყო რამდენიმე ის ნახე განცხადებასავით ინტერნეტში მაგ უნივერსიტეტთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე საიტეს რო შევედი და ის ინფორმაციის რომ მოვითხოვე მეილზე რომ გამოეგზავნა, გადაწყვიტე რომ აქ ისევ იქ ჩაბარებას. კომპიუტერული მეცნიერების მიმართულებით მინდა სწავლის გაგრძელება და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ყველაზე ძალიან რაც მომეწონა იყო რომ კავშირი ჰქონდათ მიუნხენის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან. და შესაბამისად ჩემს სფეროში ვიცოდი რომ კარგი განათლება ექნებოდა. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ბევრი მიმართულებით მოწინავე ადგილზეა და ამას ჩვენთან საუბარში დამოუკიდებელი ექსპერტი ნინო ჩინჩალაძეც ადასტურებს. ასევე მისი თქმით, მსოფლიოს განათლების სისტემაში რთული პროცესები მიმდინარეობს, რადგან წამყვანი უნივერსიტეტები ონლაინ სწავლებაზე გადაერთნენ. გარდა ამისა, გაუქმდა საზაფხულო აქტივობები. ასეთ დროს კი საქართველოში ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი იწყებს ფუნქციონირებას, რომელიც სტუდენტებს ყველა იმ შესაძლებლობას თავაზობს, რომელიც წამყვან უნივერსიტეტებს აქვთ. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი არის უნიკალური შემთხვევა საქართველოში, რადგან ასეთი ტიპის უმაღლესი სასწავლებელი ჯერ არ გახსნილა, სადაც ერთად იქნება საცხოვრებელი, სასწავლო, სპორტული კომპლექსია მთელი, რაც ძალიან მაგონებს კამპუსებს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ყველა ესეთი თავმოყვარე და საინტერესო უნივერსიტეტი აი ამ ტიპის შენობებში და ამ ტიპის ადგილებში ფუნქციონირებს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი რამდენიმე ფაქტორის გამო არის გამორჩეული, მათ შორის მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთად შემუშავებული პროგრამა, რომელიც პირველ ეტაპზე მოიცავს მათემატიკას, მენეჯმენტსა და კომპიუტერული მეცნიერების პროგრამებს, რომელსაც როგორც ქართველი, ასევე გერმანული პროფესორები წაიკითხავენ. ეს ყველაფერი კი თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებით იქმნება. აქ არის კონცეფცია, რომ მოდი და ისწავლე, მე ყველაფერს გაძლევ, ყველანაირ წინაპირობას, ინფრასტრუქტურული და ფინანსების კუთხით, საუკეთესო პროფესორ მასწავლებლები, საუკეთესო ტექნოლოგია, უმაღლესი დონის ონლაინ ბიბლიოთეკებზე წვდომა, ისევე როგორც ასე ვთქვათ, hard copy წიგნებზე წვდომა და ის მულტიკულტურული გარემო, რომელიც უნივერსიტეტში არსებობს.
COVID-19 პანდემიის შემთხვევა მაჩვენა, რომ დისტანციური სწავლება გახდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სწავლების მეთოდი. ნათია ზედგინიძე ჩვენთან საუბარში კი ამბობს, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტმა დისტანციურ სწავლებაზე მუშაობა ჯერ კიდევ 2019 წელს დაიწყო და ერთ-ერთი კრიტერიუმი მომავალი პედაგოგ-პროფესორების შესარჩევად იყო თუ რამდენად შეეძლოთ მათ ელექტრონულად სწავლების განხორციელება. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მდებარეობს. კამპუსი 150 ჰექტარზეა გაშენებული. უნივერსიტეტი მოიცავს სრულად აღჭურვილ აკადემიურ კორპუსებს, სტუდენტურ საცხოვრებლებს, ბიბლიოთეკებს, კაფეტერიებს, კეთილმოწყობილ სასპორტო და საგზაო ინფრასტრუქტურას, საერთო სამუშაო სივრცეებს, საცხოვრებლებს აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალისთვის. პერიოდში განვითარებულმა პროცესებმა დაგვანახა, რომ სოფლიოში სულ უფრო მნიშვნელოვანი ხდება განახლებადი ენერგია. მზის პანელების მიმართულებით სხვადასხვა ბიზნეს მოდელები მუშავდება. გერმანული კომპანია სოლარი ქუთაისში 500 მეგავატიან ქარხანას ფლობს და მზის პანელების იმპორტს 75 ქვეყანაში ახორციელებს. ქართული ბაზრისათვის 50 მეგავატიანი ხელშეკრულება არის გაფორმებული და კომპანიაში ამბობენ, რომ ბოლო თვეებში ქართველი დამკვეთებისგან განსაკუთრებული აქტიურობა შეინიშნება. ავტომობილების ტექინსპექტირება ისევ სავალდებულოა. საგანგებო მდგომარეობის გამო ქვეყანაში ავტომობილების პერიოდული სავალდებულო ტექინსპექტირება დროებით შეჩერებული იყო, თუმცა მთავრობის 2020 წლის 31 მარტის დადგენილებით განისაზღვრა ვადა თუ როდის მოუწევთ ავტომობილებს განმეორებით ან პირველადი ტექ დათვალიერების გავლა. იმ ავტოსატრანსპორტო საშუალებებსა და მათი მისაბმელების პროექტული ტექნიკური ინსპექტირება, რომლის ვადაც შეჩერდა ქვეყანაში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადით, უნდა ჩატარდეს საგანგებო მდგომარეობის დასრულებიდან არაუგვიანეს 60 კალენდარული დღის განმავლობაში. თუ განმეორებითი ტექინსპექტირების ვადა ემთხვევა საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადას, მაშინ სატრანსპორტო საშუალების განმეორებითი ინსპექტირება 60 კალენდარული დღის ვადაში იმავე ინსპექტირების ცენტრში ჩატარდება, რომელშიც ჩატარდა პირველადი შემოწმება და თავისუფლდება მომხმარებელი მომსახურების საფასურისაგან. ჩვენთვის საინტერესო და გამორჩეული თემაა ნარჩენების მართვა და მასთან დაკავშირებული სტრატეგია, რომელიც ვერ იხილება ბიზნესთან საბოლოო შეთანხმებისათვის განსხვავებით ოპერატიულ და აღებული ვალდებულებებისაგან, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებთან საქართველოს დღის წესრიგში დაუდგა. პანდემიის გამო დროებით შეჩერებული ბიზნესი შედარებით ამუშავების შემდეგ აქტიურდება და ბიზნესმენების მხარდაჭერით პასუხებს ითხოვენ კითხვაზე, უფრო მეტ გამჭვირვალობას და თანაბარ პირობებს, ისე რომ არსებულ ვითარებაში მოჭარბებული ხარჯები თუ გაზრდილი ინფლაციის ფონზე დამატებითი თავის ტკივილი მათთვის არ დადგეს დღის წესრიგში. ნარჩენების მართვა და ამ სტრატეგიაში გაუგებრობა დარჩენილი სხვადასხვა რეგულაციები, ნახოთ როგორი არის ამ დროისათვის ინფორმაცია განახლებულ რეჟიმში. უკვე რამდენიმე წელია კერძო სექტორის საქართველოში ნარჩენების მართვის ახალი მოდელის დანერგვას ელოდება. ეს ამ წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რაც ნიშნავს, რომ ბიზნესმა მის მიერ წარმოებული ან იმპორტირებული პროდუქციისგან წარმოქმნილ ნარჩენებზე თავად უნდა იზრუნოს, შეაგროვოს და გადაამუშაოს ის. ამისთვის კი სპეციალურ ორგანიზაციას, ეგრეთ წოდებულ PR-ს ქირაობს. ეს მოდელი ნარჩენების სულ 6 კატეგორიას ეხება. ბატარეებს და აკუმულატორებს, ელექტრო და ელექტრონულ მოწყობილობებს, შესაფუთ მასალებს, ზეთებს, საბურავებს, ხმარებიდან ამოღებულ სატრანსპორტო საშუალებებს. მაგალითად, არაალკოჰოლური სასმელების მწარმოებელმა უნდა იზრუნოს, რომ თუნუქის ან მინის ქილა შეაგროვოს და გადაამუშაოს. ამით კი გარემოში ნარჩენი შეამციროს. მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ძალაში 2019 წლის დეკემბრიდან შევიდა, თუმცა კანონი ჯერ მხოლოდ ქაღალდზე მოქმედებს, რადგან კანონქვემდებარი აქტები სრულად დამტკიცებული არ არის. გათვალისწინებულია ბიზნესის ყველა მოსაზრება არაერთი შეხვედრის შემდეგ და ეს რთული და ალბათ მე ვფიქრობ, რომ ისტორიული რეფორმა ძალიან ახლოს არის განხორციელებასთან. უახლოეს მთავრობის ხომაზე გვექნება პაკეტი გამოტანილი. ის უკვე არის შეთანხმებული სამინისტროებთან, შესაბამისად პროცესი უკვე ძალიან მალე დაიძრება. ეს დაპირება სოფლის მეურნეობის მინისტრმა ერთი კვირის წინ გასცა და მთავრობის ბოლოს ხდომაზე მართლაც დამტკიცდა 4 დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს, როგორი პრინციპით უნდა შეგროვდეს და დამუშავდეს მეორადი საბურავები, ზეთები და ელექტრონული მოწყობილობების ნარჩენები. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სექტორის შესაფუთი მასალების საკითხი დღემდე ჰაერშია გამოკიდებული. ბიზნესი კი თვეებია დოკუმენტის მოლოდინშია. ისევ გაურკვევლობა, ისევ გადაწყვეტილება არ არის და მუდმივად ამ რეჟიმში ყოფნა არის შეუძლებელი. რა უნდა ვქნა ხვალ ეს ხო ბიუჯეტთან არის დაკავშირებული მოსას ყოველი წლის წინ ვატარებ შემდეგ კორექტირებას ვაკეთებ რა ჩავწეროთ როგორ ჩავწეროთ რა გავითვალისწინოთ და რა გავითვალისწინოთ მთელი ამ ქვეყნის მომავალი მთელი ამ ქვეყნის მდგრადობა და სტაბილურობა ბიზნესზე დგას მეგობრებო კარგად გავიაზროთ
გაიაზრეს თუ არა ეს ხელისუფლებაში. ფაქტია, რომ ნარჩენების მართვის სისტემის ამუშავება ჭიანურდება. ეს კი კერძო სექტორს სერიოზულად აფერხებს. რეფორმის შემოფერხებელი ამ შემთხვევაში თბილისის მუნიციპალიტეტია. სწორედ დედაქალაქის მერიას აქვს შენიშვნები კანონქვემდებარე აქტთან დაკავშირებით, რომელიც შესაფუთი მასალების ნარჩენების მართვას ეხება. თუ არ იქნა ეს სისტემა სრულფასოვნად შემუშავებული და ეფექტიანად აღსრულებული, დაგვრჩება სიტუაცია, როდესაც იქნება ეგრეთ წოდებული PR-ები, რაც უნდა იყოს ბუნებრივია და PR-ები კომპანიებისგან შეაგროვებენ ნარჩენებს, ხოლო მოსახლეობა, რომელიც საყოფაცხოვრებო ნარჩენების 90%-იანი წარმომქმნელია, ისევ ყველაფერს განათავსებს ერთიან ურნაში. დედაქალაქის მთავრობას არ სურს, რომ ნარჩენების განცალკევებასა და გადამუშავებაზე დამატებითი თანხები დახარჯოს. არადა ამის ვალდებულება მუნიციპალიტეტებს 2019 წლის დასაწყისიდან აქვთ. თუმცა რეალურად თუ რეფორმა ძალაში შევა, თბილისის მერიას ეს თანხებს დააზოგინებს, რადგანაც ინფრასტრუქტურის ნაწილს თავად ბიზნესი მოაწყობს. ნარჩენების ნაწილის შეგროვებისა და გადამუშავებისთვისაც თანხას კერძო სექტორი დახარჯავს. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება გულისხმობს მოსახლეობიდან ჩვენი მოქალაქეებიდან წარმოებლების მიერ გაყიდული პროდუქციიდან მიღებული ნარჩენების სეპარირებას ადგილზე და სეპარირებული ნარჩენებისთვის სპეციალური ინფრასტრუქტურის მოწყობას, ესე იგი ურნების მოწყობას წარმოებლების ხარჯზე და ამ ინფრასტრუქტურიდან სეპარირებული ნარჩენების მოვლა პატრონობას ამ პროცესით სარგებლობს როგორც სახელმწიფო ბიუჯეტი ზოგავს მნიშვნელოვან თანხებს, ასევე სარგებლობს ჩვენი ქართველი საზოგადოება. სანამ მერია პოზიციას ართმობს, გარემოს დაცვის სამინისტრო კი გადაწყვეტილებას არიღებს ამასობაში თვეები გადის და რეფორმა პრაქტიკულად შეჩერებულია. ეს ისეთი მომგებიანი სექტორის დაპაუზებასაც ნიშნავს, როგორც ნარჩენების გადამუშავებაა, რაც გარემოს დაცვასთან ერთად თავის თავში ახალ სამუშაო ადგილებსა და ქვეყანაში დამატებითი ღირებულების შექმნასაც მოიცავს. გასული კვირის ბოლოს ეროვნულმა ბანკმა ლარის გამყარებისათვის დამატებით კიდევ 40 მილიონი დოლარის რეზერვები გაყიდა. წელს SEB-ის მხრიდან ეს უკვე რიგით მეხუთე ინტერვენცია იყო, რომელიც მათი მხრიდან ბაზრის მოლოდინებზე შესაძლო უარყოფითი გავლენის თავიდან არიდებით აიხსნა. რამდენიც სწორად მოქმედებს ეროვნული ბანკი კორონავირუსის პირობებში ამ თემაზე ეკონომისტების აზრი მოვიკითხეთ, ნახოთ თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტი. საქართველოში კორონავირუსის დაფიქსირებიდან ორ კვირაში ეროვნულმა ვალუტამ გაუფასურება დაიწყო. 10 მარტიდან 17 მარტამდე ლარი დოლართან მიმართებით რეკორდულად თითქმის 70 თეთრით გაუფასურდა და 3.5-იან ნიშნულს მიაღწია. ლარის დევალვაცია ეროვნული ბანკის მხრიდან რეზერვების გაყიდვების შემდგომ გაჩერდა. ბოლო ორ თვეში 160 მილიონ დოლარიანი სავალუტო ინტერვენციების შედეგად ის 30 თეთრით გამყარდა და დღეისათვის 3 ლარი და 20 თეთრის ფარგლებში მერყეობს. რაც მოვიდა ლარს ამ მოპატრონობის პირობებში ეს ყველაფერი აისახა შემდეგ მის გაცვლით კურსზე. ეკონომისტების ნაწილი თვლის, რომ SEB-ის პოლიტიკა არსებულ გამოწვევებს არ პასუხობს, რაც ისედაც რთულ მდგომარეობაში ჩავარდნილ ბიზნესს და მოსახლეობას კიდევ უფრო გაურკვეველ ვითარებაში აგდებს. ლადო პაპავა მიიჩნევს, რომ ლარის კურსზე პასუხისმგებლობისგან თავის არიდება და აქცენტის გაკეთება მხოლოდ ინფლაციაზე შეცდომაა. საქმიან დილასთან საუბრისას ეკონომისტი ამბობს, რომ საქართველომ როგორც იმპორტზე დამოკიდებულმა ქვეყანამ ინფლაციის თარგეტირების რეჟიმზე უარი უნდა თქვას, ვინაიდან მიწოდების შემცირებით გამოწვეული ინფლაციის მართვა ეროვნულ ბანკს არ შეუძლია. არავინ არ იძახის, რომ კურსი უნდა იყოს შენარჩუნებული. ეს შეცდომაა. კურსი უნდა იყოს ისეთი, როგორც არის ეკონომიკა. ჩვენი ეკონომიკა სავალალო მდგომარეობაში არის. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ იმპორტი თითქმის 3-ჯერ მეტია ექსპორტზე, ამიტომ კურსის შენარჩუნება არის და ამაზე რეზერვების ხარჯვა არის შეცდომა, მაგრამ ხო შეიძლება იყოს დევალვაცია, ოღონდ პროგნოზირებადი, რომ ბიზნესი არ დაზარალდეს, მოსახლეობა არ დაზარალდეს, ლარის მიმართ უნდობლობა არ გაიზარდოს. ვისი საქმეა ეს? ეროვნული ბანკის საქმეა. მე ვისურვებდი, რომ საქართველოში გადაიხედოს მონეტარული პოლიტიკის რეჟიმი, არ შეიძლება ინფლაციის ტარგეტირება. ეკონომისტი აკაკი ცომაია ამბობს, რომ იმის გამო, რომ ლარი მეზობელ სავაჭრო პარტნიორებთან შედარებით უფრო მეტად არის გაუფასურებული, ეროვნული ბანკის მხრიდან პროცესებში ჩარევა სწორი ნაბიჯია. რამდენად დროული იყო, შეიძლება ამაზე კამათი, ანუ ამ ტაქტიკურ საკითხებზე, მაგრამ ზოგადად საერთო ჯამში ვინაიდან რეალურად ლარი უფრო მეტად არის გაუფასურებული თავის სავაჭრო პარტნიორებთან შედარებით, შესაბამისად სავარაუდოდ ღირს ინტერვენციების განხორციელება, რადგან აი ამ კონკრეტულმა ფაქტორმა არ მოახდინოს დამატებითი კიდევ ზეწოლა ინფლაციის დონეზე.
PMC კვლევითი მიმართულების დირექტორი ფიქრობს, რომ 3 ლარი და 20 თეთრი ლარის წონასწორობის ახალი წერტილია და დოლარზე გაზრდილ მოთხოვნას საქართველოს ეროვნული ბანკი ინტერვენციებით ახორციელებს, რაც სწორი ნაბიჯია. გიორგი ხიშტოვანი თვლის, რომ რეზერვების უფრო ადრე გამოყენება მის უშედეგოდ ხარჯვას გამოიწვევდა. საშუალოვადიან პერსპექტივაში მე მაინც ველოდები ერთ ტალღას გაუფასურებისას, ვფიქრობ საფულშიც და შემოდგომაზეც წნეხი ვალუტაზე გაიზრდება და აქ ექნება სეფს გადაწყვეტილება მისაღები, ხო? ანუ უფრო აქტიურად ჩაერიოს სავალუტო ბაზარზე და შესაბამისად სცადოს ამ 3-2-ის კურსის დოლართან მიმართებაში, მაგრამ ყველაზე დანარჩენზე ევროზეც იგივე წნეხი მოხდება, ევროს მიმართებაში შეინარჩუნოს ეს თუ კიდე ერთი ასე ვთქვათ გაუფასურების ტალღა ეროვნული ვალუტის დაუშვას. ეს იქნება იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ როგორც ეს ბიზნესი ძალიან დიდ რისკებს ხედავს საქართველოში კურსის ცვალებადობასთან მიმართებაში. ჩემი ვარაუდით ამან რო არ მოახდინოს ბიზნესის საფასო პოლიტიკაზე გავლენა, სასურველია სწორი დროული მესიჯები ეროვნული ბანკისგან. ინტერვენციებთან დაკავშირებით ბოლო თვეებში ეროვნული ბანკის მხრიდან განხორციელებულ ქმედებებს არასწორად მიიჩნევენ ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციაში. აფას ვიცე-პრეზიდენტი ამბობს, რომ სები ბოლო წლებში ვერც ფასების სტაბილურობას ახერხებს და ის სამიზნე მაჩვენებელთან ორჯერ აღმატებულიც კი რეალურ სურათს არ ასახავს. ჩვენი ცენტრალური ბანკი, ჩვენი ეროვნული ბანკი, ზოგადად ცენტრალური ბანკების მოქმედების სქემიდან განსხვავებულად იქცევა, რაც მნიშვნელოვან პრობლემებს გვიქმნის. ახლა მიდგომა იმასთან დაკავშირებით, რომ ისეთ რა არის ჩვენი ეფექტური გაცვლითი კურსი არ უფასურდება, რაც გვიცავს, მნიშვნელოვნად გვიცავს ფასების საერთო დონიდან, საერთო დონის გაქცევისგან. მოდი ესე ვთქვათ, ეს სუსტი არგუმენტია, როგორ გესახებათ იმპორტ დამოკიდებულ ქვეყანაში, რომლის 70%-ზე მეტიც სამოხმარებლო კალათის ჩამოკიდებულია იმპორტზე, 80 პუნქტით გაქცეულმა ეროვნულმა ვალუტამ საფრთხე არ შეუქმნას ფასების სტაბილურობას. ესეთი რაღაცა ბუნებაში არ არსებობს. მე ღრმათ ვარ დარწმუნებული, რომ ამას ცენტრალურ ბანკში უნდა ხვდებოდნენ, მაგრამ მაინც გამოდიან და ჯიუტად, ასე ვთქვათ, ამტკიცებენ და აი ამ არგუმენტს იშველიებენ. გასული კვირის ბოლოს ეროვნული ბანკის მხრიდან მიმდინარე წელს მეხუთე სავალუტო ინტერვენცია განხორციელდა და კიდევ 40 მილიონი დოლარი გაიყიდა. ჯამში ბოლო ორ თვეში სებმა ლარის გაუფასურების შესაჩერებლად 160 მილიონი დოლარის რეზერვი გახარჯა. ოფიციალურად გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ინტერვენციების მიზანი სავალუტო ბაზარზე ჭარბი მერყეობის შემცირება და ერთჯერადი მსხვილი ტრანზაქციების შედეგად ბაზრის მოლოდინებზე შესაძლო უარყოფითი გავლენის თავიდან არიდება. გარდა ამისა, ეროვნული ბანკი მიმდინარე წელს ინტერვენციებს გამოიყენებს საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებიდან სესხებისა თუ გრანტების სახით მისაღების სავალუტო შემოდინებების ნაწილის ბაზრისათვის მისაწოდებლად. თვის ბოლომდე საქართველოს პარლამენტში 2020 წლის ბიუჯეტის ახალი ვარიანტი უნდა წარადგინონ. მთავრობა კორონავირუსის პანდემიის ქვეყნის შიგნით 700 მილიონიდან მილიარდ ლარამდე ხარჯების დაზოგვას ანონსებს. ეს ყოველ შემთხვევაში ასე თქვა ფინანსთა მინისტრმა ფოფს კვირაში სტუმრობისას რამდენიმე კვირის წინ. ვანა მაჭორიანი ამბობს, რომ უკვე ცნობილია, რომ ხელისუფლება 300 მილიონ ლარს დაზოგავს. ეს იქნება მხოლოდ მიმდინარე ხარჯებიდან, მეორე ნაწილი კი უკვე კაპიტალურ ხარჯებს შეეხება. როგორ აისახება ეს ყველაფერი მთავარ ფინანსურ დოკუმენტში, ამას ალბათ რამდენიმე დღეში ვნახავთ. სინამდვილეში რა ხარჯები შეიძლება მთავრობამ შეამციროს, სად უნდა მოიკლონ და რაზე გადაანაწილონ თანხები, ამ თემაზე მსჯელობას ვიწყებთ და საუბარს ხსნით ალექსანდრე რაქვიაშვილთან, რომელიც საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი გახლავთ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენი ხედვა იმ რეალობიდან გამომდინარე, რომელიც დღეს ქვეყანაში არის, ვიცით რაღაც მონაცემები -4%-იანი ეკონომიკური ზრდა, რეცესია, ვიცით რომ რაღაც 3 მილიარდის ხარჯი მინიმუმ იქნება რაღაც კონკრეტული მიმართულებებით, რაც მთავრობას აქვს წინასწარ ნათქვამი. ანუ გვაკლდება საკმაოდ ბევრი შემოსავალი. ამ განახლებულ პარამეტრებში რა შეიძლება დაიზოგოს და სად შეიძლება მეტი თანხები გადანაწილდეს, ვიდრე ბიუჯეტს შემოგთავაზებს მმართველი გუნდი? მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მე ასე მიუდგებოდი ამ საქმეს, რომ მთავრობამ შეზღუდვები შემოიღო. მე ვამბობ ბიზნესზე შეზღუდვები. ეხლა ასეთი ლოგიკა, რომ შევზღუდოთ ყველა ისაც არის საცხოვრებლად მნიშვნელოვანი. მე იგივე პრინციპს გავავრცელებდი სახელმწიფოზე, მთავრობის აქტივობაზე. აი, რა არ არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი.
და ამ პრინციპით თუ მიუდგებით 16 მილიარდიან ბიუჯეტში იმდენი ხარჯი შეიძლება შევამციროთ, რომ აქ უკვე კითხვა იმაშია არა თუ კონკრეტულად რა შევამცირებთ და როგორ ვიპოვოთ რამდენიმე მილიარდი მაგალითად, არამედ მზადვართ გავაკეთოთ. აი დავიწყოთ მარტივად სიპების და აიპების ყველა რაღაც ვიცით უამრავი ხარჯი გვაქვს, მაგრამ ამ სიპებს და აიპებს თავისი პოლიტიკური დატვირთვა აქვს. რაღაც ნათესავების, ნაცნობების, პარტაქტივის დასაქმების და ასე შემდეგ. ნუ ესე ჩვენ არ მოვიგონეთ ეს პრინციპში ასეთი მექანიზმი ამორჩევლის მოსყიდვის და ტრადიციულად მოგვდგამს. კი, და ამიტომ ეს ასე, ამიტომ იმედი რომ ეს მოხდება არ მაქვს. ან იგივეს როცა კერძო სექტორმა შეამცირა დასაქმებულები, რამდენად შეიძლება რომ თქვა ხელისუფლების მხრიდან სწორი გადაწყვეტილება იყოს ამ სიტუაციაში, როცა დასაქმების ბაზარი ახალ კადრებს რეალურად ვერაფრით ვერ მიიზიდავს და ვერ დაასაქმებს, რომ ეს შემოსავლის წყაროც დაეკარგოთ საზოგადოების რაღაცა ნაწილს. ეს რამდენად შეიძლება სწორი იყოს? ჯერ ერთი ამ ხალხის ხელფასი ჩვენი გადასახადებია, ამიტომ რაღაცნაირად ვიღაც უნდა დავბეგროთ, რომ ამათ ხელფასს გადაუხადოთ, ამიტომ პრინციპულად არაფერი არ შეიძლება. ბოლოს და ბოლოს ამ ხალხის მიმართ იგივედანი პრინციპი უნდა გავავრცელოთ, რაც ყველა დანარჩენს, ხო ყველა თანაბრები ვართ. ამ თვალს მაგალითად იგივე დახმარება შეიძლება გავუწიოთ და იგივე პრინციპით შეიძლება ცუდად დაგვიანებით გავუშვათ. ხელფასი არის თავარი ხარჯი, არა მარტო ხელფასია, ხარჯი, ხო? მეორე მომენტი არის, რომ მაგალითად საზოგადოებრივი მაუწყებელი. აი რა შეგვჭირდება ეხლა შინაარსობრივად დავსვათ ეს კითხვა, აი რა შეგვჭირდება ეხლა საზოგადოებრივი მაუწყებელი, ტელევიზიები არ გვაქვს თუ რაღაც თავრობას უნდა ჭირდება რაღაც რეპორტაჟის გამოშვება კრიტიკულ სიტუაციაში და ინფორმირება, სხვა ტელევიზიები ვერ შეასრულებენ ამ ფუნქციას და თუ ასეთი მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ გასართობი რაღაც გადაცემა, აი რა ფუნქცია აქვს ამას. ამიტომ ეს პირველი ნაწილია. მე ამჯერად ეს მოხდება, უბრალოდ პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე, მაგრამ ეს ასობით მილიონზეა მინიმუმ, უბრალოდ რომ აი მარტო ის მოხსნათ რაც უშუალოდ ამ სიპებს და აიპებს ეხება და არ გავითვალისწინებთ ის რაც მე მთავრობის რაც სხვა ნაწილი რაღაც სამინისტროები რაღაც პროექტებში ჩართულობით და დამატებით აფინანსებით. ხო, მაგრამ ჩვენ გვაქვს საფრთხე. მე და თქვენ ჩვენ საქმიან მაყურებელს რომ ერთის მხრივ ნახე შეიზღუდება ხარჯები, რომელიც ბუნებრივად ამ პერიოდში აღარ იარსებებს პანდემიის გამო. საუბარია სამივლინებო ხარჯები, სხვადასხვა კონფერენციების და რაღაცის გასამართი და ამან არ ვიცი მე შეიძლება 300 მილიონი შეადგინოს როგორც მიმდინარე ხარჯებზეა საუბარი, კაპიტალური ინფრასტრუქტურული პროექტების მეორე სრულ ჭირდება. გნომელვა ისში რო ვიყოთ ახლა საქართველოს უნივერსიტეტში რო წარმოვიდგინოთ და იმ მორი კვლევას აკეთებთ მთელი გუნდი და მორიგი რაღაც უნდა წარდგეს. ჩვენ შეიძლება ხა ესე დეტალურად 16 მილიარდიანი ბიუჯეტიდან რაც ჯამურად ბიუჯეტი შეადგენს თულად იყოს რაღაც სათქმულება. რა ტიპის მაგალითი უნდა აჩვენოს? სანდრო, საუკეთესო თქვენთვის შემთხვევაში, რაზეც აი თქვენს კვლევაში იტყოდით, რომ სახელმწიფომ ძალიან რთულად, ანუ მიღმა რაც ბრძანეთ საზმაო სიპები და რა ტიპის ქცევა უნდა აჩვენოს მთავრობამ ამ დროს, რომ რაღაცა სამაგალითო გახდეს, იმიტომ რომ ჩვენ რთავები ვიცით, სამთავები ყველამ უკვე, რომ ჩვენი პრობლემები, ანუ ეკონომიკის ჯერ მხოლოდ იწყება, არც გახურებულა. კი, სამწუხაროდ იწყება, მაგრამ მე აი მაგალითისთვის მოვიყვანდი, რომ ავიღოთ განათლების სამინისტროს, რომელიც რაღაც რამდენიმე 2 მილიარდამდე აქვს თვალსაჩინო ბიუჯეტი. უამრავი ხარჯია, რომელიც შეიძლება უბრალოდ შევამციროთ, მაგალითად აკრედიტაციის და ავტორიზაციის პროცესების შევაჩეროთ და ის ხალხი, ვინც ამაში დაკავებული, უბრალოდ გავაჩეროთ მინიმუმ. თუ არ გავუშვათ სამსახურიდან. ისინი პრინციპში ისედაც გასაშვები არიან, ზოგადად ფუნქციაზე მეტია, მაგრამ ეს ისეთი ტიპის რეგულაცია, რომელიც არა მარტო ბიუჯეტის ხარჯს ამცირებს, არამედ უნივერსიტეტების ცხოვრებას ამარტივებს და მათ ხარჯს ამცირებს. ანუ პროცესზე საუბრობთ. კი, ანუ იმ ტიპის რაღაცის გაუქმებაზე ან შეზღუდვაზე, რომელიც მეორე მხრივ პროცესს მისცემს თავს. ეს მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ არა მარტო ბიუჯეტს გადავხედოთ, როგორც რაღაც ხარჯი დოკუმენტს, ფინანსურ ბალანსს. კი, არამედ გავითვალისწინოთ, რომ ამის უკან არის ვიღაც ადამიანები, ვინც ასევე რაღაცნაირად რეაგირებენ. და ხშირად ესეთი ტიპის რეგულაციები ძალიან ართულებენ ცხოვრებას. ვინმე თუ ჩახედულია იმ აკრედიტაციის ავტორიზაციის პროცესში, იცის, რომ არანაირი მნიშვნელობა ამას ხარისხის თვალსაზრისით არ აქვს, მაგრამ აი ამდენი დოკუმენტის შეგროვება და უამრავი ადამიანის ჩართულობა აუცილებელი. მიყავთ თუ არა იქითკენ, რომ პირდაპირ ხარჯების შეკვეცის მიღმა, რაც შედარებით მარტივი, როგორ თქვა, მაგრამ ნუ შედარებით მარტივია, უფრო მნიშვნელოვანია
სისტემური მორეგულაციო, ბიუროკრატიული პროცედურების გავლა და ანალიზება, რაც უფრო მეტ ეფექტს მოგვცემდა საბოლოო ჯამში, ვიდრე პირდაპირ ხარჯის შემცირება. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დოლოს ხო ადამიანები ვიქნიან, თავრობა ხო არაფერს არ ქმნის თავისით, ხო? ჩვენ მუშაობთ, ჩვენ ვიქნით გადასახადებს და ყველასთვის უკეთესი იქნება, რომ ჩვენ მეტი ვიმუშაოთ და მეტი მოგება გქონდეს, რომ თავრობასაც დეფიციტი არ გქონდეს და ჩვენს ბედნიერად ვიცხოვროთ. ამიტომ რაღაცნაირად ამ დეფიციტს ეხლა შეიქმნება თავრობა გამკლავდება. ბოლოს რაღაც ვალს აიღებს და აი ამ ხო, მოკლე ვადიან პერიოდში ყველაფერი დაალაგდება. ამოცანა ხო ის არის, რომ აი ხვალ გადავრჩეთ. ხვალ გადავრჩებით. ამოცანა ის არის, რომ წლის ბოლომდე კარგად ვიყოთ და შემდეგ წელს კარგად ვიყოთ და ეკონომიკური ზრდა სწრაფად დაიწყოს. და მე ასეთ ხარჯებს შევამცირებდი პირველ რიგში, იმიტომ რომ ასეთი ქმედებები, ასეთი რაღაც რეგულაციები პირველ რიგში იმ ადამიანებს უშლის ხელს, ვინც რაღაც დოლარს ქმნის. მაშინ ესე შევხვდეთ ამას. წლის ბოლოსთვის რო კარგად ვიყოთ, წარმოვიდგინოთ, რომ შენ რჩევას ითვალისწინებენ ბიუჯეტის დამწერები. ძალიან ბევრ კანონს შეიტანეს სრულება, მათ შორის იგივე განათლების სამინისტროს ხარჯები, რომელიც GDP-ზე არ მიბმული და ასე შემდეგ, ბევრი რაღაცები გადაკეთდა. გაუშვეს, ჩავთვალოთ, რომ პირობითად 15 კაცი, ნუ რამდენიმე ნული ჭირდება ალბათ ამას რომ მიუწევთ და ეს 15 ადამიანი წლის განმავლობაში არის უმუშევარი და გამოუთავისუფლდა კიდე რაღაცა 3 ლარი, რომელსაც კიდე ბევრი ნული მიემატება რეალობაში. ეს 3 ლარი რაზე უნდა გადანაწილდეს? ანუ სად უნდა დახარჯოს უფრო მეტი იმ სქემის მიხედვით, რომელსაც შენ ეხა წარმოადგენ შემცირება, სადაც შესაძლებელი არის, რომ წლის ბოლოსთვის მათ შორის იმ უმუშევრებმა, რომლებიც სახელმწიფო ბიუროკრატიიდან იქნებიან უსამსახურო დარჩენილები და კერძო სექტორი, რომელიც მიიღებს რაღაცა შეღავათებს იმ რეგულაციების გაუქმებით, სავალდებულო დოკუმენტების შეგროვებით და ასე შემდეგ, მარტო უნივერსიტეტებზე რო არ ვილაპარაკოთ, რა შემოსავალს და სარგებელს ნახავენ. ანუ სად დაიხარჯება უკეთ ის ფული. სოციალური დახმარების გაცემა დაჭირდება თუ არა, თქვათ, ხელისუფლებას იგივე იმ ადამიანებისთვის, ვისაც თვითონ შეიძლება მერე ტოვებდეს უსამსახუროდ. საბოლოო ჯამში ერთ-ერთი რაზეც მე დავთანხმდებოდი, ეს არის დახმარება ღარიბი ადამიანებისთვის და ზოგადად იმ ადამიანებისთვის, ვინც მართლა დარჩა უმუშევარი, იმიტომ რომ ერთ-ერთი რაღაც გამოცემას წავიკითხე, რომ ეკონომიკური აქტივობა შემცირდაო და ამიტომ დეფიციტი გვაქვს, ნუ იზრდება ბიუჯეტში, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ ეს თავრობის ქმედებებმა შექმნა დიდწილად, ხო? პანდემიამ თავისი გავლენა იქონია და დიდი ნაწილი იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეს თავრობის გაწყვეტილების შედეგი. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს პასუხისმგებლობა ბუნებრივად დადგა თავრობის, რომ შენს გამო თუ ადამიანი დარჩა უმუშევარი, ну, რაღაც პასუხისმგებლობა უნდა აიღო შენ თავზე და გადაანაწილო ხარჯები. ხო, დანარჩენ შემთხვევაში მე არ გავზრდიდი საერთოდ. არც რაღაც პროგრამები აწარმოეს საქართველოში რაღაცებს რო ამბობენ, მე კატეგორიულ წინააღმდეგობია, იმიტომ რომ რა სიტუაცია დეფიციტი გვაქვს ბიუჯეტში და კიდე პროგრამებს ვაფინანსებთ. გვაქვს მარტივი პრობლემა, რომ ანუ ყველაფერს დატოვებდი ისე, რაც იყო ინფრასტრუქტურულ ხარჯებს, იმ თქვა ყველაფერს შევამცირებდი, რაც შემიძლია შევამცირო და რასაც შეიძლება დავხარჯო, გავზარდო ხარჯი, ეს არის დახმარება ღარიბებისთვის. თანხმობრივად უხეშად ძალიან, როგორც ბოლო კითხვა, რა პოტენციალს ხედავ, რომ ბიუჯეტმა შეიძლება მოიკლოს იმგვარი დამოკიდებულებით, რაც ბრძანა დღევანდელ ეთერში. ერთი ხრი ძალიან რთულია ამის თქვა, ჩვენ დაბრეხება არ უნდა გამოგვივიდეს ერთი ხრი ხო, კი, ანუ მე როცა ჩვენ გუდამოვაიში კლევაზე მუშაობდით, ბოლო კლევაზე იქ ჰქონდა საუბარი, რომ რაღაც რამდენიმე მილიარდი, ანუ 2-3 მილიარდი შეიძლება მარტივად გავიდეთ. მეორე საკითხია, რომ ეს მარტივად სულთა აი ჩემი გადმოსახედიდან, რომელსაც არანაირი პოლიტიკური შეზღუდვები არ გააჩნია. მაგრამ მარტივიც არ არის. ხო, პრაქტიკულ წრეში ეს ასე არ იქნება, მე მგონი და თუ 1 მილიარდი შეამცირებს თავრობა, მიტყვით რომ კიდე არ აუშვებს. სავარაუდოდ წინასწარ ესე იყო თქმა, თუმცა დაველოდოთ. 27-ში იქნება პრემიერ-მინისტრის ასე ვთქვათ, რაპორტი პრეზენტაცია პარლამენტში და ალბათ ამას მალევე მიყვება ბიუჯეტი. მადლობა სანდრო რაქვიაშვილს, ალექსანდრე რაქვიაშვილი, საქართველოს უნივერსიტეტის წარმომადგენელი, ჩემო ბატონო, რჩება მაინც ჩვენთვის როგორც აკადემიური სივრცის წარმომადგენელი, ჩვენი მეგობარი და ყოველთვის საინტერესო რესპონდენტი. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. ველოდებით ბიუჯეტს და გავაგრძელებთ იქამდე ჩვენ საუბარს სხვა რესპონდენტებთან ამ მიმართულებით. ამასობაში როდის აღდგება საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება, როგორ განმარტავს მთავრობა დადგენილებაში მითითებულ 15 ივლისამდე შეზღუდვაზე, როგორ შეიძლება მაღალი რისკის შემცველი სატრანსპორტო გადაადგილება, ისე იყოს მართული, რომ პროცესმა არც ახალი აფეთქების კერა შექმნას და ამავე დროს ადამიანებს მინიმალური შემოსავლის მიღებისათვის კილომეტრობით გზა ფეხით გასავლელი არ ჰქონდეთ. ეკა ლალიაშვილი, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის ხელმძღვანელი და დილა კვაშილავა ფონდი პარტნიორობა საგზა უსაფრთხოების დაფუძნებელი შემოგვიერთებიან ამ თემაზე სასაუბროდ საქმიანი დილას ეთერში.
როდის ამუშავდება საზოგადოებრივი ტრანსპორტი? ამ კითხვაზე პასუხს განსაკუთრებით დედაქალაქში ელოდებიან. პასუხი კი ნამდვილად არ ჩანს. კონკრეტული ყოველ შემთხვევაში. მთავრობის დადგენილებაში დასახელებულმა 15 ივლისის თარიღმა მღელვარებმა კიდევ უფრო გააძლიერა. საქართველოს მთავრობას ძალაში დატოვებულ შეზღუდვებთან დაკავშირებით გამოცემულ დადგენებაზე განმარტების გაკეთებაც დასჭირდა. ადმინისტრაცია განმარტავს, რომ არსებული შეზღუდვების მაქსიმალურ ვადაც სწორედ 15 ივლისია განსაზღვრული, თუმცა ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ამ დროისთვის მოქმედი ყველა შეზღუდვა ზუსტად 15 ივლისამდე დარჩება ძალაში და შეზღუდვები მათივე ინფორმაციით ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე ნებისმიერ დროს შეიძლება მოიხსნას. მთავრობის ადმინისტრაციის განმარტებით უშუალოდ საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებითაც ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებს ელოდებიან და ვითარების ანალიზის საფუძველზე მიიღებენ ტრანსპორტის მოძრაობის აღდგენის გადაწყვეტილებას, რის შესაბამისადაც ამ დადგენებაში ცვლილებები შევა. რამდენი ხანი შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს გაჩერებული? საქმიანი დილის ეთერიდან შევეცდებით ამ დრომდე ვერ მიღებული გადაწყვეტილების ფონზე მთავრობას შესაძლო გამოსავლები შევთავაზოთ და საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით არსებულ რეალობაზე მოვუყვეთ უფრო მეტი, რომ გამარტივდეს გადაწყვეტილების მიღება და პასუხისმგებლობების აღება. ეკა ალიაშვილი, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის ხელმძღვანელი შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში დისტანციურად. ჩვენთან ერთად სტუდიაშია დილა კვლაშილავა, ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოების დამფუძნებელი და გაეროს ექსპერტი. მოგესალმებით, მივესალმები ეკასაც, რომელიც დისტანციურად იქნება ჩვენი სტუმარი. ეკა თქვენთან დავიწყებ საუბარს, მოგესალმებით პირველ რიგში. ის არგუმენტები, რაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობის ამ დრომდე ნებართვის გაუცემლობას უკავშირდება, რამდენად მისაღებია თქვენთვის? ხედავთ თუ არა შესაძლებლობას და გზებს იმისა, რომ დღეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს უსაფრთხო? არ გეკითხებით, რა თქმა უნდა, ეპიდემიური სიტუაციის შეფასებიდან გამომდინარე, როგორ შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტით უსაფრთხოება იყოს მიზანი მიღწეული ამ მიმართულებით, რა გზა შეიძლება ხელისუფლებამ გამონახოს? ამაზე მინდა თქვენი მოსაზრება და პრაქტიკული გამოცდილება და მაგალითები თუ ვიცით რამე მსგავსი მოვისმინო. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, დიდი მონატრებით და მივესალმები ჩემს კოლეგას გელას, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ყველას გვაწუხებს ტრანსპორტის, ასე რომ ვთქვათ, შეფერხების და არარსებობის ნაწილი. გვესმის, რომ ეს ორი თვე მოვითმინეთ და საჭიროც იყო, ნამდვილად ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებას, თუმცა დღეს ეპიდემიოლოგიური ვითარება გვაძლევს შესაძლებლობას, რომ დავიწყოთ იმ სატრანსპორტო საშუალებების ამუშავება, რომლებიც გვაძლევს საშუალებას დავისვათ ის ოქროს წესები, რაც გაწერილი არის საერთაშორისო სტანდარტებით, უსაფრთხოების სტანდარტებით, ამ კოვიდის პერიოდში და ეს არის ის წესები, რომლებიც ევროკომისიამ ჩამოაყალიბა და ვფიქრობ დღეს ჩვენ ეს ახალი ავტობუსები ინფრასტრუქტურულად გვაძლევს შესაძლებლობას, რომ დისტანცია დავიცვათ, განიავება და მიტილაცია მოვახდინოთ ტრანსპორტის, ესე ვთქვათ, გადახდა თანხის მოხდეს კონტაქტოდ, კარები გაიღოს და დაიკეტოს ასევე უკონტაქტოდ და ბევრი სხვა ის წესი, რაც მაგალითად ხელების დამუშავება თავად და ამ სივრცეების მოწყობა ტრანსპორტში გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ ეს ტრანსპორტი მინიმუმ დავიწყოთ უახლოეს პერიოდში. არსებობს გაიდლაინი, ქავტონეკა, არსებობს გაიდლაინი, გვაქვს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, როგორც თქვენ ამბობთ, იმისათვის, რომ ის უსაფრთხოების ნორმები, რაც მათ შორის ევროპულ ქვეყნებში, სადაც ბევრად მძიმე აფეთქებების რეალობა იდგა კორონავირუსისა, ჩვენთანაც იყოს დაცული. დღეს თქვენ ასე შეგიძლიათ შეაფასოთ სიტუაცია? მე არ მინდა გამოსწრო ეპიდემიოლოგების მწვანე შუქს, რასაკვირველია და ჩვენ მათ ვუსმენთ, მაგრამ მე და ჩემს კოლეგებს გვაფიქრებს ის, რომ როდესაც ეს მწვანე შუქი იქნება უკვე ზაობა რამდენად არის ხელისუფლების მხრიდან, მუნიციპალიტეტების მხრიდან, სატრანსპორტო კომპანიების მხრიდან, ვისაც მიეცემა შესაძლებლობა ოპერირება განაახლოს. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ამაზე რა გეგმა არსებობს? ჩვენ არც ერთი სიტყვა არ მოგვისმენია ამ მიმართულებით, როდესაც უკვე ვიტყვით გვეტყვიან ექიმები, რომ დიახ, შეგვიძლია ნელ-ნელა ეტაპობრივად ტრანსპორტი გაიხსნას, არც საკომუნიკაციო კამპანია არ არის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მოქალაქეებისთვის. სწორად მიღბის გაკეთება ეს ერთი თემა, მაგრამ ის წესები, რაც ჩამოვთვალე და კიდე რამდენიმე მიღმა
დარჩენილი აი ამ წესების დაცვა ჩვენ თუ არ შევატყობინეთ ჩვენს მოქალაქეებს ის ადამიანები ვინც ამას გააკონტროლებს ამ სატრანსპორტო საშუალებაში ისინი თუ არ გადავამზადეთ თავად მძღოლები არ შევამზადეთ ამისთვის რასაკვირველია ამის აღსრულება ვერ მოხდება რეალობაში და სატრანსპორტო საშუალების გახსნაზე რატო იკავებენ თავს შეიძლება სერიოზული კერა გახდეს გავრცელების ვირუსისა მაგრამ თუ ეს წესები არ ვუთხარით ჩვენს მოქალაქეებს ბუნებრივია ამ წესებს შემდეგ ვეღარ დავიცავთ ამიტომ მნიშვნელოვანი აქტიურად დაიწყოს ჯერ საუბარი რა წესებზეა აქ მიმოხილვა ამ წესების სწორი კომუნიკაცია იმიტომ რომ ტრანსპორტი შეიძლება გახდეს დეფიციტური და ერთმანეთის დათმობა მოგვიწვიოს ასე რომ ვთქვათ აგრესია არ უნდა გამოიწვიოს იმ ფაქტმა რომ ტრანსპორტის შესაძლო პირველ ეტაპზე არ იყოს ყველასთვის აი ესე ადვილად ხელმისაწვდომი და რასაკვირველია ეს მზაობა საზოგადოებაშიც უნდა იყოს და ხელისუფლებაში გასაგებია მინდა რომ გელასთან გადმოვიდე შემდეგ კითხვით ანუ ეკას შეფასებით ანუ გვაქვს რეალურად რესურსი იმისათვის რომ ეს ინფრასტრუქტურა მოვარგოთ ამ გამოწვევების აპასუხოდ. მეორე როცა ეპიდემიოლოგებს ვახსენებთ, თუ არსებობს საერთაშორისო თქვათ რაღაც სტანდარტი, რომელიც გაიდლაინებად არის გაწერილი და შეგვიძლია რომ ყველა ეს პუნქტი დავაკმაყოფილოთ, მაშინ როგორ შეგვიძლია შემდეგ ნაბიჯამდე მივიდეთ და რას ელოდებით რომ შეიძლება იყოს თქვათ საქართველოში ადაპტირებული. გამარჯობა პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ თქვენ ეკონომიკურ საქმიანობაზე, იგივე ეკონომიკის დაქოქვაზე მიდის საუბარი უკვე მთელ ქვეყანაში, ხომ? რამდენიმე დღეა ვატარება ვეკითხები მეწარმეებს და ყველას თითქმის 30%-ით გაუძვირდა ოპერირება. ესე იგი, ერთი მხრივ თავრობა ამბობს, რომ ყველა მეწარმეებს ეუბნება, რომ შეინარჩუნეთ თანამშრომლები, ხომ? და მეორე მხრივ აქეთ ხედავთ რომ იზრდება მათი ხარჯები მაგალითად ვისაც 600 ლარს აძლევენ ხელფასს სადღაც 150-200 ლარი უჯდებათ მისი სამსახურში რომ მოვიდეს ის ადამიანი ესე იგი გამოდის რომ ეს ხარჯები ეზრდება ხო მეწარმეებს და ეკონომიკის ამუშავებაზე თუ საუბრობთ აი ყველა სექტორში თითქმის რაღაც პრეზენტაცია იყო ხო სოფლის მეურნეობის კუთხით განათლების კუთხით და ტრანსპორტზე იყო არ იყო არც იმ 6 პუნქტიან გეგმაში არის საუბარი საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და ეს ძალიან უცნაურია იმის გათვალისწინებით რომ ცალსახად უნდა ვთქვათ საზოგადოებრივი ტრანსპორტი თბილისში და განსაკუთრებით რეგიონებში აი ესეთი ეკონომიკური საქმიანობისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საშუალება ადამიანებისთვის წმინდა ფინანსური თვალსაზრისით ამიჯერეთ ჩვენთან მხოლოდ თბილისში 25% ყავს ავტომანქანა სხვას არ ყავს და ვერც სერვისები იმუშავებს ესე იგი და ფასები შეიძლება გაიზარდოს და იზრდება უკვე მომსახურეობაზე და ეს არის მთავარი რატომაც უნდა გაიხსნას უკვე ამ კვირაშია და რაც შეეხება შესრულება მარტივია იმის გათვალისწინებით რომ უკვე არსებობს გამოცდილებაც პრაქტიკაც არა მარტო ევროკავშირში და ესეთ მოწესრიგებულ ქვეყნებში სადაც იგივე პრობლემები აქვს დაუშვათ არ აყავთ ესეთი საზოგადოებრივი ტრანსპორტი და რა ხდება სამი პირობაა ძირითადად თუ საუბრობთ ქალაქზე არის პირბადე ტრანსპორტში მაქსიმალურად სოციალური დისტანციის დაცვა სტიკერები ინფორმირება რაც ეკამ თქვა ხომ დეზინფექცია სატრანსპორტო საშუალებების ერთი ჩვენ ქუჩების დეზინფექციას ვაკეთებთ მაგრამ ამ ქუჩებში ადამიანებმა თუ არის ტრანსპორტის დეზინფექცია უნდა გავაკეთოთ და მესამე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სანიტაიზერები და ეს ყველაფერი ხო საქართველოში არის უკვე რომ ესმის რო არ იყოს ესენი ბევრ ქვეყანაში ქალაქებში უკვე ურიგებენ პირბადებს საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ესეთი გეგმა უნდა იყოს როცა თბილისის მერი ამბობს რომ ექსპერტების ველოდები ჩემი თხოვნა იქნება ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლების მიმართ დღესვე შეუძლიათ დაუკავშირდნენ თავიანთ კოლეგებს და კითხონ როგორ მუშაობს იგივეა რასაც ვამბობ მაგრამ რომ გადამოწმდეს ეს არის ოქროს წესები და ის წესები რომელიც დარწმუნებული ვარ იმ პირობებში, როცა ჩვენ დინამიკა არ აქვს უკვე მზარდი და როცა შეგვიძლია უკვე მონიტორინგი სიტუაცია ფაქტიურად კონტროლზეა, ყოველთველი ქვეყნის მასშტაბით თუ სად არის ეს კერები, ადვილად არის სამართავი. მეორე მხრივ ჩვენ ნახეთ, როდესაც სანამ საგანგებო მდგომარეობა ამოქმედებდა და საზოგადოებრივი ტრანსპორტი შენარჩუნებული იყო, როდესაც შეზღუდეს სამარშრუტო ტაქსების გადაადგილება და საზოგადოების ნაწილი გადავიდა ავტობუსის მოხმარებაზე. აი ეს გამოწვევა თუ დაგვიდგა დღის წესრიგში, როდესაც თქვათ სამარშრუტო ტაქსებში, რომელიც არსებობდა რაღაც შეზღუდვები ადამიანის რაოდენობაზე, მაგრამ მაინც არ ღვევდნენ, თუ კიდე განახევრება დადგა დღის წესრიგში. ერთი არის მე მომსახურების ფასის ზრდი
გუნდის რისკი, კერძო კომპანიის შემთხვევაში რომელზეც რაღაც ვალდებულებები კი აქვს, მაგრამ ისიც ამბობს, რომ ზარალზე ვარ და შეიძლება სხვა კიდევ უფრო მძიმე პრობლემები შეექმნას და მეორე რომ დისტანციის შენარჩუნება თქვათ ვერ მოახერხოთ. აი, რა შეიძლება იყოს კიდევ ინფრასტრუქტურულ ნაწილში ორგანიზებაში გათვალისწინებული? კარგი შეკითხვა. ჩვენ უნდა ავამოქმედოთ ყველა ტრანსპორტი რაც გვაქვს. იმიტომ რომ ნაკლებობა გვაქვს ამ საზოგადოებაში. სამარშრუტო ტაქსებით ყველა და დამატებით ველოსადგურებით უნდა გავაკეთოთ როგორც განტვირთვის საშუალება. ჩვენთან პიკი არის ორჯერ. დილით და საღამოს. პიკის ძირითადი მიზეზი იყო სამსახური და სკოლა და სკოლა იცით დახურულია, ხო? სამსახურებში ბიზნესთან შეთანხმებით უნდა მოხდეს, რომ ის დრო დაუშვათ 10-ზე გამოცხადება შეიძლება 11-ზე იყოს, ხო, ნაწილისთვის. მაგრამ თავარი აქ რა არის, რომ აი ეს პიკური დრო როცა არის, მაშინ დავარეგულირო და როგორ ხდება იგივე გაჩერებებზე უფრო მეტი სივრცე ეთმობა, სადაც ახლა თუ ვერ დავხაზავთ ადამიანი დგას არეგულირებს. ამ ესე ტრანსპორტში ასვლა უნდა მოხდეს ერთი ადგილიდან, ჩამოსვლა მეორე მხარეს, არ უნდა იყოს ყველა კარები ღია, გამიგეთ? არის რაღაც წესები, რომელიც ხელს გაადვილებს ამის აღსრულებას და ეს არ არის ისეთი ძნელი სამართავი, რადგანაც დაგვანახა ბოლო კვირეებმა, რომ საქართველოში მოქალაქეები კარგად იცავენ ყველაფერს, როცა აუხსნი, ხო? და ეხლა თუ დაცვაც არ მოხდა, მე შეიძლება რაღაც ჯარიმაც იყოს, მაგრამ მე მგონი ამის საჭიროება არ დადგება. უბრალოდ უნდა იყოს კარგი საინფორმაციო კამპანია, მარტივი წესები და ყველა ტრანსპორტი უნდა ამოქმედდეს, იმიტომ რომ ეკონომიკა და სხვა ვერაფერი ვერ ამოქმედდება, ეს არის მითი, დამიჯერეთ, თუ ადამიანებმა გადაადგილება ვერ შეძლეს და ის არ იქნება იაფი, სწრაფი და ხელსაყრელი და ყველას ტაქსის ფული არ აქვს. ბოლო კითხვისთვის ეკას მინდა რომ შეჯამებისათვის მივცადეთ, რომ ეკალალიაშვილია ჩვენთან ერთად შეგახსენებთ საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისათვის ხელმძღვანელი. ეკა, რა დრო შეიძლება დასჭირდეს მთავრობას იმ ინფორმირებისათვის და იმ გაიდლაინების უკვე დასანერგად, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით და რომელიც თქვენც ახსენეთ, რომ საჭიროა მეტი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის? ძალიან მარტივია, გაიდლაინები არსებობს, მარტივია, ძალიან სწრაფად მოახერხეს. წინა აი გაიქცანეთ პანდემიის საწყისი პერიოდი ერთ დღეში კეთდებოდა ამ ტიპის ვიდეო რგოლები და ისეთი სწრაფი რეაგირება მოხდა, ისე კარგი კომუნიკაცია იყო. ჩვენ ყველა აღფრთოვანებულებიც კი ვიყავით, თურმე შეძლებიათ, ხო? იყო ეს განცდა. ამიტომ თუ მოინდომებენ და დაგეგმავენ, ეს ძალიან სწრაფად შეიძლება გაკეთდეს კომუნიკაცია, ეს მესიჯები, ასე რომ ვთქვათ, გზავნილები საზოგადოებასთან, ისე რომ ნამდვილად არ დაჭირდება ამ დროში გაწელვა. რაც შეეხება ტრანსპორტს, გელას მუსმენდი, ფიქრობ, უნდა ამუშავდეთ პირველი რაღაც ეტაპობრივადაც ალბათ ამაზეც უნდა გავაკეთოთ აქცენტი, რადგან სამუშაოებიც ეტაპობრივად ამოქმედა, დავიწყოთ ავტობუსით, შევხედოთ, როგორ ხდება, რა მოთხოვნა არის, ზაფხულის პერიოდი. ხომ არ შექმნის პრობლემას მათ შორის, ან როცა იმუშავებს მხოლოდ ავტობუსი, ყველას მოუნდება რომ იაროს მხოლოდ ავტობუსი და კიდევ უფრო დიდი ტრაფიკი შეიქმნება. მათ შორის ავტობუსში რომც არ აუშვან, თქვათ, გარკვეული რაოდენობაზე მეტი ადამიანის, გაჩერებებზე რა მასშტაბით შეიძლება რომ დისტანცია დაიცვან ადამიანმა, ესეც ძალიან რთული დასარეგულირებელი იქნება და რამდენი ადამიანი შეიძლება არეგულირებდეს? ეს ხომ არ არის პირიქით პრობლემა? ზაფხულის პერიოდი მაინც მგონია ნაკლებად მოთხოვნადია, როგორც თქვა სხვა ზაფხულები, შეიძლება კიდევ უფრო ნაკლები იყოს წელს. ჩვენ უნდა გამოვიდეთ მაინც იმ გარემოებებიდან. მე პირადად მგონია, რომ ცოტა მაინც საფრთხილო ვითარებაა და ჩვეულებრივ ჩვენ მაინც ვერ ვიქნებით, ისევე როგორც შარში ამივიყავით ან კოვიდამდე. ცხადია, რაღაც მაინც მე მოვუწოდებდი სიფრთხილისკენ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ზაფხულშიც შემოდგომაზეც და ცოტა მოგვიანებითაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი თუ მის გარეშე ალბათ ყოველთვის გასათვალისწინებელი იქნება, თუმცა ალბათ მნიშვნელოვანია რომ რაღაცა დრო მაინც იცოდეს ბიზნესმა ამ შემთხვევაში, როდის შეძლებს რომ თანამშრომლები სამსახურში მოდიოდნენ და იცოდნენ მოქალაქეებმა, როდის შეძლებენ გადაადგილებას უფრო იაფად და ხელსაყრელი ვთქვათ მათთვის გზებით. ძალიან დიდი მადლობა ამ თემას საერთოდ კიდევ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ ამ დრომდე არ ვიცით, როდის შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამუშავდეს როგორც თბილისში, ისე რეგიონებში და მithumetes ქალაქთა შორისი ტრანსპორტის გადაადგილება, როდის შეიძლება გახდეს ხელმისაწვდომი. ეკალალიაშვილი საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის ხელმძღვანელი და დილა კვაშილავა ფონდი პარტნიორობა საგზა უსაფრთხოების დამფუძნებელი იყვნენ ჩვენთან ერთად. ცოტა ხანში გადავინაცვლებთ უკვე საჰაერო ტრანსპორტზე, თუმცა იქამდე რა შეიცვალა 2019-2020 წლებში საცალო ვაჭრობის მიმართულებით, ვინ გადაურჩა კრიზისს, ვინ კოტრდება და რა გეგმით არის ზარალის ასანაუსღაურებელი ვთქვათ მიმართებები. ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად ვიჟუალ კაპიტალისტმა ვრცელი ინფოგრაფიკა გამოქვეყნა იმ კომპანიების, რომლებმაც პანდემია
პანდემიის პირობებში შეინარჩუნეს ლიდერთა პოზიციები და მათი რომლებიც გაკოტრების პირას არიან. ახლა მარიამ ადამია გააგრძელებს ამ თემაზე საუბარს. მარიამ, მოგესალმები და გისმენთ. მშვიდობის პანდემიის შედეგად გამოწვეულ ზარალს ყველა სხვა ინდუსტრიასთან ერთად საცალო ვაჭრობის სფეროც ითვლის. ეს ფაქტი განაპირობა მაღაზიებისა და საოჯო ცენტრების დახურვამ და ფეხით სიარულისა თუ შოპინგის აკრძალვამ. ამიტომაც დღეს სფეროს წარმომადგენლებს უწევთ ისეთი მკაცრი გადაწყვეტილებების მიღება, რაც აქამდე სრულად გაუთვალისწინებელი იყო. ანუ იმ დროს, როდესაც ბაზარზე ზოგიერთი გლობალური საცალო გიგანტი გაკოტრების პირას არიან მოთამაშეები პარალელურად, რომლებმაც შეძლეს ახალი ინოვაციური მეთოდების შემუშავება და მომხმარებლებს ცვლილებებს სთავაზობენ იმისათვის, რომ დანაკარგები აინაზღაურონ, თუ როგორ და ვინ როგორ გამოიყენა კრიტიკული პერიოდი. სწორედ ამის შესაძლებლად მე გამოვიყენებ კანტარს ბრენდ Z-ის მონაცემებს, სადაც შეფასებულია ბრენდების ფინანსური ღირებულება. პერიოდად კი ავიღოთ გასული და მიმდინარე წლის აპრილი. როგორც ახლა გრაფიკაზე ხედავთ, პანდემიამ ხელი ვერ შეუშალა ტანსაცმლის ბრენდს Lululemon's და 9 მილიარდ 700 მილიონი დოლარის ღირებულებით ის პირველ ადგილს იკავებს. პარალელურად უკვე მეორე წელია ის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი კომპანია. სიაში კი ასევე სახელდება Costco, Amazon, Target, Walmart, JD.com, Sam's Club, Alibaba, ინდური Tanishq და Flipkart. მარიამ, არის თუ არა რეალურად ახსნილი ამ მასალაში და ინფოგრაფიკებში რა განაპირობებს ცალკეული კომპანიის წარმატებებს? თან ისეთ მწვავე პერიოდში, როგორცაც აქცენტს აკეთებს ძალიან ბევრი ქვეყანა და ბევრი ეკონომისტი, რომ სხვა კომპანიებმა ეს მოდელი შეიძლება წარმატებისთვის გამოიყენონ, რომლებსაც დღეს რეალურად პრობლემები აქვთ. ანა, რეალურად მიუხედავად იმისა, რომ ყველა რიტეილ კომპანიას აქვს განვითარების უნიკალური სტრატეგია და გეგმა, მაინც არსებობს, რა თქმა უნდა, სამი ფაქტორი, რომლებსაც უდაოდ გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭებათ და ყველა იზიარებს. ესენია პირველი ღირებულება, ანუ მომხმარებლისთვის შეთავაზებული პროდუქციისა თუ მომსახურების ფასი და ხარისხი უნდა იყოს თანხმდროში. ცხადია, მეორე ეს არის უნიკალურობა, რაც იმას გულისხმობს, რომ ბრენდს უნდა ჰქონდეს გარკვეული მიზანი და ნიშა, რომელზეც იქნება მოთხოვნა მომხმარებლის მხრიდან და ამ მოთხოვნას უნდა აკმაყოფილებდეს, პასუხობდეს ადეკვატურად. მესამე კი პრემიუმ ხარისხია. გარდა ამისა, კვლევები ადასტურებს, რომ აუცილებელია ბრენდებმა იმუშაონ მათი ცნობადობის ამაღლების მიმართულებით და საკუთარ კატეგორიებში იყვნენ ლიდერები, რაც შეეხება თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას, ინოვაციების შემუშავებასა და მუდმივ განვითარებას. ამაზე ბევრს არ ვილაპარაკებ, რადგან ფაქტია, ამის გარეშე წარმატებაზე საუბარი შეუძლებელია, თუმცა მიუხედავად ამ ჩამოწერილი სტანდარტებისა და წარმატების შემადგენელი დაზუსტებული ელემენტებისა, ბაზარზე მაინც არსებობს კომპანიები, რომლებიც ჯერ კიდევ ვერ აითვისეს გამარჯვების ეს კომბინაცია და პანდემიამ უბრალოდ ხაზი გადაუსვა მათ არსებობას. დამარცხებულთა ათეული კი ასე გამოიყურება, როგორც ხედავთ, სიაში პირველი არის Under Armour, შემდეგ მოდის H&M, Walgreens, Tim Hortons, Subway, Burberry, M&S, Uniqlo, Dunkin და The North Face. გრაფიკაზე ნაჩვენებია ბრენდების ღირებულებაც და ის ზარალის, რომელიც გასულ წამთან შედარებით კომპანიებს ანალოგიურ პერიოდთან შედარებით წელს მიადგათ. და ეს ზარალი განპირობებულია მხოლოდ პანდემიის მიზეზებით თუ სხვა რაღაც შეიძლება იყოს დღეს მიზეზი, მათ შორის იმის, რომ ამ კომპანიებს აქვს პრობლემები. ზარალი, რა თქმა უნდა, განაპირობა პანდემიამ და დახურულმა მაღაზიებმა, თუმცა ისინი იმ ძლიერ კონკურენციაში, რომელიც რიტეილ ბაზარზეა, ვერ იმკვიდრებენ შესაბამისად თავს და აი მაგალითად რომ ავიღოთ სიაში პირველ ადგილზე მოხვედრილი Under Armour, რომლის დანაკარგები გასული წლის პერიოდთან შედარებით 34%-ია, ვერ უწევს კონკურენციას სპორტულ მაღაზიებს, Nike-სა და Adidas. კიდევ ერთი ტენდენცია, რომელიც დღევანდელ რეალობაში გამოიკვეთა, არის ის, რომ მომხმარებლები ახლა მაღაზიებში სიარულისგან თავს იკავებენ და სავარაუდოდ ეს კიდევ დიდხანს შენარჩუნდება ინფექციის შიშის გამო მსოფლიოში, ამიტომაც მოსახლეობა ონლაინ ვაჭრობაზეა გადასული და ბაზარზე შესაბამისად გადარჩებიან ისინი, ვისაც ონლაინ ვაჭრობის მიმართულებით აქვთ პლატფორმები ამოქმედებული, ასე რომ ზოგიერთი ბრენდისთვის ეს ახალი სიტყვა იქნება და ახალი შესაძლებლობებისა და ზრდის წინაპირობა, ზოგისთვის კი სამწუხაროდ კორონავირუსის პანდემიას შესაძლოა გაკოტრებული ბიზნესით დაასრულოს. ბევრჯერ მოგვიწევს და ბევრ კომპანიაზე, როგორც გაკოტრებულებზე, ისე ძალიან წარმატებულებზე ინფორმაციის გაზიარება ჩვენი მაყურებლებისათვის და იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევძლოთ, რომ ლოკალურ ბიზნესებზე მოყვეთ მეტი წარმატების ისტორია. მადლობა მარიამს მიმოხილვისათვის. რამდენიმე წუთში კი საქმიანი დილას ეთერში უკვე ბექა ბაციკაძე და მისი სტუმრები შემოგვიერთებიან. გიორგი მოლოდინაშვილის რუბრიკას უნდა დაელოდოთ. ავიაციის საკონსტიტუციო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი დღეს იაკო ხომერიქს, APG საქართველოს დამფუძნებელს და APG-ს ევროპის ბორდის წევრს მასპინძლებს.
პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი მეორე კვარტალში ეკონომიკის 10.7%-იან შემცირებას ელოდება. ამის შესახებ ეკონომიკური ზრდის კვარტალური ზრდის პროგნოზში წერია. საბიუჯეტო ოფისი განმარტავს, რომ შეფოს მოსაოდნელი კლება განპირობებულია COVID-19 პანდემიით გამოწვეული როგორც მოთხოვნის, ასევე მიწოდების შოკებისგან. სავაჭრო მოლები და ბაზრობები არიან მომხმარებლების მობილობის ყველაზე დიდი გენერატორების შესაბამისად რისკები მაღალია და მათი ამუშავება ეკონომიკის გახსნის ამ ეტაპზე ვერ ხერხდება. ამის შესახებ ბიზნეს ომბუდსმენმა მიხეილ დაუშვილმა მოლების და ბაზრობების წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. შეხვედრაზე შეთანხმდნენ, რომ შრომის ინსპექტორთა ჯგუფი თითოეულ ობიექტს გახსნამდე პრევენციულად შეამოწმებს და საჭიროების შემთხვევაში დამატებით რეკომენდაციებს გასცემს. ტავ-ჯორჯია ბათუმის აეროპორტის გაფართოებას ივლისიდან დაიწყებს. ამის შესახებ გადაცემა ქალების ნარატივში ტავ-ჯორჯიას გენერალური მენეჯერის მოადგილე მთია ზაქარაძემ განაცხადა, მისი თქმით მშენებლობას მაშინვე შეუდგებიან, როგორც კი საზღვრები გაიხსნება. ტავ-ჯორჯიას ბათუმის აეროპორტის გაფართოების პროექტი დაახლოებით 10 მილიონი დოლარი დაუჯდება. არსებულ ტერმინალს დაემატება გაფრენა, მოფრენის ტერმინალები და აეროპორტს უფრო მეტი მგზავრის გატარების საშუალება ექნება. ბიზნესმენ თემურ ჭყონიას განცხადებით ორთვიანი კარანტინის პირობებში მაკდონალდსმა არათუ გაჩერდა არ ბიუჯეტში მილიონი ლარიც კი შეიტანა და სამსახური 600-მდე ადამიანს შეუნარჩუნა. ამის შესახებ გადაცემა Forbes კვირაში გიორგი საკაძესთან ინტერვიუში განაცხადა თემურ ჭყონიამ, მისი თქმით ეს რიცხვები დაამახსოვრდა, რადგანაც მისთვისაც სიურპრიზი აღმოჩნდა. დილამშვიდობით. კორონავირუსით გამოწვეულ ცვლილებებზე და იმ ზარალზე, რომელიც პანდემიამ კონკრეტულ სექტორებს მიაყენა, არაერთხელ გვისაუბრია. პანდემიამ მომხმარებლის მსყიდულ უნარიანობად შეამცირა, შესაბამისად ისინი თუ რამდენიმე თვის წინ თავიანთ შემოსავლების ნაწილს რაიმე კონკრეტული პროდუქტის შესაძენად ხარჯავდნენ, დღეს ბევრი რამ შეიცვალა. შეიცვალა მათი ქცევაც, მომხმარებლები დღეს ნაკლებად არიან მოტივირებული შეიძინონ ის პროდუქტები, რაც რამდენიმე თვის წინ მათთვის ღირებული იყო. რომელმა ბიზნესებმა იგრძნეს უკვე მომხმარებლის ქცევით გამოწვეული მოთხოვნის შემცირება თავიანთ პროდუქტებსა თუ მომსახურებაზე. ვიზუალურ კაპიტალისტური მორიგ საინტერესო სტატისტიკას გვთავაზობთ, რომელსაც ანუკა ჯოხაძე მოუყარა თავი და ახლა საქმიანი დილის მაყურებელს გაუზიარებს ანუკა დილამშვიდობის. მეკა დილამშვიდობისა. დაახლოებით ერთი თვის წინ, როცა არაერთ ქვეყანაში კორონავირუსით გამოწვეული შეზღუდვები მოქმედებდა, გიყვებოდით ონლაინ გაყიდვების მიმართულებით მომხმარებლის ქცევით განპირობებულ ცვლილებებზე. დღეს ისევ ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითზე მოგიყვებით, თუ რომელმა ბიზნესებმა იგრძნეს ყველაზე მეტად მომხმარებლის ქცევის ცვლილება. თუმცა ამჯერად სტატისტიკა მხოლოდ ელექტრონულ ვაჭრობას არ მოიცავს. ვიზუალ კაპიტალისტი 5 ძირითად სექტორს გვთავაზობს, სადაც ცვლილებებით გამოწვეული ზარალის დათვლა უკვე დაიწყეს. დავიწყოთ პირველადი მომხმარების ნივთებით, სადაც კორონავირუსის პანდემიის დასაწყისში ყოველს გვახსოვს, რომ მომხმარებლებმა ნივთების პანიკური შესყიდვები დაიწყეს, რამაც მიწოდების ჯაჭვს დარღვევა გამოიწვია და არაერთ სუპერმარკეტში კონკრეტული პროდუქტების დეფიციტიც გაჩნდა. 2020 წლის 18 მარტიდან პირველად მომხმარების პროდუქტებზე მომხმარებლებმა თავისი ხარჯები 97%-ით გაზარდათ. თუმცა ეს პირველადი რეაქცია იყო, მას შემდეგ სუპერმარკეტებში პირველადი მომხმარების პროდუქტების მარაგები ნელ-ნელა შეივსო და პანიკა შეწყდა. აპრილიდან დაიწყო მედიკამენტებზე მოთხოვნის შემცირებაც. რაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ვირუსის გავრცელების შენელებული ტემპით იყო განპირობებული. ანუკა, იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყნების უმეტესობა საკარანტინო პირობებში გარკვეული დროის განმავლობაში ცხოვრობდა, კომპანიები შეამცირებდნენ ყოველდღიურ ხარჯებსაც. ამ მიმართულებით თუ შეინიშნება კლება მაგალითად ისეთ კატეგორიაში, როგორიცაა საოფისე პროდუქცია. ბექა, სხვათა შორის მივხვდით იმისა, რომ კომპანიებს საოფისე ხარჯები შეუმცირდათ, ამ ხარჯების გაწევა უკვე კომპანიების თანამშრომლებს მოუწიათ. ამიტომ ამ პროდუქციით მოვაჭრეებმა პროდუქციით მოვაჭრე. კომპანიებმა პანდემიის მიუხედავად გარკვეული თანხების მიღება შემოსავლის სახით მაინც შეძლეს. მომხმარებლების ხარჯები შესაბამისად საოფისე ინვენტარზე 6%-ით გაიზარდა, ხოლო საგრძნობლად შემცირდა ტანსაცმლისა და ფეხსაცმლისთვის გაწეული ხარჯების მოცულობა, შემცირება ამ კატეგორიის შემთხვევაში 46%-ს აჭარბებს. მივადექით სარესტორნო ბიზნესაც, რომელიც ასტუმროებთან ერთად ყველაზე მეტად დააზარალა პანდემიით გამოწვეულმა შეზღუდვებმა, ერთ-ერთი კატეგორია, სადაც მომხმარებლებმა იმაზე მეტი ხარჯების გაწევა დაიწყეს, ვიდრე მანამდე სწრაფიკობაა, სადაც მიტანის სერვისით მომსახურე რესტორნების შემთხვევაში მომხმარებლების ხარჯვა 88.2%-ით არის გაზრდილი. ანუკა, პანდემიის პირობებში ასევე განსაკუთრებით გაიზარდა მიტანის სერვისიც მოთხოვნა. შენ ახსენე საკვების მიტანა, რომელსაც უშუალოდ რესტორნები უზრუნველყოფდნენ, მაგრამ გულისხმობ იმ კომპანიებს, რომლებიც ყველა სახის პროდუქციის მიტანას თავაზობდნენ მომხმარებლებს. დიახ, ბექა, განსაკუთრებით ამ კატეგორიაში გაიზარდა პროდუქტების მიტანის ხარჯი, უფრო კონკრეტულად გასულ წელთან შედარებით მომხმარებლებმა 5
4-ჯერ მეტი თანხა დახარჯეს საკვები პროდუქტების სახლში მიტანის სერვისზე. უფრო კონკრეტულად რომ თქვა, ზრდა აპრილის მონაცემებით 558%-იც კი იყო და ბოლოს. ყველაზე დიდი შემცირება მოგზაურობის სერვისებზე, ეს კატეგორია რომ ჩავშალოთ ავიაკომპანიების მომხმარებლებმა ბოლო თვეების განმავლობაში 91%-ით ნაკლები დახარჯეს. მანქანის დაქირავების სერვისში კი კლება თითქმის 80%-ია. საკრუიზო ლაინერების შემთხვევაში მომხმარებლების მხრიდან ხარჯვით ნაწილში 87%-იანი კლებაა და ბოლოს მოგზაურობის კატეგორიაში არ უნდა გამოგჯდეთ არც სასტუმროები, სადაც მომხმარებლების მხრიდან ხარჯების ნაწილში 79%-იანი კლება ფიქსირდება. მომხმარებლები უფრო ნაკლებს იხდიან, შესაბამისად ბიზნესები ნაკლებ შემოსავალსაც იღებენ. ტურიზმის სფერო ერთ-ერთი მსხვილი დამსაქმებელია, ამიტომ უმუშევრად დარჩენილების რიცხვი ამ სექტორის შემთხვევაში უფრო მასშტაბურიცაა. ზოგიერთ ქვეყნის შემთხვევაში ტურიზმზე დამოკიდებულება უფრო დიდია, შესაბამისად ეს ქვეყნები კორონავირუსით გამოწვეულ შეზღუდვებს უფრო მტკივნეულადაც აღიქვამენ. აი რომელ ქვეყნებზე მოქვს საუბარი, ამას უკვე ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში ნახავთ. მსოფლიოს მასშტაბით ტურიზმის სექტორი 330 მილიონ სამუშაო ადგილს ქმნის, ხოლო ყოველწლიურად გლობალურად მთლიან შიდა პროდუქტში ამ სექტორის წილი 10%-ია, რომელიც თანხობრივად 8.9 ტრილიონი ამერიკული დოლარია. პლანეტის უხილავმა მტერმა ტურიზმის სექტორი განსაკუთრებულად დააზარალა. ზოგიერთი ქვეყანა ამომს ნაკლები ზარალით დატოვებს, ხოლო ზოგიერთი კი შემოსავლების დრამატულ შემცირებას უფრო მტკივნეულად იგრძნობს. ყველაზე მეტად მსოფლიოს მასშტაბით ტურიზმის სექტორზე 44 ქვეყანაა დამოკიდებული. ამ ქვეყნებში მოსახლეობის 15% და მეტი სწორედ ტურიზმის ინდუსტრიაშია დასაქმებული. მაგალითად, ახალ ზელანდიაში ტურიზმის სექტორში 479,000 ადამიანი მუშაობს, ხოლო კამბოჯაში ეს რიცხვი არც მეტი, არც ნაკლები 2,400,000-ია. ხორვატიაში მოსახლეობის მეოთხედი ტურიზმის ინდუსტრიაშია დასაქმებული და თუ ამ ქვეყანამ გასულ წელს ამ სექტორის მუშაობით 13 მილიარდი ამერიკული დოლარის მოზიდვა შეძლო, წელს კი ეს რიცხვი ალბათ არც არავის გაუკვირდება, რომ მნიშვნელოვნად დაბალი იქნება. თუ ყველაზე მეტად დაზარალებულ ქვეყნებზე დავიწყებთ საუბარს, აღმოვაჩენთ, რომ ყველაზე დიდი ზარალის დათვლა კუნძულებს უწევთ, სადაც მოსახლეობის უმეტესობა სწორედ ტურისტებისთვის სხვადასხვა მომსახურების შეთავაზებით არის დაკავებული. ამ შემთხვევაში უპირობო ლიდერი ანტიგუა და ბარბუდაა, სადაც მოსახლეობის თითქმის მესამედს ტურიზმის ინდუსტრია ასაქმებს. მეორე ადგილს კარიბის ზღვაში მდებარე კუნძული არუბა იკავებს, სადაც მოსახლეობის რაოდენობა თუ 106,800-ია, ტურიზმის ინდუსტრიაში 35,000 ადამიანი მუშაობს. ყველაზე დაზარალებულებს შორისაა სენტ-ლუსიაც, რომელიც უკვე თვეზე მეტია მწვანე ზონად მიიჩნევა. აქაც 62,900 ადამიანისთვის შემოსავლის ძირითად წყაროდ ტურისტული სერვისები მიიჩნევა. ეს კი მთლიანი მოსახლეობის თითქმის მესამედია. თუ შედარებით დიდ ქვეყნებზე ვისაუბრებთ, აი მაგალითად ესპანეთზე, სადაც ტურიზმი ეკონომიკის ერთ-ერთი მამოძრავებელი სექტორია, თუ საჰაერო მიმოსვლა სექტემბრამდე ვერ აღადგენს 68 მილიარდ ამერიკულ დოლარს დაკარგავს. თუმცა ეს ნაკლებად სავარაუდოა, რადგან ივნისის ბოლოდან ქვეყანა საჰაერო მიმოსვლის აღდგენას განიხილავს. ზოგიერთი ქვეყნის შემთხვევაში შესაძლოა ტურიზმი არ იყოს ქვეყნის ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა, მაგრამ ამ დარგის კრიზისით გამოწვეული ზარალი მათ შემთხვევაშიც დიდია. ამერიკაში ყოველწლიურად ტურისტების დახმარებით 1,8 მილიარდი ამერიკული დოლარის მობილიზება ხდება. ჩინეთი კი ყოველწლიურად ამ დარგის მეშვეობით 1,6 მილიარდ ამერიკულ დოლარის შემოსავალს იღებს. ერთი-ორი სიტყვა საქართველოსაც რომ თქვა, 2019 წელს ტურიზმის შემოსავლების ფართობა მთლიან შიდა პროდუქტთან 21% შეადგინა, რაც სხვა ქვეყნებთან შედარებით არც თუ ისე დაბალი მაჩვენებელია. ამიტომ ამ ომში საქართველო ამ კუთხით შედარებით ნაკლებად დაზარალებულების რიგებში სავარაუდოდ ვერ ჩაეწერება. რაცული უნდა იყოს სოციალური დისტანცირების ნორმები აეროპორტებში, როგორც ბარგის შაბარებისას, ასევე მისი აღებისას თავიდან უნდა იქნეს არიდებული გრძელი რიგები, რეკომენდებულია ნიღბების და ხელთათმანების დარება როგორც აეროპორტში, ასევე თვითმფრინავის ბორტზე. ავიაკომპანიებმა უნდა უზრუნველყო თანამშრომელთა მომარაგება პერსონალური დამცავი საშუალებებით. ეს არის რეკომენდაციების ნაწილი, რომელიც იათამ საჰაერო ტრანსპორტით მგზავრობაზე რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნა. გარდა ამისა, ფაქტია, რომ ავიაკომპანიებს სრულად ახალ რეალობაში მოუწევთ ოპერირება მილიარდობით დანაკარგების ფონზე და მკვეთრად შემცირებული მობილობის პირობებში. როგორი ავიაციის ინდუსტრიის მოლოდინები კოვიდის შემდეგ შექმნილ ახალ რეალობაში. გიორგი მოლოდინაშვილის ავიაციის საკონსულტაციო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი იაკო ხომერიks, APG საქართველოს დამფუძნებელს და APG ევროპის ბორდის წევრს მასპინძლობს. დილამშვიდობის გიორგი, მოგესალმებით. დილამშვიდობის ბექა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს ნამდვილად ვსაუბრობთ იმ მოლოდინებზე, თუ რა აქვს საავიაციო სექტორს იმ ახალ რეალობაში, რომელიც შეიქმნა
კორონავირუსის პანდემიის შედეგად ჩვენ ამ თემაზე მასპინძლობთ ერთ-ერთ გლობალურ კომპანია APG-ს, რომელსაც დღეს წარმოადგენს იაკო ხომერიკი, რომელიც გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ახალგაზრდა ქალბატონს ავიაციის სფეროში. მას არ უყვარს ამ თემებზე ხშირად ლაპარაკი და ამ ყველაფერს აფიშირება, თუმცა მის საქმიანობა და მის მიერ მიღწეული შედეგები ყოველთვის არის შთამბეჭდავი და მასთან საუბარი ყოველთვის არის საინტერესო. უფრო მეც ამ თემებზე გვეტყვის თვითონ იაკო, რომელსაც მე მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა იაკო დღევანდელი სტუმრობისთვის. მე ბედნიერი ვარ, რომ მასპინძლობ ჩვენს რუბრიკაში. მოგესალმები გიორგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. მადლობა შენ სტუმრობისთვის. მოდი სანამ გადავიდოდეთ ჩვენს მთავარ თემაზე, მე მინდა მოკლედ შევეხოთ APG-ის საქმიანობას როგორ გლობალურ ჭრილში, ასევე საქართველოს მასშტაბით. დიახ, რა თქმა უნდა, APG არის მსოფლიო ქსელი, რომელიც ოპერირებს მსოფლიოს 100 ქვეყანაში, იგი ქმნის პროდუქტებს და სერვისებს ავიაკომპანიებისთვის. APG თანამშრომლობს 200-ზე მეტ ავიაკომპანიასთან მსოფლიოს მასშტაბით, ხოლო APG საქართველოს დაფუძნდა 2011 წელს. რა თქმა უნდა, APG-ის ერთ-ერთი პირველი პრიორიტეტი არის ავიაკომპანიებთან მოლაპარაკება. ჩვენ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი შეხვედრა გვაქვს გამართული უამრავ ავიაკომპანიასთან ბაზრის დასაინტერესებლად და შედეგად უკვე ჩვენ წარმოვადგენთ საქართველოში ისეთ კომპანიებს, როგორიც არის Air France KLM, ქათარის ავიახაზების კარგო, უზბეკეთის ავიახაზები. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველდღიურად გვაქვს კომუნიკაცია ჩვენს ავიაკომპანიებთან, ვაწვდით განახლებულ ინფორმაციებს ბაზრიდან, ისევე როგორც გვაქვს კომუნიკაცია ადგილობრივ პარტნიორებთან, ძალიან ელოდება ყველა ფრენების აღდგენას. შესაბამისად, ჩვენ მუშაობთ მთელი გუნდის დატვირთვით, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენი თანამშრომელი, მინდა აღვნიშნო, რომ არც ერთ ჩვენ თანამშრომელს არ დაუკარგავს სამსახური, ჩვენ მუშაობთ. ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ჩვენი სწორი მენეჯმენტის წლების განმავლობაში შევინარჩუნეთ ყველა თანამშრომელი, ვფიქრობთ, რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი რგოლია ჩვენი ასე ვთქვათ სტრუქტურისთვის და ყველაფერს ვაკეთებთ ჯერჯერობით სახლიდან, მაგრამ ძალიან მალე გავხსნით ისევ ოფისს, სავარაუდო თარიღი არის 1 ივნისი, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ საზოგადოებრივ ტრანსპორტის აღდგენას. კეთილი. იაკო, მოდი ჩვენ გადავიდეთ ჩვენ რუბრიკის დღევანდელი რუბრიკის მთავარ თემაზე. თუ რა მოლოდინები აქვს საავიაციო სექტორს პოსტ-პანდემიურ სიტუაციაში და თუნდაც იმ პერიოდში, როდესაც პანდემია მძვინვარებს, შენ ახსენე დიდი მოთამაშეები, როგორც არის Air France, კატარის ავიახაზები, ასე შემდეგ. მე დარწმუნებული ვარ, შენ მოლაპარაკება ქონდა როგორც გლობალურ ჭრილში, ასევე საქართველოსთან მიმართებაში. მოდი უფრო კონკრეტულად უთხრა ჩვენ ტელემაყურებელს, რა მოლოდინი აქვს ავიასექტორს ახალ რეალობაში. პირველ რიგში ცოტა გლობალურ მიმოხილვას გავაკეთებ, თუ შეიძლება IATA ახსენეთ, ანუ IATA-ს მიერ მსგავსი მოლოდინის ანგარიში, ასე ვთქვათ, იქნა წარმოდგენილი და სავარაუდო თარიღი 2021 წელს ფიქრობდნენ თავიდან, რომ აღდგებოდა მოთხოვნის იგივე ნიშნული, რაც იყო აქამდე. შემდგომ გამოქვეყნდა, რადგან კრიზისი უფრო ღრმა ფაზაში შედიოდა, 2023 წელი არის ნახსენები, როგორც ასე ვთქვათ, კრიზისის გამოსვლის ასე ვთქვათ თარიღი, მაგრამ ჩვენი აზრით და ჩემი პირადი აზრით უფრო ადრე მოხდება ეს, პირველ რიგში იმიტომ რომ ტექნოლოგიურად სულ სხვა ერაში ვცხოვრობთ, ვიდრე სხვა გლობალური ფინანსური კრიზისების დროს იყო ბოლოს. ასევე სახელმწიფოების მხრიდან არის ძალიან მაღალი ჩართულობა და სწორი ნაბიჯები იდგმება, დროული ნაბიჯები იდგმება. ერთ-ერთ მაგალითისთვის გეტყვით, ევროკავშირის ყველაზე დიდმა ქვეყნებმა, როგორც არის საფრანგეთი და გერმანია, უკვე საუბარი მიმდინარეობს 500 მილიარდის გამოყოფაზე ინდუსტრიის და ეკონომიკის. იმისათვის რომ მოიზიდონ ავიაკომპანიები და გადაარჩინონ ინდუსტრია იმისათვის რომ არ გაკოტრდეს ბევრი ავიაკომპანია, აღდგეს ისევ ფრენები, დაეხმარონ ეკონომიკას, ასე რომ დღევანდელ რეალობაში უფრო მეტ ჩართულობას და უფრო მეტ აქტიურობას ხედავთ სახელმწიფოების მხრიდან, ვიდრე აქამდე იყო სხვა კრიზისების დროს და დარწმუნებული ვარ, რომ იმაზე ადრე აღდგება მოთხოვნა, ვიდრე ანგარიში. მე აბსოლუტურად გეთანხმები მაგ პოზიციაში, იმიტომ რომ ყველანაირი ნიშანი არსებობს წინასწარ იმისი, რომ ავიაცია გაცილებით უფრო სწრაფად დაიწყებს ფუნქციონირებას, ვიდრე ეს აქამდე გვინახავს. მოდი საქართველოს მაგალითზე მინდა გკითხო. შენ წარმოადგენ ერთ-ერთ დიდ მოთამაშეს, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ ევროპის ბაზარზე და მსოფლიოში Air France. რა არის ის მთავარი, ასე რომ ვთქვათ, კომპონენტი, რომლის საფუძველზეც Air France-ი დაბრუნდება საქართველოს ავიაბაზარზე? პირველ რიგში Air France-ზე
მინდა შეგახსენოთ, რომ შემოვიდა ბაზარზე შარშან პირველი აპრილიდან მისი გეგმა იყო არის თავდაპირველად ზაფხულის სეზონური ფრენების შესრულება. წელს უკვე 1 აპრილიდან უნდა დაგვეწყო ფრენა, მაგრამ არსებული სიტუაციის გამო რა თქმა უნდა გადაიდო. ზუსტ თარიღს ვერ გეტყვით, როდის დაბრუნდება. არის ლაპარაკი, რომ ამ წელსაც შეიძლება შესრულდეს, საუბარია შეიძლება შესაძლო ივლისზე. რამოდენიმე ფაქტორი არის გასათვალისწინებელი, რატო შეიძლება დაბრუნდეს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს რეგულაციები, რამდენად მოქნილი ვართ ჩვენ, ისევ განვაახლოთ მოლაპარაკება, რამდენად მოქნილია თვითონ Air France უკვე ქმნის შესაბამის პროცედურებს, რაც ესე ვთქვათ, ახალ სანიტარულ ზონებს უგულს. რაც უკვე ახალ რეალობას უნდა მოერგოს, შემდგომ უკვე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასევე სახელმწიფო მხარდაჭერაც, რაც ვფიქრობ, რომ გვაქვს ამ ეტაპზე. შემდგომ რა თქმა უნდა მოთხოვნა თუ არ არის, ძალიან რთული იქნება ფრენის აღდგენა, მაგრამ ესეთი გეგმა აქვს Air France და მსგავს ასევე დიდ ავიაკომპანიებს. პირველ რიგში პირველ კვარტალში აღადგენენ შიდა ევროპულ ფრენებს, შემდეგ უკვე მეორე კვარტალში ფიქრობენ, რომ ისეთ ფრენებს აღადგენენ, სადაც ყველაზე მაღალი შემოსავლიანობა ქონდა და ყველაზე დიდი ინტერესი და მოთხოვნა იყო მგზავრების მიერ და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს შედის ამ სიაში, სადაც ძალიან დიდი მოთხოვნა იყო. იაკო, შენ მუშაობ როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე გლობალურად, როგორც უკვე აღნიშნეთ, რას ფიქრობ, როგორ იქნება პოსტპანდემიურ სიტუაციაში ბაზრების დივერსიფიკაცია? მაგალითად, საქართველოს რომელ ბაზრებზე უნდა გააკეთოს აპელირება და ფოკუსირება და ასევე როგორ გადანაწილდება საავიაციო სფერო ბაზრების მიხედვით. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, გიორგი. ვფიქრობ, რომ კრიზისის დროს ზოგადად არის შესაძლებლობები. ანუ ჩვენ არ უნდა ფოკუსირდეთ მხოლოდ ნეგატიურზე, ანუ კრიზისის შედეგებზე, მაგრამ აუცილებლად უნდა დავინახოთ შესაძლებლობაც. როდესაც ვსაუბრობთ ბაზრის დივერსიფიკაციაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მარტო კრიზისის დროს კი არა, ისედაც ზოგადად უნდა იყოს ყოველთვის ბაზრის დივერსიფიკაცია. ჩემი აზრით, ამჟამინდელმა გლობალიზაციამ ესე ვთქვათ ვერ გაამართლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანიები მსოფლიოში მის ესე ვთქვათ წარმოებას ანდობდნენ ერთ ბაზარს, როგორც არის ჩინეთი. ეხლა უკვე ყველა მიხვდა, რომ უნდა გააკეთეს დივერსიფიკაცია და სხვა ქვეყნებზე გადაანაწილონ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენთვის საქართველოსთვის, იგივე ექსპორტ-იმპორტისთვის და ეკონომიკის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოვიზიდოთ ამ პერიოდში. ეს სიტუაცია გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ, მივიღოთ ბევრი ინვესტიცია, ვიმუშაოთ ამაზე აქტიურად. ჩემი აზრით აუცილებლად წარმატებული იქნება თუ ამაზე აქტიურად და გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. ხო, მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ამ კრიზისს აქვს როგორც ნეგატიური მხარე, ასევე ახალ ბიზნეს შესაძლებლობების ერა იწყება, ასე რომ ვთქვათ, ავიაციისთვის და ჩვენ რა თქმა უნდა სექტორმა აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. მე არ შემიძლია არ ვკითხო სატვირთო გადაზიდვების შესახებ, იმიტომ რომ შენ ხარ APG-ს კარგოს მიმართულების ხელმძღვანელი გლობალურად იმ ასად ქვეყანაში, რომელსაც წარმოადგენს, სადაც არის წარმოდგენილი APG. როგორია ტრენდი სატვირთო გადაზიდვების განვითარების როგორც საქართველოში, ასევე გლობალური მასშტაბით? ჩემი საყვარელი თემა არის კარგოზე საუბარი, იმიტომ რომ ჩემი ძირითადი საქმიანობა არის ავიაგადაზიდვის განვითარება ჯერ საქართველოში, ახლა უკვე ასად ქვეყანაში, მთელი APG-ის მასშტაბით. ძალიან ბევრი შეხვედრა გვაქვს ყოველდღიურად, მაქვს ესე ვთქვათ, ყველა ქვეყანასთან თითქმის შეხება, ვიცი რა ტრენდია რომელ ქვეყანაში, კონტინენტების მიხედვით და ასე შემდეგ. სანამ გლობალურად გადავალთ, ცოტა მინდა საქართველოზე ვილაპარაკო, მაინც მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს. საქართველოს ზოგადად ექსპორტ-იმპორტის თანაფარდობა რომ ავხსნათ, არის სავაჭრო დეფიციტი, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ავიღოთ ჩვენ ევროკავშირი როგორც ყველაზე ჩვენი დიდი სავაჭრო პარტნიორი, ესე ვთქვათ, 2019 წელს ევროკავშირიდან, ესე ვთქვათ, ჩვენ უფრო მეტი პროდუქტები შევიძინეთ და სერვისები, ვიდრე გავყიდეთ. ანუ 2 მილიარდის პროდუქტები შევიძინეთ და 9 მილიარდის გავყიდეთ. ანუ დეფიციტი გვაქვს 1.5 მილიარდის. ეს იმას ნიშნავს, რომ ბალანსი არის ესე ვთქვათ ცოტა დარღვეული, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ავიაგადაზიდვები ამ სტატისტიკაში ძალიან პატარა წილს მოიცავს. ანუ ავიაგადაზიდვები არ არის იმ ხელა ფაქტორი, რომელიც იმოქმედებს იმპორტ-ექსპორტის სტატისტიკაზე. ეს საქართველოსთან, იმიტომ რომ ჩვენ ფიზიკურად არ გვაქვს დიდი წარმოება, რომელიც ავიაგადაზიდვისთვის იქნება მისაღები. ძირითადი ავიაგადაზიდვის, რაც საქართველოსთან ხდება პროდუქტები არის მალფუჭებადი, მაღალი ღირებულების ტვირთები.
რომელთვისაც დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწრაფად უნდა იყოს მიწოდება. რაც შეეხება გლობალურად, ძალიან საინტერესოა სტატისტიკა. თქვენ ნახეთ, რომ ავიაციის ინდუსტრიაში ზოგადად იყოფა ორ კომერციულ ნაწილად, სამგზავრო და სატვირთო გადაზიდვება. სამგზავრო გადაზიდვები ამ ვირუსის დროს თითქმის სრულიად გაქრა, მარტო სარეპატრიაციო რეისები სრულდებოდა, ხოლო სატვირთო გადაზიდვებმა დაიკლო. მაგრამ ტვირთბრუნვა არ შეჩერებულა, იგი წარმოადგენდა ერთ-ერთ მნიშვნელოვან ესე ვთქვათ, ჯაჭვს supply chain-ში, ესე ვთქვათ, და მინდა აღვნიშნო, რომ 70% ავიაგადაზიდვის ტვირთბრუნვის მსოფლიო მასშტაბით ხორციელდებოდა სამგზავრო ბორტებით. სამგზავრო ბორტების მოცულობა შემცირდა, დაგვრჩა ის 30%, ესე ვთქვათ, სატვირთო ბორტებისა. ახალი მიმართულება გაჩნდა ავიაგადამზადებისთვის კარგოს კუთხე. ახალი მიმართულება გაჩნდა. ავიაკომპანიებმა უფრო დაიწყეს ფიქრი, რომ ესე ვთქვათ, დანერგონ ავიაგადაზიდვის სერვისი. აგრეთვე თქვენ ნახეთ, რომ სამგზავრო ბორტის გადაკეთების პრეცედენტიც მოხდა. ანუ ბორტზე სადაც სავარძლები იყო, დაიდო ყუთები და ისე გაიზარდა ფასი მოთხოვნის, გაზდის და მოცულობის შემცირების დროს ფასი ძალიან გაიზარდა და ავიაკომპანიებს უხილდათ. იაკო, როგორია გლობალური სტატისტიკა ტვირთბრუნვის და სატვირთო გადაზიდვების ზრდის? ანუ წელს შარშანდელ წელთან შედარებით 23%-იანი კლება არის. ანუ წელს ესე ვთქვათ, მაისი რო ავიღოთ და შარშანდელ მაისს შევადაროთ, 23% არის კლება, რაც იმას ნიშნავს, რომ როგორც კი ესე ვთქვათ, კრიზისი მორჩება, ვირუსი გაივლის, ძალიან მალე აღდგება ისევ ავიაკომპანიების, ანუ ტვირთბრუნვა და ავიაგადაზიდვები. ძალიან საინტერესოა ზოგადად ახალი შესაძლებლობები ჩნდება რა თქმა უნდა და მე ვფიქრობ რომ სატვირთო გადაზიდვები და ბიზნეს ავიაცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი რომელიც ამ პროცესში განვითარდა და ბოლოს შეკითხვა რომელიც აუცილებლად უნდა გითხო ყველა სტუმარს ვეკითხები ამ კრიზისის სიტუაციაში და პოსტპანდემიურ სიტუაციაში როგორია შენი პროგნოზი როგორ განვითარდება მოვლენები და რას უნდა ველოდოთ ავიაციო სფეროში პირველ რიგში სულ ვამბობ რომ უნდა ველოდოთ ახალ რეგულაციებს. თქვენ გახსოვთ ალბათ, მე მაშინ პატარა ვიყავი, ასე ვთქვათ, 11 სექტემბრის შემდეგ დაინერგა სულ ახალი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების რეგულაციები, რაც დღეს ყველა ავიაკომპანია და აეროპორტი იცავს. შესაბამისად, გონია რომ ეს ვირუსიც ყველა ავიაკომპანიას, ასე ვთქვათ, და ასევე იატას და აეროპორტებს გვაიძულებს რომ ახალი რეგულაციები მივიღოთ, რაც შემდგომ უკვე ნორმად ჩაითვლება. უნდა შევეგოთ ახალ რეალობას, ბევრი ახალი, ვთქვათ, ნაბიჯები გვექნება გადასადგმელი, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ აუცილებლად პოზიტივისკენ შეიცვლება, ბევრი მოთამაშე გადარჩება, ბევრიც ახალი გამოჩნდება, ასე რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმდენად იზრდება ტურიზმის ბაზარი და საავიაციო ინდუსტრია ზოგადად, რომ აუცილებლად ყველაფერი პოზიტივისკენ წავა, როდესაც ეს ყველაფერი მორჩება. მე ძალიან ხშირად მეკითხებიან ამ შეკითხვას და შენც აუცილებლად უნდა გკითხო, იმიტომ რომ ვიცი რომ ამაზე გაქვს შენი პოზიცია. ბილეთების ზოგადად საფასო პოლიტიკის შესახებ ავიაციის სფეროში. ერთი ფრთა ადამიანების ეხმხრობა იმას, რომ შენარჩუნდება დაბალი ნიშნული ბილეთების ღირებულების, მეორე ფრთა ემხრობა იმ პოზიციას, რომ ახალი სანიტარული ნორმები დაარტყავს აუცილებლად ავიაციო სფეროს და შესაძლებელია, რაც ალბათობა ამის არსებობს, თუმცა შენ რას ფიქრობ, როგორი მიმართულებით განვითარდება მოვლენები? ორი პასუხი მაქვს ამაზე. ერთი პირველ რიგში ძალიან მარტივი, როდესაც შემცირებულია მოთხოვნა და მოცულობა, ფასი იზრდება. ანუ თუ არ არის იმდენი რეისი, რამდენიც ადრესრულდებოდა, თუ არ არის ასე ვთქვათ, მაღალი კონკურენცია, ფასი იზრდება, რა თქმა უნდა. მაგალითისთვის თბილისიდან ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მიმართულება რო ავიღოთ, სადაც ადრე 5 ავიაკომპანია ასრულებდა რეისს და ეხა უკვე 1 ასრულებს ამ კრიზისის დროს, რა თქმა უნდა, ფასი მათ ხელშია და ფასი მოიმატებს. მაგრამ არსებობს ისეთი ავიაკომპანიების, ასე ვთქვათ, სია, რომლებისთვისაც მოდი ასე ვთქვათ, მათთვის ინვესტიცია, მგზავრების მოზიდვა და დაბალი ფასი, ასე რომ ჩემი აზრით თავიდან ასევე დაიწყებენ ისევე დაბალი ფასებით როგორც აქამდე იყო და ნელ-ნელა ფასები აიწევს როგორც მათი სტრატეგია იყო თავიდანვე. ანუ ზოგი ავიაკომპანია, რა თქმა უნდა, ამ ახალი რეგულაციების გათვალისწინებით და მოთხოვნის შესაბამისად ჩემი აზრით აუცილებლად გაიზრდება ფასი, მაგრამ არსებობს ასევე დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები, რაც თავიდან ისევ დაიწყებენ დაბალი ფასებით. ანუ ფიქრობ რომ უფრო cost management-ის კუთხით ის პოლიტიკა მაგალითად როგორც აქვს low cost-ებს შენარჩუნდება
და გარკვეულწილად ის ბალანსი შეიქმნება, რომელიც პანდემიამდე არსებობდა. კი, ჩემი აზრით აუცილებლად დასაწყისისთვის მოსინჯავენ კიდევაც ბაზარს, ნახავენ როგორ მიდის. ჩემი აზრით უკვე ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება მოგზაურობას, თავიდან იყო საუბარი, რომ უკვე ძალიან ეშინიათ, არ დგამენ აბიჯებს, მაგრამ უკვე ჩემი პირადი გამოცდილებით ამდენ ქვეყანასთან კომუნიკაცია ძალიან ბევრი. იაკო, სამწუხაროდ უნდა ჩვენ დავასრულოთ. რომ ბობენ რომ ეს იაფი მოგზაურის ეპოქა დასრულდა, ის არ დასრულებულა, იაფი მოგზაურის ეპოქა დაბრუნდება ისევ და გაგრძელდება. მადლობა გიორგი მოლოდინაშვილს, იაკო ხომერიks, საქმიანი დილა შტომრობისთვის. ჩვენ რამდენიმე ფურცოთ უკვე აკეთებთ განცხადებას მარინა ეზუგბაია, რომელსაც მოვუსმენთ ახლა პირდაპირ ეთერში. დასრულებული შემთხვევა დაგვემატა და გახდა 731. გამოჯამთელებულიც 4 დაგვემატა, არის და 526. გამოჯამთელებულების რაოდენობა პროცენტულად უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის 72%, ესე იგი. დადასტურებული 72% გამოჯამთელდა და ამ ეტაპზე 193 პაციენტი მკურნალობს COVID ცენტრებში და ეს დაახლოებით 26%-ია მეტი არა. გამოჯამთელებულების რაოდენობაც საკმაოდ სოლიდურია, ვიდრე თითქმის 2-ჯერ მეტია უკვე ვიდრე სტაციონარში მყოფ მკურნალობაზე მყოფ პაციენტებზე. ეს ერთი ახალი დადასტურებული შემთხვევა არის საკარანტინო ზონიდან დადასტურებულთან კონტაქტი. ახლა ჩვენი ცენტრის მონაცემები. ჩვენ ყავდა 35 ერთი გამოჯამთელდა და ამ ეტაპზე რჩება 34 დადასტურებული პაციენტი. ახალი ჩვენთან არ შემოსულა გუშინ. არსებული სპექტრის სიმძიმის მიხედვით კვლავ ჯერჯერობით და იმედია სამძიმე პაციენტი ყავს, რომელთა მდგომარეობა დინამიკაში უმჯობესდება. დღესაც შეიძლება ვთქვათ, რომ დასტაბილურებულია სიტუაცია, პროგრესირება არ შეიმჩნევა, პირიქით გარკვეულწილად რადიოლოგიური მონაცემების მხრივ არ აქვს ასეთი მკვეთრი გაუმჯობესება, მაგრამ ლაბორატორიული მონაცემები და ობიექტური სტატუსით დინამიკა გაუმჯობესებულია და ალბათ პროგნოზი უნდა კეთილსაიმედო უნდა იყოს სამივე პაციენტთან. ბატონო მარინა, ამ ძიმე პაციენტებს შორის ერთ-ერთი ის პაციენტია, რომელსაც პლაზმით ჩაუტარდა. დიახ, ერთ-ერთი პაციენტი ის მაღალი ასაკის პაციენტი, რომელიც 80 წელზე მეტია, ვლაპარაკობთ მაღალი ასაკს, როცა ვამბობთ 80 წელზე მეტ გულისხმობ და მას ჩაუტარდა მართალი ძანდებით, დიალიზი ჩაუტარდა. ეს ერთი რასაც ქვია ჰემაბსორბცია. სპეციალური ესეთი სიახლე არის, ამაზე ბატონი თენგიზი ელაპარაკა და ალბათ კი დაგელაპარაკებათ. ეს ის კრიტიკული პაციენტია, რომელთანაც ჩატარდა ყველა შესაძლო ახლთ არსებული სიახლე მკურნალობაში, რომელმაც ძალიან კარგი შედეგი გამოიღო და 80 წელს გადაცირებული პირი, ალბათონია ვიტყვი, შეიძლება ვთქვათ, რომ მისი პროგნოზი ალბათ კეთილსაიმედოა, ეს უკვე ძალიან კარგია. უკვე დასახელებული მედიკამენტები ხო არ იქნა გამოყენებული ამ პაციენტის შემთხვევაში? სამართლის და ეკონომიკის რუბრიკით ვაგრძელებთ გადაცემას. დავით კლდიაშვილი, გიორგი სვანაძეს იურიდიული პრაქტიკის ხელმძღვანელს EOI-ს და ასოცირებულ პარტნიორს მასპინძლობს. დილა მშვიდობის, დავით, მოგესალმებით. დილა მშვიდობის, ბექა, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს, რომელიც ეხება იმ სამართლებრივ ურთიერთობებს, რომლებზეც კორონავირუსმა შეზღუდვებმა არსებითი ზეგავლენა მოახდინა. მათ შორის ესეთი არის საიჯარო ურთიერთობები. ამ საგანგებო მდგომარეობის დროს ბევრ ბიზნესს მოუწია, რომ დაეკეტა ოფისები, შეეჩერებინა ვაჭრობა და შესაბამისად ვეღარ იყენებდნენ საიჯარო ფართებს. ლოგიკური გაგრძელება რომ მოიჯარებმა თხოვეს მეიჯარებს რომ შეემცირებინათ საიჯარო ქირა ან საერთოდ გაინთავისუფლებინათ საიჯარო ქირისაგან. ამ ინტერესებმა გარკვეული სამართლებრივი კონფლიქტი წარმოშვა მეიჯარებსა და მოიჯარებს შორის. და ზუსტად ამ თემაზე სასაუბროთ დღეს ჩვენ გვეყოლება გიორგი სვანაძე. დილა მშვიდობის, გიორგი, მოგესალმები. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა პირიქით, ჩვენ რომ დაგვითვეთ დრო დღევანდელი ეთერისათვის და პირველი კითხვა ზოგადი ხასიათის, რა სამართლებრივი ნორმები გვაქვს დღეს, რომელიც დაარეგულირებს მოიჯარებსა და მეიჯარებს შორის ურთიერთობას, გამომდინარეს მოიჯარების მოთხოვნა, რომ შეუმცირდეს საიჯარო ქირა ან საერთოდ განთავისუფლებული იქნას საიჯარო ქირის გადახდისაგან. მადლობა დავით ამ შეკითხვისთვის და საკითხის წამოწევისთვის, იმიტომ რომ პირველივე ეტაპიდან ეს საკითხი ძალიან აქტუალური იყო ქართულ წინამძღოლში, საგანგებო მდგომარეობის მოქმედების პერიოდში და პოსტსაგანგებო მდგომარეობის მოქმედების პერიოდშიც, რა თქმა უნდა, კვლავინდებურად ინარჩუნებს აქტუალურობას. როგორც წესი, რა თქმა უნდა, ამოსავალი წერტილი არის სახელშეკრულებო
პირობები და ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული არის მოიჯარეს და მეიჯარეს შორის. მნიშვნელოვანი არის გამოვყოთ ამ შემთხვევაში ის გარემოება, რომ საუბრობთ ორივე მხარეზე, როგორც მეწარმეებზე თუ ერთ მხარეზე, როგორც მეწარმეზე და მეორე მხარეზე, როგორც ფიზიკურ პირზე, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ურთიერთობებში არათანაბარი პირობები, იმ გაგებით, რომ კომპანია იყოს ერთი მხარე, მეორე მხარე ფიზიკური პირი, მაგრამ თუ ორივე მხარე მეწარმე სუბიექტია და კომპანიები არის, ამ შემთხვევაში საიჯარო ურთიერთობის კლასიკური სახე გვაქვს და ხელშეკრულებაში გაწერილი არის პირობები, როგორც წესი და ადრეც იყო თქვენს ეთერში არაერთგზის ამ თემაზე საუბარი ჩემი ჩათვლით, რომ ფორს-მაჟორული გარემოებები და შეცვლილი გარემოებების მისადაგების საკითხები მოდის წინა პლანზე. ანუ იმ შემთხვევაში თუ COVID-19-ით გამოწვეული გარემოებები აფერხებს ან შეუძლებელს ხდის ერთ-ერთი მხარისთვის ამერკვეული ვალდებულებების შესრულებას, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ხელშეკრულებიდან გამომდინარე, თუ ხელშეკრულებაში მხარეებს გათვალისწინებული აქვს სათანადო ნორმა ფორს-მაჟორული გარემოებების თაობაზე ან ხელშეკრულების პირობების შეცვლილი გარემოებების მისადაგების თაობაზე, მაშინ შეუძლიათ ხელშეკრულების პირობებს გაყვანათ. თუმცა თქვენ შეკითხვას რომ დაუბრუნდეთ, თუ ესეთი შეთანხმება ხელშეკრულებაში არ არის გაჭრილი, არის ამის შესაძლებლობა, არსებობს საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ნორმები, რომლის საფუძველზეც მხარეს ერთი მხრივ შეუძლია, რომ შეეცადოს იმის დასაბუთება, რომ ვალდებულების შესრულება მისთვის შეუძლებელი ხდება და ამიტომ ითხოვს ვალდებულების შესრულების თქვათ შეჩერებას. ან მეორე მხარე არის, როდესაც ვალდებულების შესრულება არ არის ესეთი რთული, არ არის შეუძლებელი, მაგრამ გართულებულია და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მხარეებს აქვთ უფლება ისე და ისე საქართველოს სამოქალაქო კოდექსისა და შესაბამისი კანონმდებლობის საფუძველზე შეეცადონ მოილაპარაკონ და შეცვლილი გარემოებებს მიუსადაგონ ხელშეკრულების პირობები გარკვეული შეთანხმებებით. როგორც თქვენ შესავალშიც ახსენეთ, ეს იქნება თქვა თანხის შემცირება, ეს იქნება თუნდაც რაღაცა პერიოდით გადავადება, შეჩერება გადახდების, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ მოიჯარის პოზიციიდან, როდესაც მას თანხის გადახდის ვალდებულების შესრულება გაურთულდა. გიორგი, მინდა რომ დავაკონკრეტო, თუ კი მაგალითად მოიჯარეს თავაზობს, მეიჯარეს საერთოდ განთავისუფლებას საიჯარო ქირისაგან, ან შემცირებას 80%-ით, 90 რაღაც არსებითად, რამდენად ვალდებულია მეიჯარი რომ დათანხმდეს ამას, ეს პირველი კითხვა და ამას მეორე კითხვასაც მივაბამ, რომ გითხრათ საერთაშორისო პრაქტიკა თუ არის ამასთან დაკავშირებით, როგორ იმოქმედა ამა თუ იმ იურისდიქციამ სხვა ქვეყნებში, როგორ უპასუხა ამ გამოწვევას საიჯარო ურთიერთობების კუთხით. დიდი მადლობა, საინტერესო შეკითხვა არის. ბუნებრივია ხელშეკრულებაში თუ ამის თაობაზე ზედმიწევნით გაწერილი პირობა არ არის, მეიჯარე პირდაპირ ვალდებული ვერ იქნება, რომ დათანხმდეს. გარდა ამისა, მტკიცების პირთი მოიჯარეს აკისრია იმის თაობაზე, რომ დაასაბუთოს, რომ COVID-19-მა მართლა იქონია მის მხრიდან ვალდებულების შესრულებაზე ისეთი გავლენა, რომ აძლევს მას უფლებას, რომ თუნდაც კანონის საფუძველზე მოითხოვოს შესაბამისი ცვლილებების განხორციელება, გნებავთ 80%, 70% ეს უკვე პირობითი არის და ინდივიდუალური არის და შესაბამისაგანია. ვალდებულება როგორც ესეთი პირდაპირ წესით არ უდგინდება, თუ აშკარა არ ხდება, რომ სხვა გამოსავალი არ აქვს მოიჯარეს. ანუ იმის გამო, რომ თანხის გადახდა განიხილება როგორც ფულადი ვალდებულების შესრულება განიხილება როგორც ურთიერთჩანაცვლებადი საშუალებით გარკვეული ვალდებულების შესრულებად, ამიტომ ფორს-მაჟორზე და შეცვლილი გარემოებების მისადაგების გამო შესაბამის სამართლებრივ მექანიზმებზე დაყრდნობით ურთიერთობის ცვლილებების შესაძლებლობა მოიჯარეებს უფრო როგორც წესი ურთულდებათ, მათ მხოლოდ ფულის გადახდის ვალდებულება აკისრიათ, განსხვავებით მეიჯარეებისგან, რომლებიც უნდა უზრუნველყონ, თქვათ, ის ძირითადი ვალდებულების შესრულება. ამიტომ პირდაპირ ვალდებულება არ არის, თუმცა შეცვლილი გარემოებისა მისადაგების მუხში ჩვენ გახსოვთ, გვაქვს ჩანაწერი, სადაც წერია, რომ თუ შეუძლებელი მოხდება შეთანხმების მიღწევა, შეუძლებელია ესეთ შეთანხმების მიღწევა, მაშინ შესაბამის მხარეს შეიძლება არ მოეთხოვებოდეს ვალდებულებების მკაცრად დაცვა, ესეთი ჩანაწერია, ანუ გამორიცხავს სრულად შესრულება უკვე შეიძლება აღარ მოეთხოვებოდეს, თუმცა თუ სასამართლოში იდავებს მხარე და სასამართლოს გზით მიაღწევს საშუალებას, შესაძლებლობას იმისას, რომ
დაითანხმებს ამ შეცვლილ გარემოებებზე, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ვალდებულება წარმოიჩინა. სამწუხაროდ მინდა ჩვენი საეთერო დრო იწურება და მინდა აუცილებლად შევეხოთ იმ თემასაც, რომ ისე არ დასრულდეს ჩვენი გადაცემა, მოკლედ რომ გითხრათ საერთაშორისო პრაქტიკა როგორი იყო ამასთან დაკავშირებით, რომ იცოდეთ. საინტერესო მიდგომები დაადგინა გერმანიამ, შვეიცარიამ და საფრანგეთმა. გერმანიამ და საფრანგეთმა მსგავსი წესები შეიმუშავეს ერთმანეთის, ანუ მათ კანონი შეიმუშავეს, რომლითაც შეამსუბუქეს COVID-19-დან გამოწვეული უარყოფითი შედეგები და პირდაპირ გაწერეს მაგალითად საიჯარო და ქირავნობის სამართალში, რომ 2020 წლის 30 ივნისამდე 3 თვით შეჭერდა ხელშეკრულების შეწყვეტის უფლება მეიჯარეების მხრიდან, ანუ ის რომ თანხას ვერ იხდის მოიჯარე, ამ 3 თვის განმავლობაში პრაქტიკულად მორატორიუმი გამოაცხადეს და სამოქალაქო კანონმდებლობაში ფრანგებმაც და გერმანელებმაც გაწერეს წესები. ესე იგი რომ შევაჯამოთ მიდგომები კანონის დონეზე მოხდა შეზღუდვა. ნახოთ, დიდი მადლობა გიორგი, სამწუხაროდ მეტი დრო არ აქვს ამ ეტაპზე რომ უფრო სიღრმისეულად წავიდეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ ამის შესაძლებლობა მოკლე ხანში გვექნება, ისე როცა უკვე პოსტფაქტუმ შევხედავთ, როგორ განვითარდება საიჯარო ურთიერთობები და იმასაც შევხედავთ, ეს მხოლოდ სასამართლოს კუთხით დარეგულირდება თუ ჩვენთანაც გახდება საჭირო მსგავსი კანონების შემოღება. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე ამ და სხვა თემებთან დაკავშირებით. მადლობა დავით კლდიაშვილს საინტერესო ჩართვისთვის, მადლობა გიორგი სვანაძეს საქმიანი დილაში სტუმრობისთვის. მათთან ერთად გემშვიდობებით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. საქმის კურსს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. დროებით.